დილამშვიდობისა 4 ივნისის საქმიანი დილის ეთერს ვიწყებთ პირველზე ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად. საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში პირბადის გამოუყენებლობაზე ჯარიმა 100 ლარის ფარგლებში შეიძლება განისაზღვროს. ხუთი ბიზნეს ასოციაცია მთავრობას მიმართავს და მიმართვაში წერია, რომ ისინი საფრთხეს ხედავენ, რომ ხელისუფლება შემოდგომაზე მარტო დარჩება იმ დიდ გამოწვევასთან, რასაც მზარდი ეკონომიკური კრიზისი ჰქვია. ინტერნეტში ვიდეოებზე სპეციალური შემზღუდავი ნიშნები ივნისის ნაცვლად სექტემბრიდან გამოჩნდება, რომელიც მომხმარებელს მიანიშნებს, რა ასაკის ადამიანებთან არის დასაშვები, ამა თუ იმ შინაარსის ვიდეოს ნახვა. ამ ვალდებულებას ინტერნეტ გვერდის მფლობელებს ბავშვთა უფლებების კოდექსი უწესებს. თბილისის მერიამ ღია კაფეებს ახალი შეღავათი დაუწესა, როგორც დედაქალაქის მერმა მთავრობის ხდომის დაწყებისას განაცხადა, გადაწყვეტილება თბილისის მთავრობამ პრემიერ-მინისტრთან და ეკონომიკის სამინისტროსთან შეთანხმებით მიიღო. თბილისსა და ბათუმში კომპანია ნოვას სამშენებლო და სარემონტო მასალების 2 ახალი მეგაცენტრი გაიხსნა. პროექტი EBRD-სა და TVS-ის მხარდაჭერით არის განხორციელებული. თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი მეგაცენტრის მოწყობა ჯამში 3 მილიონი ლარი დაждდა, საიდანაც TVS-ის თანამონაწილეობა $500,000 იყო. რა გეგმები აქვთ კომპანიაში წლის ბოლომდე? ეტიშერ ხიმშიაშვილი, ნოვას გენერალური დირექტორი და ნაზი მაზანიშვილი, მარკეტინგის და პიარის დეპარტამენტის უფროსი შემოგვიერთებიან სიახლეებზე სასაუბროდ საქმიანი დილას ეთერში. სულხან-საბა ორბელიანის უნივერსიტეტის ბიზნესის და ტურიზმის ფაკულტეტის დეკანი თამთა მიქაბერიძე და ამავე უნივერსიტეტის რექტორი ვაჟა ვარდიძე კი საბუნის 2020 წლის შეთავაზებებზე და პანდემიის პირობებში შემუშავებულ სხვადასხვა შეღავათებზე ისაუბრებენ ჩვენი მაყურებლებისათვის. ავტომოყვარულებს არც დღეს დავივიწყებთ, როგორ შეგიძლიათ ლოგისტიკის ხარჯების შემცირება მარტივი გადაწყვეტილების მიღებით და რა კავშირი აქვს იტალიურ Fiat-ს ამ გეგმასთან. ლევან ასანიშვილთან, Fiat-ის ცენტრის გენერალური დირექტორის მოადგილისთან საუბრით გავაგრძელებთ დღევანდელ ეთერს. საქართველოს ბიზნეს ასოციაციაში ამასობაში გარემოსდაცვითი პასუხისმგებლობის თემაზე დღეს კომიტეტის ხდომაა დაგეგმილი. რატომ მოექცა უმსხვილესი ბიზნეს გაერთიანების ფოკუსში ამ დროს ეს თემა და რა დღის წესრიგი აქვს გაერთიანებაში, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის იურიდიულ დირექტორთან ნიკა ნანუაშვილთან გეგმავთ საუბარს. მარიამ ადამია შემოგვიერთდება ტრადიციული რუბრიკი და დღეს კიდევ ერთი Forbes-ის 30-ის წევრს გაგვაცნობს. დღევანდელი სტუმარი ხელოვნების კატეგორიის ერთ-ერთი გამარჯვებულია. ანა ჩუბინიძე ჯიბის სტუდიის დამფუძნებელი იქნება ჩვენთან ერთად. დილამშვიდობისა საქმიანი დილას ეთერს ვიწყებთ. ანალოგიაში გიორგი ისაკაძე ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად და ძალიან საინტერესო ამბებს, სტუმრებს და სიახლეებს გაგიზიარებთ მომდევნო 3 საათნახევრის განმავლობაში. ყველას ბედნიერ დილამშვიდობისა ანა, მივესალმები ჩვენ საქმიან მაყურებელს, ყველას ბედნიერ და ბარაქიან დღეს გისურვებთ. სხვადასხვა მეცნიერები ამბობენ, რომ მათ დედამიწაზე ყველაზე სუფთა ჰაერი იპოვეს. მაგალახ რომელიც ადამიანების აქტივობის შედეგად არ არის დაბინძურებული ანა. ადამიანების აქტივობის შედეგად საუბარია ეხანა სამხრეთის ოკეანეთის ტერიტორიაზეა, რომელიც ანტარქტიდას აკრავს გარს. კოლორადოს უნივერსიტეტის კვლევარებმა აღნიშნულ რეგიონში ატმოსფერო შეისწავლეს და შენიშნეს, რომ ჰაერის შემადგენლობა უცვლელია. და არსებობს პროფესორი სონია კრიდენვაისი და მისი გუნდი ასკვნის მასთან ერთად ცხადია, რომ სამხრეთ ოკეანის თავზე ჰაერის შრე, რომელიც დაბალ სიმაღლეზე მდებარე ღრუბლებს კვებავს, ადამიანის აქტივობის შედეგად გამოწვეულ მავნე ნაწილაკებს საერთოდ არ შეიცავს. ეს იმას ნიშნავს, რომ ანტარქტიკამდე სხვა ახლოს მდებარე კონტინენტიდან დაბინძურებული ნაწილაკები საერთოდ ვერ აღწევს და მეცნიერების კვლევა ორშაბათ სამეცნიერო ჟურნალში გამოქვეყნდა. ჩვენამდე გუშინ წინ მოაღწია საღამოს ჩემო ბატონო, სადაც სამხრეთ ოკეანის თავზე ჰაერის ისინი სრულად სუფთას უწოდებენ და ჰაერის დაბინძურება ზოგადად აეროზოლური ნაწილაკებითაა გამოწვეული, რომელიც არის როგორც მყარი, ასევე ხევადი ფორმის და ამას ემატება ასევე სათბურის აირებით. ჰაერის დაბინძურება გლობალური საზოგადოებრივი ჯანმრთელობის კრიზისს იწვევს, ამას წლის განმავლობაში 7 მილიონზე მეტი ადამიანის სიცოცხლე ეწირება და კვლევები ადასტურებს, რომ ჰაერის დაბინძურება ზრდის კარდიო გულის დაავადებებს და იწვევს ფილტვების სიმსივნის რისკებს ზრდის. ტრამპისგან შერისხული და გაბანკროტების გზას სავარაუდოდ დამდგარი მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის ცნობით კი
დაბალი და საშუალო შემოსავლიანი ქვეყნები ყველაზე მეტად ზარალდებიან სწორედ ჰაერის დაბინძურებით. ჰაერი ბახმაროსი თუ არა კოჯრის ნამდვილად იყო თბილისში 53 დღის განმავლობაში და მგონია რომ ადეკვატური რეგულაციებით საწვავზე ევრო 5-ის რეგულაციების და სტანდარტების დაწესებით, ავტოპარკის შედარებით განახლებით, რაც პირდაპირ კავშირში არის ჩვენს ეკონომიკურ ზრდასთან და ჩვენი მოსახლეობის და მოქალაქეების შემოსავლებთან, სხვანაირად არავინ არ დაურიგებს მაგათ ბოლო მოდელის, თუ გემოთ პრიუსებს თუ მე ელექტრომობილებს ურჩევდი ყველას. მოკლედ რა ვიცი, ჰაერი ესეთი კარგი იყო, ნახალოკის და კიროვის ბაღის ჰაერის შემოbrunება მე მაინც გონია რომ შესაძლებელია დედაქალაქშიც. ამას ცოტა დრო, მეტი დრო, ანუ საზოგადოების მაღალი შეგნება სჭირდება, როგორც გითხარით და სწრაფი გადაწყვეტილებები. ამ სწრაფი გადაწყვეტილებებისთვის რეალურად წინა წლების დაკარგულია და არჩევნებამდე მე ნამდვილად არ ველი სწრაფ ან რეფორმისტულ გადაწყვეტილებებს, მიუხედავად იმისა, რომ ბიუჯეტის მოლოდინში ვარ, მე მაინც არ მაქვს განცდა აი ამ რაღაცა სწრაფი რეფორმისტული გადაწყვეტილებებისა, თუმცა მზად ვარ საკუთარი სიტყვების შევჭამო, თუ ახალი ბიუჯეტი არ იქნება გამოტენილი ახალი ძველი ხარჯებით, თან ამასაც ზემოდან წინა საარჩევნო მოტივებით დაემატება, რომელიც COVID-19-ის პანდემიით არის გამოწვეული და გამართლებული. ნახოთ, აღდგომა კაი ხნის წინ იყო უკვე და ბიუჯეტი ხვალე იქნებაო და ჩვენც მას ველოდებით. აი რაც შეეხება პანდემიას და ჯანდაბა მაგას, თეთრი სახლის მრჩეველი ჯანდაცვის საკითხებშიც მათ შორის და ამერიკის CDC-ის შეფი ენტონი ფაუჩი ამბობს, რომ შესაძლოა კორონავირუსის ვაქცინას არ ჰქონდეს ხანძლივი მოქმედების უნარიო. ფაუჩის განცხადებით, თუ COVID-19 სხვა კორონავირუსების მსგავსია, მაშინ სავარაუდოდ ის ვერ უზრუნველყოფს იმუნიტეტის შენარჩუნებას დიდი ხნით. მისივე თქმით, საუბარია 3-დან 6 თვემდე იმუნიტეტის შენარჩუნებაზე და აღსანიშნავია, რომ ჯანმრთელობის ეროვნული ინსტიტუტი ბიოტექნოლოგიურ კომპანია მოდერნასთან ერთად დაჩქარებულად მუშაობს ახალი კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინის შექმნაზე. ბევრი მუშაობენ ამ თემაზე და ახლობით 19 თუ 20 მიმართულებით მიდის ძალიან აქტიური მუშაობა. ფაუჩი ამბობს, რომ მის ამ ვაქცინის გამოცდის მესამე ეტაპი ივლისში დაიწყება და მოსალოდნელია, რომ მასში 300 არა, 30,000 ადამიანი ჩაერთოს. მისი თქმით, სულ მცირე 4 შემოწმების ეტაპი უნდა გაიარონ პოტენციურმა ვაქცინებმა და მან იმედი გამოთქვა, რომ 2021 წლის დასაწყისისთვის უკვე ასობით მილიონი დოზა ვაქცინა იქნება ხელმისაწვდომიო. კითხვაზე შეძლებენ თუ არა მეცნიერები ეფექტური ვაქცინის შექმნას, ფაუჩი პასუხობს, რომ ამაზე პასუხი რომ მივიღოთ, თვეები იქნება საჭირო, რათა მედიკოსებმა გადაამოწმოს, რამდენად იმუშავებს იგიო და აღსანიშნავია, რომ მეცნიერებმა ჯერ კიდევ ვერ გაიგეს ბოლომდე ახალი ვირუსის ყველა ასპექტი, მათ შორის როგორ პასუხობს იმუნური სისტემა ვირუსს. ამაზე პასუხის აღმოჩენა კი ვაქცინის შექმნის პროცესისთვის ცალსახად დიდი მიღწევა იქნება. ეს ის შემთხვევა, როცა უნდა ვემზადოთ ვარესისთვის. ესე მგონია და მე მივიღოთ მაქსიმალური სიამოვნება, თუ დროსა და სივრცეში მოხდა სასწაული, ანუ სწრაფად იქნება მსოფლიოში, მის რომელიღაც წერტილში იქნება ეს კანადა, შეერთებული შტატები, ისრაელი, თუ ჰოლანდია, თლაც შეიძლება იყოს ვაქცინა, ანტიდოტი, ან თლაც წამალი. მე ყველას თქვენ გისურვებთ ჯანმრთელობას და თავის გაფრთხილებას ამ საკმაოდ რთულ დღეებში და ძალიან მძიმე გარემოცვაში, რომელშიც საქართველოა და რის შესახებაც BMG ყოველდღიურად გიახლებთ ინფორმაციას. რაც შეეხება ამხანაგებო ბიზნესს და მათ მოლოდინებს სოფლიოში ამ პანდემიის ფონზე, Forbes-ი იუწყება, რომ წამყვანი კომპანიების მთავარი ფინანსური ოფიცრების თითქმის ნახევარი ამბობს, რომ კორონავირუსის პანდემიას ცალსახად ნეგატიური გავლენა ექნება მათ კომპანიებზე 2020 წელს, მაშინ როცა ჯერ კიდევ 40%-მდე ამბობს, რომ ისინი ძალიან ნეგატიურად არიან განწყობილები. CNBC-მ Global CFO Council-ის მიერ ჩატარებული კვლევა გამოაქვეყნა და აღნიშნული საბჭო მსოფლიოში უმსხვილესი საჯარო და კერძო კომპანიების საკრებულოს წარმოადგენს, რომლებიც ერთად 5 ტრილიონზე მეტი ღირებულების კომპანიებს მართავენ სხვადასხვა სექტორში. ამიტომ ყოველთვის მნიშვნელოვანია ამ კვლევის შედეგები. კომპანიის მთავარმა ფინანსურმა ოფიცრებმა, CFO-ებმა განაცხადეს, რომ პროგნოზები ცალსახად ნეგატიურია, ამით ამერიკა ახლა ნამდვილად არ აღმოუჩენიათ. და თანეთ გამოკითხვა მარტში ჩატარდა და ფინანსისტების 30%-მა განაცხადა, რომ მაშინ ჯერ კიდევ ძალიან ადრე იყო პანდემიის გავლენებზე პროგნოზები გაეკეთებინათ. ეხლა კი 41-დან მხოლოდ ერთმა ფინანსურმა ოფიცერმა თქვა, რომ პანდემიის გავლენების შეფასება ნაადრევიაო, მაგრამ 2 ამბობს, რომ გავლენა თავიანთი კომპანიებისთვის დადებითი იქნება.
მაინტერესებს მათი გაცნობაც, ხოლო მათი უმრავლესობა უარყოფით და მძიმე 2020 წელს ცხადია შესაბამისი მაჩვენებლები. გარდა ამისა, CFO-ები და მათი მოლოდინები და პროგნოზები გლობალურ ეკონომიკასთან დაკავშირებით მარტის შემდეგაც გაუარეს და ესეც მოსალოდნელი იყო და ფინანსისტები ამბობენ, რომ რეგიონში მთლიანი შიდა პროდუქტის მონაცემები იკლებს, აქ მიუთითებენ ბრაზილიისა და ლათინური ამერიკის რეგიონის გარდა, სადაც პროგნოზი მაინც შეფასებულია როგორც განსაკუთრებულად და ძალიან კლებადი და სწორედ აღნიშნული რეგიონი პანდემიის ერთგვარ მიმდინარე ცხელ წერტილს წარმოადგენს. გარდა ამისა, მსხვილი კომპანიების მთავარი ფინანსური ოფიცრები ამბობენ, რომ შემცირდა მათი პროდუქტების და სერვისების გაყიდვები, მათი თითქმის 65% ამბობს, რომ კომპანიები კლებას განიცდიან შეერთებულ შტატებში უკვე 1 აპრილის შემდეგ და ევროპაში CFO-ების 60%-მდე ამბობს, რომ კლება არის სრულად გაყიდვებში, ხოლო ჩინეთში მოქმედი და გამოკითხული კომპანიების 30% ასევე დრამატულ კლებაზე მიუთითებს. თქვენ ახლა ხედავთ ფინანსური ოფიცრების გამოკითხვის შედეგებს მსოფლიო ეკონომიკების მიხედვით და საკმაოდ მძიმე განწყობა, როგორც გითხარით, ეს ჯერ კიდევ მარტის ჩათვლით არის, ასე ვთქვათ, განწყობების ასახვა მსოფლიო ეკონომიკის წამყვანი კომპანიების ფინანსურ დირექტორებში. რაც შეეხება ჩინეთში მოქმედი კომპანიების ფინანსისტების 28.2% მაინც ამბობს, რომ ზრდას განიცდიან. და შესაძლოა ეს ერთგვარად იყოს მაინც ეკონომიკური აღდგენის დასაწყისი მათ ქვეყანაში. ჯორჯ ფლოიდის მკვლელობამ, ტრამპის თამდევმა სრულად უცერემონიო განცხადებებმა და მათზედ რეაგირებამ ამერიკის უმსხვილეს კომპანიებშიც გადაინაცვლა, თქვენ წარმოიდგინეთ, ისეთ მონოლითურ ერთობაში და გუნდში შეიტანა უთანხმოება, როგორც Facebook-ია, ეთყობა საბოლოო კატალიზატორი მაინც ტრამპის და მარკ ცუკერბერგის სატელეფონო ჭუკჭუკი იყო. ამასობაში Facebook-ის თანამშრომელთა ნაწილი კომპანიის დამფუძნებლის ცუკერბერგის გადაწყვეტილებას აპროტესტებს პრეზიდენტ ტრამპის ტვიტებთან დაკავშირებით, კერძოდ Facebook-მა წამქეძებელი კომენტარების შესახებ, რომლებიც თეთრი სახლის ლიდერმა სოციალურ ქსელში გააკეთა, არ მიიღო არანაირი ზომა. საუბარია მინეაპოლისში პოლიციელის მიერ ფერადკანიანის მკვლელობის ფაქტზე, რაც მასშტაბური საპროტესტო აქციები მოხდა და ის გრძელდება შეერთებულ შტატებში. შექმნილ ვითარებასთან დაკავშირებით ტრამპმა დაწერა მაშინ, რომ როდესაც ძარცვა გრძელდება, იწყება სროლაც. აი მსგავს კომენტარზე Twitter-მა რეაგირება მოახდინა, Facebook-მა კი არა. და სოციალურ ქსელში უმოქმედობის გამო რამდენიმე წამყვანმა ფიგურამ უკმაყოფილება გამოთქვა, ცალკეულმა თანამშრომლებმა კი, რომლებიც პანდემიის გამო სახლიდან მუშაობენ, საერთოდ ვირტუალურ პროტესტს მიმართა და ორშაბათს სამუშაო პროცესს Facebook-ში არ შეუერთდა. მარკი ცდება. მე შესაძლოა ყველა გზით შევესწრები, რომ მას ეს აზრი შევაცვლებინო. ეს სიტყვები ეკუთვნის Facebook-ის ეგრეთ წოდებული news feed-ის პროდუქტების დიზაინის ხელმძღვანელს, რაიან ფრეიტას. ანუ იმ news feed-ს, რასაც თქვენ ხედავთ, სწორედ ამის ერთ-ერთი შემოქმედია რაიან ფრეიტასი, პლატფორმის შეთავაზება ძალადობის წაქეზებისთვის და დეზინფორმაციის გავრცელებისთვის მიუღებელია, მიუხედავად იმისა, ვინ იქნება მისი გამავრცელებელი. ამას უკვე ამბობს სოციალური ქსელის flat პორტალის დიზაინის ხელმძღვანელი Andrew Crow და მათ მოხდა საპროტესტო კომენტარები ასევე სხვა წამყვანი პირებისგან, Facebook-ის, მათ შორის პროდუქტების დიზაინერებისგან, პროდუქტის მმართველი დირექტორისგან, მოკლედ ყველანი ჩაერთვენ ამ ფერხულში და აპროტესტებენ საკუთარი შეფის და დამფუძნებლის მარკ ცუკერბერგის ესეთ დამოკიდებულებას ტრამპის გამონათქვამების მიმართ. ევროპისკენ გადავინაცვლოთ, ევროპის ცენტრალური ბანკი მალე კიდევ აპირებს გააფართოვოს პანდემიასთან ბრძოლის სტიმულირების პროგრამა, რომლის მოცულობა მათ შესაძლოა ტრილიონ ევროს გადააჭარბოს. აღნიშნული პროგრამით ევროპა ეცდება პანდემიით გამოწვეული ფინანსური კრიზისის გაღრმავებას შეაჩეროს ევროზონის 19 ქვეყანაში. ანალიტიკოსები ვარაუდობენ, რომ ევროპის ცენტრალური ბანკის 25 წევრიანი მმართველი საბჭო ხუთშაბათ შეხვედრაზე გააფართოვებს სტიმულირების პროგრამას 9 ტრილიონი ევროთი, რაც ჯამში უკვე 1.250 მილიარდ ევროს შეადგენს. პროგრამის მიხედვით ბანკი ყიდულობს სამთავრობო და კორპორაციულ ბონდებს ახალი დაბეჭდილი ფულით, რაც ეკონომიკის სტიმულირებას დაეხმარება. ეს არის გეგმა და მაგრამ აღნიშნული ნაბიჯი ჯამში განსაკუთრებით რელევანტურია ალბათ უფრო იტალიის შემთხვევაში, რომლის ვალის მოცულობის მნიშვნელოვან ზრდას ელოდებიან წელს და რამდენით გაიზრდება ან როგორ მათი წილი იტალიის ან გნებავთ გულისხმობ ვალის ზრდას იტალიის ან გნებავთ ესპანეთის GDP-ში, ეს რომ გაიგოთ და შეადაროთ საქართველოს ვალის 58%-იან ვთქვათ მიმართებას, მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებაში,
საკმაოდ სერიოზულად გაგიხარდებათ, არ ვიცი, გახარების არ ვიცი, მაგრამ ნაღდად შავი ზღვა თეთრად რომ მოგეჩვენებათ, ეგ ზუსტად ვიცი, ამჟამად იტალიის ბაზარზე სესხების ღირებულება კონტროლს უკვე ექვემდებარება და ეს ევროპის ცენტრალური ბანკის მიერ ბონდების შესყიდვის დამსახურებაა პანდემიის პროგრამის პირობებში. თუმცა, პროგრამის მიხედვით ECB ამბობს, რომ მაინც და მაინც იტალია არ არის მათი სამიზნე იდეაში ევროზონის მოწყობილობა ბაზარზე შექმნილი კრიზისის მიმართ კარგად გამოჩნდა ჯერ კიდევ 2014-15 წლებში სავალალო კრიზისის დროს, როდესაც საბერძნეთს და კიდევ 4 ქვეყანას სუპერმასშტაბური ფინანსური დახმარება დასჭირდა ევროზონის სხვა ქვეყნებისგან და ასევე საერთაშორისო სავალუტო ფონდისგან. ევროკავშირის პროგნოზით მიმდინარე წელს ევროზონის ეკონომიკა, ამითი შეგვიძლია ევროპის ეკონომიკაზე დავასრულოთ საუბარი, დაახლოებით 7.75%-ით შემცირდება. ეს კვირა ილონ მასკით დავიწყეთ, შენ ხარ ჩემი ბატონი და ხუთშაბათსაც ვახსენოთ კვირის და ამ თვის გმირი, რომელიც დამსახურებულად იღებს სიკეთეებს ამ ქვეყნისათა. ილონ მასკს დიდი კვირა ჰქონდა, ტესლას და SpaceX-ის დამფუძნებელმა ახალგაზრდობის ოცნებაც აისრულა, ორი ამერიკელი ასტრონავტი კოსმოსში პირველად გაუშვა, დიახ, მან გაუშვა. ამ წარმატებამ მას არც მეტი და ნაკლები $770 მილიონი მოუტანა. ეს მოსალოდნელიც იყო 2 წლის წინ ტესლას აქციონერების მიერ შემუშავებული კომპენსაციის გეგმის მიხედვით. მასკმა მიიღო შესაძლებლობა 1.7 მილიონი აქცია ეყიდა განახევრებულ ფასად და კერძოდ მან ტესლას ერთ აქციაში 350 მილიონი, ის უკაცრავად $350 გადაიხადა ერთ აქციაში. და ტესლამ მიაღწია იმ მიზანს, რაც გეგმით იყო გათვალისწინებული და მისი საბაზრო ღირებულება უცბად ავარდა $100 მილიარდი. მთელი აი ამ 6 თვის განმავლობაში პროცესი ვიდრე მომზადებისა, ფალკონის გაშვებისა, აგერ ერთი კვირის წინანდელ ამბობდნენ. ახალი აქციები მასკს თეორიულად აი ამ გათვლებით 770 მილიონის მოგებას აძლევს. მასკი ამჟამად 38 მილიონზე მეტ აქციას ფლობს საკუთარ კომპანიაში, რაც დაახლოებით 21% არის მისი წილისა ტესლაში. და ეს კი ჯამში არის 32 მილიარდით გაზრდილი, ასე ვთქვათ, ღირებულება შეფასებული უკვე პარასკევის ვაჭრობის შედეგითა კომპანიის. აი ესე თვალსადახელშუა, მე ყველას უკლებლივ ამ დილა ადრიან ილონ მასკის შემართებას, სიბეჯითეს, მიზანსწრაფულობას გისურვებ. დარწმუნებული ვარ, რომ მე ბარაკაც იქნება, დამჯერეთ ასე იქნება. და მოვიდა ეხა ბარაკას დროც, ხო ხედავთ, აგერ რეკლამის დროა TV პირველზე. და სულ მალე რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით უკვე ბიზნესის და ეკონომიკის ამბებით დედა სამშობლოზე. რვაივნისიდან საქალაქთაშორისო მოძრაობის აღდგენის მიუხედავად სარკინიგზო გზით მგზავრთა გადაყვანა აკრძალული რჩება. საპენსიო სააგენტოს ინფორმაციით ჯამში მთელ საპენსიო აქტივებზე დარიცხული სარგებელი 50 მილიონ ლარამდეა. დღის მდგომარეობით საპენსიო აქტივები 780 მილიონ ლარს შეადგენს, საიდანაც 84% კომერციულ ბანკებშია განთავსებული. მსოფლიო ბანკი გავრცელებულ ინფორმაციაში წერს, რომ ძირითადი კომუნალური მომსახურების უზრუნველყოფა ხალხისთვის თანხების პირდაპირი გაცემა და
კერძო სექტორის შენარჩუნება შეზღუდავს ზარალის მოცულობას და დაეხმარება ქვეყნებს კრიზისიდან გამოსვლის და აღდგენის პროცესის მომზადებაში. თურქეთში საქართველოს საელჩოს მიერ გავრცელებული განცხადების თანახმად საქართველოს მოქალაქეებსა და დაახლოებულ პირებს მკურნალობის მიზნით თურქეთში შესასვლელად მიზნობრივი სამკურნალო ვიზის აღება აღარ დასჭირდებათ. 2020 წლის აპრილში ელექტროენერგიის მოხმარება წლიურად 7.1%-ით შემცირდა და 929 გიგავატ-საათი შეადგინა, რაც COVID-19 პანდემიიდან გამომდინარე დაწესებული შეზღუდვების და შემცირებული ეკონომიკური აქტივობით არის განპირობებული. ევროკავშირის მხარდაჭერით საქართველოში 3 ახალი პროექტი იწყება, რომელიც დახმარებას მოწყვეტ ჯგუფებს COVID-19-ით გამოწვეული კრიზისის პერიოდში შექმნილი პრობლემების დაძლევაში დაეხმარება. გაზპრომს Nord Stream 2 საქმეზე შესაძლოა 50 მილიონი ევროს ჯარიმა დაეკისროს. პოლონეთის ანტიმონოპოლიური სამსახური იოკიკი რუსული გაზის გიგანტს ინფორმაციის დამალვაში სტეპს ბრალს ორგანიზაციამ სარჩელი უკვე აღძრა. გერმანულმა ავიაკომპანია Lufthansa 2020 წლის პირველი კვარტალი 2 მილიარდ 124 მილიონი ევროს ზარალით დაასრულა. კომპანიის შემოსავლები 18%-ით 6 მილიარდ 451 მილიონ ევრომდეა შემცირებული. ვიდრე ხვალ პარლამენტში ბიუჯეტის პროექტს წარადგენენ, იქამდე ჩვენ ისევ ძირითადი საბიუჯეტო და მაკროეკონომიკური პარამეტრების თაობაზე მთავრობის მიერ პარლამენტისთვის წარდგენილ შესაბამის დოკუმენტს მივყვებით, რომლის თანახმადაც აღმასრულებელი ხელისუფლება ფიქრობს, რომ საქართველოს სავაჭრო პარტნიორ ქვეყნებში ეკონომიკური ზრდის შენელება გავლენას ქვეყნის ექსპორტსა და ფულადი გზავნილების მაჩვენებელზე მოახდენს, ხოლო პანდემიასთან დაკავშირებული გლობალური გაურკვევლობის გაგრძელებასთან ერთად კაპიტალის შემოდინებას შეამცირებს ან ეკონომიკაში დაგეგმილი ინვესტიციებს გადაავადებს. ამაში ალოგიკური ნამდვილად არაფერია. ჩვენც ამ დედამიწის ნაწილი ვართ, რომელიც 2016 ქვეყანაშიც COVID-19-ის ბრძოლის წინა ხაზი არის და აქ COVID-19-ია პრინციპში მართველი და არა რომელიმე ლიდერი ან პოლიტიკური ძალა, თუმცა მეტნაკლებობით მართვის სადავეების გადმობარების უკეთეს მაგალითებსაც ვხედავთ ზოგიერთ ქვეყნებში. ისევ ბიდიდი დოკუმენტს რომ მიუბრუნდეთ, რომელშიც მთავრობა აღნიშნავს, რომ ეკონომიკური აქტივობის შემცირების ფონზე საერთაშორისო სავალუტო ფონდთან შეჯერებული პროგნოზით მოსაოდნელი არის, რომ ეკონომიკა 2020 წლის განმავლობაში 4%-ით შემცირდება, თუმცა მეოთხე კვარტალიდან მდგომარეობის გაუმჯობესების შედეგად 2021 წლის განმავლობაში ეკონომიკის 4%-იან ზრდას ელოდებიან. აღმასრულებელი ხელისუფლება აცხადებს, რომ პანდემიასთან დაკავშირებით გაუარესდა როგორც ეკონომიკური, ასევე ფისკალური პროგნოზი. საერთაშორისო სავალუტო პროგნოზის თანახმად საქართველოს საგადამხდელო ბალანსის დანაკლისი 1 მილიარდ 400 მილიონ დოლარამდე 2020 წლის განმავლობაში იქნება, ხოლო 400 მილიონი დოლარი 2020 წლის განმავლობაში. ეკონომიკური აგრეგატების საპროგნოზო შემცირების შედეგად კი ქვეყნის საგადამხდელო ბალანსის დანაკლისი მიმდინარე და მომდევნო წლებში 1 მილიარდ 800 მილიონ დოლარს გაუტოლდება. ამასთან ფინანსური ანგარიშის გაუარესების ძირითადი ნაწილი დაფინანსდება საერთაშორისო ფინანსური ორგანიზაციების მიერ საქართველოსთვის გამოყოფილი დაფინანსებით. ამ ყველაფრის გათვალისწინებით ამ პერიოდში ქვეყნის მაკროეკონომიკური პოლიტიკა მიმართული იქნება ეკონომიკის გაჯანსაღებისაკენ, რათა საშუალოვადიან პერიოდში ქვეყნის განვითარების დონე პოტენციურ მაჩვენებელს დაუბრუნდეს და უზრუნველყოს მაკროეკონომიკური სტაბილურობა, აღნიშნავს მთავრობა ბიდიდი დოკუმენტში. რიცხვები და მონაცემები ეკონომიკის სიმძიმეს და არა მხოლოდ მოცემულ მომენტში რეალურად უკვე ადასტურებენ. გუშინ ინფლაციის მაჩვენებლები განახლდა და დილიდან სწორედ რიცხვებს უნდა მივყვეთ. საქსტატის განახლებულ ანგარიში წერია, რომ მაისში წლიური ინფლაცია 6.9% იყო. საქსტატის მონაცემების თანახმადვე ცალკეული სამხმარებლო ჯგუფებიდან ყველაზე მაღალი ტემპით 14.7%-ით სურსათი და უალკოჰოლო სასმელები გაიზარდა. პირველადი პროდუქტი, რაზეც მოთხოვნა პრინციპში ამ პერიოდში ყველაზე მეტი იყო. ჯგუფში ფასები 4.7%-იან ზრდას აჩვენებს და წლიურ ინფლაციაზე ეს 4.58% პუნქტით აისახა. ფასები მომატებულია ისეთ ქვეჯგუფებზე, როგორიც არის ხილი და ყურძანი 47.1%-ით, რძე და ყველი, კვერცხი 24.6%-ით, თევზეული შემთხვევაში 17%-იანი მატება, შაქრის, ჯემის და სხვა ტკბილეული შემთხვევაში 14.9%-ით გაიზარდა ფასები. ყავა, ჩაი და კაკაო
თითქმის 14%-ით გაძვირდა. ხორცი და ხორცის პროდუქტები 13.5%-ით გაგვიზვირდა. ზეთი და ცხიმი 13% და კიდევ ცოტა მეტით. მინერალური და წყაროს წყალი, უალკოჰოლო სასმელები და ნატურალური წვენები 9.5%-ით გაძვირდა. პური და პურპროდუქტები 9.2%-ით. ბოსტნეული და ბახჩეული 2.7%-ით. ჯანმრთელობის სექტორშიც ფასების მატება ფიქსირდება 6.1%-ით. თამბაქოსა და ალკოჰოლური სასმელების ჯგუფზე კი ძალიან დაბალი ფასდამატი დაფიქსირდა, პრინციპში სხვებს რო შევადაროთ 3.2%. საოჯახო ნივთების სახლის მოვლის ქვეჯგუფში კი ფასებმა 8.3%-ით ზრდა აჩვენა. ასევე ცალკეულ სასაქონლო ჯგუფებში ფასების შემცირებას დაფიქსირდა. მაისში მაგალითად ფასები ტრანსპორტში შემცირდა 4.6%-ით, შესაბამისად ჯგუფის წვრილმა წლიურ ინდექსში შეადგინა 47.1%-ული პუნქტი. ფასების კლება დაფიქსირდა პირადი სატრანსპორტო საშუალებების ექსპლუატაციაზეც 6.9%. საწვავის ფასის როლი ინფლაციის მაჩვენებელში ფასების კლებას უკავშირდება, რომელიც აპრილის ბოლოსთვის ამერიკულ ნედლეულზე უარყოფითიც კი იყო, თუმცა ეტაპობრივად სიტუაცია შედარებით გამოსწორდა. ექსპლუატაციის ხარჯების შემცირებას შეგვიძლია გარკვეულწილად აიხსნას იმითაც, რომ ფაქტობრივად გაჩერებული იყო ავტოსატრანსპორტო საშუალებები, განსაკუთრებით პირადი მოხმარებისა ამ პერიოდის განმავლობაში. ნავთობის ფასს რაც შეეხება, გუშინდელ მონაცემს თუ ჩავხედავთ, ოპეკის წევრი ქვეყნების შეხვედრის მოლოდინის პარალელურად 2020 წლის მარტში დაწყებული კრიზისის ფონზე ნავთობის ფასმა მაქსიმუმი აჩვენა. ოღონდ რა თქმა უნდა, ამ კრიზისის შუალედში უგულისხმობთ ამ მაქსიმუმს. ამას ლონდონის ბირჟაზე განვითარებული მოვლენები ადასტურებს. ბრენტის მარკის ნავთობზე მაგალითად ბარელზე ფასი $40 ნიშნულსაც გადასცა და $40.12 იყო. WTI-ზე ფასი ბარელზე იყო $37.63. 1 მაისიდან სხვათა შორის ოპეკმა ნავთობის მოპოვება შეამცირა და პირველად 2 თვის მანძილზე 24 საათში 9.700.000 ბარელს გაუტოლდა ეს მონაცემი. 2020 წლის ივლისიდან წლის ბოლომდე ნავთობის მოპოვება კიდევ უნდა შემცირდეს დაახლოებით 2.700.000 ბარელამდე, ხოლო 2021 წლიდან 2022 წლის მაისამდე მოპოვება 5.800.000 ბარელამდე დაიკლებს. ამაზე შეთანხმება 23 ქვეყანას შორის უკვე შემდგარი არის. ხელშეკრულების ფარგლებში რუსეთმა და საუდის არაბეთმა თავის მხრივ გადაწყვიტეს, რომ ბაზრიდან 2.5 მილიარდ ბარელ ნავთობს გაიტანენ. ეკონომიკების გახსნისაგან განსაკუთრებულ ეფექტს, რაც სრულ ლოკდაუნს ან ეტაპობრივ კრიზისებს დააბალანსებს, პრინციპში არც ერთ ქვეყანას შეეუდებიან. სკეპსისი საფუძვლიანია ყველგან, მიუხედავად იმისა, რომ ეტაპობრივად და ნაწილ-ნაწილ, მათ შორის ევროპაშიც ყველაზე მძიმე დარტყმის ქვეშ მოყოლილი იტალია და ესპანეთის ეკონომიკები უკვე იხსნება. რეალისტური მოლოდინი, რომ ზიანის ამოვსება და წინსვლისკენ გეზის აღება ძალიან ადვილი იქნება, ნამდვილად არავის არ აქვს და არც უნდა ჰქონდეთ. მათ შორის ეს მოლოდინი ვერც საქართველოში იქნება, სადაც ფაქტობრივად შეგვიძლია ვთქვათ, რომ 5%-ია დარჩენილი შეზღუდვების და ფუნქციონირების ნებართვების არარსებობის რეჟიმში. დანარჩენ ყველას ფაქტობრივად გარკვეული წესების მიხედვით შეუძლიათ, რომ განაახლონ მუშაობა. გაიხსნა ღია კაფეები და რესტორნები, სასტუმროებიც ძალიან მალე მიყვებათ მათ და ყველას მოუწევს, რომ გარკვეული წესები დაიცვან. თუ ამ წესების დაცვაზე უარს იტყვით, სხვათა შორის მომავალში, მაგალითად კაფეში პირბადის გარეშე ყოფნისთვის შესაძლოა 100 ლარი დაჯარიმდეთ. ამ წესის კანონად ქცევაზე მუშაობს საქართველოს პარლამენტი. კანონმდებლობის მხრიდან მიდგომა განიხილება შემდეგნაირად. ფიზიკური პირებისათვის პირბადის გამოუყენებლობაზე ჯარიმის ოდენება არ უნდა აღემატებოდეს საშუალო ხელფასის მიათეთს. კერძო კომპანიების და იურიდიული პირების შემთხვევაში კი ჯარიმის ოდენება განისაზღვროს საშუალო ხელფასის მთლიანი ოდენობით. ამ ეტაპზე გადაწყვეტილი არ არის და მსჯელობის საგანი არის ზუსტად რამდენი ლარი დაჯარიმდება პირი საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში პირბადის გამოყენებაზე უარის თქმის შემთხვევაში, თუმცა შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის წინასწარი მონაცემებით 2019 წელს ქვეყანაში საშუალო ხელფასი იყო 1204 ლარი, რომლის მიათედით საშემოსავლოს გამოკლებით დაახლოებით 100 ლარი იქნება. მოკლედ, დახურული კაფეები გახსნის უფლებას ორშაბათიდან
ვინაიდან მიიღებენ ცხადია იმათზე არის საუბარი, რომელსაც არ აქვს გარე სივრცე, იმის გათვალისწინებით რომ ვითარება მარტივი ამ ყველაფრის მიუხედავად და გაცემული ნებართვების მიუხედავად არავისთვის არის, თბილისის მერმა გუშინ თქვა, რომ ღია კაფეებს, რომელიც განთავსებული არის მუნიციპალურ სივრცეებში, შეზღუდვების მოხსნამდე მისცემენ შესაძლებლობას, რომ გამოიყენონ მიმდებარე ტერიტორია, დამატებით მუნიციპალური საკუთრებაში არსებული ფართები და მაგიდები ასეთ ადგილებში განელაგონ. ამ ყველაფრის საფასურს კი ისინი სახელმწიფოს არ გადაუხდიან. ანუკა ჯოხაძე მოამზადა ამ თემაზე სიუჟეტზე. მოდით ვნახოთ, როგორ იმუშავებს რეგულაცია, რა შეღავათი იქნება ის ბიზნესისათვის და რა არგუმენტით არის თბილისის მერია ამ შეღავათის წარდგენისას წარმოდგენილი. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ყველაფერი ვილნიუსიდან დაიწყო, მაშინ როცა ბალტიისპირული სახელმწიფოს დედაქალაქის მერიამ პანდემიით დაზარალებული კაფეებისა და ბარებისთვის საჯარო სივრცეების უსასყიდლო დათმობის გადაწყვეტილება მიიღო. ამ ამბავმა როგორც ერთ-ერთმა საინტერესო მიდგომამ თბილისამდეც ჩამოაღწია. აქაც გაჩნდა ვილნიუსის პრაქტიკის გამოყენების იდეა. ინიციატივა სულ ცოტა ხნის წინ იმ კაფეებისა და ბარების მხრიდან გაჟღერდა, რომლებსაც სოციალური დისტანციის დაცვისთვის შესაბამისი ტერიტორია არ ჰქონდათ. 10 დღის შემდეგ თბილისის მერიის მხრიდან მათი მოთხოვნების საპასუხოდ განცხადება გაკეთდა. ღია კაფეებს, რომლებიც განთავსებულია მუნიციპალურ სივრცეებში, შეზღუდვების მოხსნამდე დროებით მივცემთ შესაძლებლობას გამოიყენონ მიმდებარე არსებული დამატებითი მუნიციპალური ფართები. ეს არის დროებითი ღონისძიებები, მანამ სანამ ჩვენ ვართ ამ რთულ ვითარებაში, იმისთვის რომ თქვენ დაგეხმაროთ, ხელი შეგიწყოთ. ფაქტია, რომ ბარებმა სხვა რაღაც შეუკვეთეს და სხვა რამ მიიღეს. ვილნიუსის პრაქტიკის დანერგვის გადაწყვეტილება თბილისის მერიამ არ მიიღო, თუმცა არც უყურადღებოდ დატოვა კერძო სექტორი. აი როგორ შეძლებენ აღნიშნული შეღავათით სარგებლობას კაფეები და ბარები, ეს უკვე სხვა საკითხია. წინ ტერიტორია როგორც ასეთი ჩვენ გვაქვს სულ მეტრა ნახევარი, მეტი არ გვაქვს. მაგიდას კი არის კამსაც ვერ დავდებთ. ანუ თან ნახევარს არ დაფია. ისიც როგორ გავიხსნათ, ისიც კი არ ვიცით ამ მომენტისათვის რა არის წყვილ. მეორე ადგილია ქალაქის ცენტრში, სადაც შეგვიძლია გადავრჩეთ უბრალოდ და ის ქირა მაინც გადავიხადოთ, რომელიც გადასახლებელი გვაქვს იქ. რომ უბრალოდ არ დავიკეტოთ და რაღაც ეგეთი. ეკიდან გამომდინარე 34 ადამიანიდან ამ მომენტისათვის მომიწია სამუშაოდან მოხსნა, დროებითად მოხსნა. ანუ რომს გავიხსნათ ვერ იმუშავებენ 15 კაცის უკვე. ანუ 34-ს რომ 15 გამოვაყოთ უკვე ბევრია და შესაძლებელია ის დარჩენილი 19 კაციდანაც კი ბევრი მოხსნა. მომიწიოს მოხსნა სამუშაოდან. ბარ სახელოსნოსთან ერთად აღნიშნული პრობლემის წინაშე თბილისში არსებული არაერთი ობიექტი დგას. მათ უბრალოდ არ აქვს შესაძლებლობა რომ საქმიანობა განაახლონ, რადგან ამის საშუალებას მათ არც იჯარით აღებული დახურული სივრცე აძლევს და უფრო მეტიც, კონკრეტულ კაფეებს არც ღია სივრცის მოწყობა შეუძლიათ. შესაბამისად, საქმიანობის განახლებას ისინი უბრალოდ ვერ შეძლებენ. ამ პრობლემის გადაჭრის მიზნით კაფეებისა და ბარების გარკვეული ნაწილი ხვალ თბილისის მერიას კონკრეტული პროექტით მიმართავს. ტელესივრცეების წარმომადგენლები ვართ, რომლებიც მოგცეს კი უფლება, მაგრამ ეს არის 20% დაახლოებით იმ შესაძლებლობების, რაც ჰქონდა ნორმალურ სიტუაციაში, პანდემიამდე და მეხუთედი შემოსავლები და იგივე ხარჯებით, ნუ ხო ხდებით, რომ წარმოუდგენელი არის. ჩვენ ვართ ბარები, პატარა ბარები, რომელიც არანაირ არც დიდ ფინანსურ ძალისხმევას არ ითხოვს სახელმწიფოსგან. ისე რაც აქვს რაღაც ქონება, რომელიც არის უპატრონოდ, ამ წუთში გამოუყენებელი და უბრალოდ სამი თვით ვითხოვთ, რომ ჩვენ ამ შემოსავლით ვარჩინოთ ის ჩვენი დაკეტილი სივრცეები, რომელიც გვაქვს. ლიეტუვას მაგალითს ადგილობრივ მთავრობას რესტორატორთა ასოციაციას თავაზობდა. თუმცა როგორც ასოციაციის ხელმძღვანელი შოთა ბურჯანაძე ამბობს, თბილისის შემთხვევაში მსგავსი პრაქტიკის დანერგვა არც თუ ისე მარტივია. ამიტომ ის შეღავათი, რომელიც მერიამ კერძო სექტორს შესთავაზა, გარკვეულ ნაწილს, ვისაც სოციალური დისტანციის დასაცავად მაგიდების შემცირება მოუწია, დაეხმარება. თუმცა იმის გათვალისწინებით, რომ 2020 წელი მძიმე წელია, ამ ბაზარს გვინდა თუ არა, ბევრი მოთამაშე გამოეთიშება. დაახლოებით 30%-მდე რესტორანი, კაფე-ბარი არის დაკეტილი, საერთოდ არ გახსნილა, იმიტომ რომ შესაძლებლობა არ აქვს მატერიალური და ფინანსური საოპერაციო ხარჯებისთვის, კომუნალური გადასახად, ასე შემდეგ და მარტივად რო ვთქვა 9 მილიონი ტურისტი.
რომელიც წინა წელს გვყავდა. დაახლოებით 5 მილიონამდე შესაძლებელია ჩავთვალოთ დღეს სეზონის შემთხვევაში, დღეს არის 0 და ადგილობრივი სეგმენტი ფაქტი არის ვერ გადაფარავს ამ მოთხოვნილებას და რაოდენობა რესტორნებისა უკვე შესაძლებელი არის ფუნქციონერის დაწყებიდან ეს შიდა თუ გარე კაფეებს ამას მნიშვნელობა არ აქვს დაახლოებით დამატებით კიდე 20% შეიძლება დაიხუროს. მოიწონებს თუ არა თბილისის მერია კაფეებისა და ბარების ინიცირებულ გადარჩენის პარკის იდეას, ამას დრო გვიჩვენებს. ეს დრო კი დაპაუზებული კაფეებისა და ბარებისთვის შეიძლება ითქვას, რომ გადამწყვეტია, რადგან მათ უმეტესობას კერძო მესაკუთრესთვის იჯარის გადასახადის გადახდა უკვე უწევს. შემოსავალი კი პრაქტიკულად არ არის. საქართველოს იმ ქვეყნებს შორის არის, რომელსაც ბრიტანეთი უსაფრთხო დასვენების მიზნით საჰაერო ხიდის იდეის ფარგლებში განიხილავს. დაეხმარება თუ არა ეს ამ კაფეების მფლობელებს, არ ვიცი, მაგრამ თავად ამ ხიდთან დაკავშირებით Express.co.uk-ში გამქვეყნებულ სტატიაშია საუბარი. სტატიის ავტორი დევიდ მედოქსი აღნიშნავს, რომ გაერთიანებული სამეფოს მინისტრები წნეხის ქვეშ მოექცნენ უცხოეთის მთავრობების მხრიდან, რომლებიც კარანტინის წესების გადასინჯვას მოითხოვენ, რათა ბრიტანელებმა მიმდინარე წლის ზაფხულის პერიოდში უცხოეთში დასვენება შეძლო. ესპანეთმა და საფრანგეთმა უკვე მკაფიოდ თქვეს, რომ მათ გაერთიანებული სამეფოს მოქალაქეების ხილვასურთ დამსვენებელთა რანგში მომავალ, ხოლო ბორის ჯონსონი საჰაერო ხიდის იდეას იხილავს უსაფრთხო ქვეყნებში ბრიტანელთა დასვენების მიზნით. ამგვარ ქვეყანათა რიცხვში საქართველოს მოხვდა სულ ცოტა ხნის წინ, რომელსაც ახალი კორონავირუსით ინფიცირების მინიმალური მაჩვენებლები აქვს და იმედოვნებენ, რომ მიმდინარე წელს ტურიზმის ბუმზე კაპიტალიზაციას მოახერხებენ ნათქვამი არის სტატიაში. სტატიის ავტორი ასევე ციტირებს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელის განცხადებასაც, რომელშიც ის ამბობს, რომ მთავარი აქცენტი საერთაშორისო აღიარებული ჯანდაცვის რეგულაციების დაკმაყოფილების გზით უსაფრთხოების შენარჩუნებაზე კეთდება, რაც სავალდებულო აღსასრულებელი იქნება დარგში მომუშავე ყველა სუბიექტისთვის. საერთაშორისო მითითებები დაინერგება ყველა აეროპორტსა და სახმელეთო საზღვარზე, რათა მაქსიმალური უსაფრთხოება იყოს უზრუნველყოფილი ყველა საერთაშორისო მოგზაურის და საქართველოს მოქალაქეებისათვის. სტუმარი სანიტაიზერთან და თერმოსკრინინგით, შეზღუდული ტურიზმი, პირბადით და ზურგჩათით. აი ასეთი ალბათ 2020 წლის მთავარი სურათი, რაც წლების შემდეგ გონებაში კადრად შეიძლება რომ გაგვახსნდეს. საზღვრებს მიღმა მოგზაურობას რამდენად და რამდენი გარისკავს არ ვიცი, მაგრამ სტრესისგან გათავისუფლება რომ ბევრს დაგვჭირდება, ეს უდავოდ ფაქტია. მიუხედავად იმისა, რომ დარჩი სახლში რეჟიმში მყოფებს ერთ-ერთი ყველაზე მეტად საინტერესო კითხვაზე პასუხი ალბათ ის აქვს, რა დასვენება და დასვენება საერთოდ რა გვაკლია თუ არაო და მაინც განტვირთვა სულ სხვა გარემო და განწყობა სჭირდება და არა სახლში გამოკეტვა და სტრესი, რომელსაც გზა უკვე 15 ივლისიდან ხსნილი იქნება. ორ კვირაში და უფრო მალეც პრინციპში ქვეყნის შიგნით გადაადგილება და დასვენება საქართველოს ყველა რეგიონში შესაძლებელი და ხელმისაწვდომი ხდება. ჩვენთან საუბარში სასტუმროები ამბობენ სხვათა შორის, რომ ჯავშნების მიღება უკვე დაწყებული აქვს და როგორც ჩანს, დასვენებას ბევრი საჭიროებს. როგორ ხდება ამასობაში ტურისტული სექტორი შიდა ტურიზმის გახსნას, ვინ დააკმაყოფილებს მოთხოვნებს და ვინ ვერ. როგორია გამოხმაურება ტურიზმის სპეციალისტების მხრიდან, აი ამ ყველაფრის გარკვევას ნინი ლონგურაშვილი ცდილობდა და მოდით ვნახოთ რას ამბობენ ისინი. საქართველოს კურორტების მონახულებას თუ აპირებთ წერს? არ ვიცი, ვერ გეტყვით, არ ვარ დარწმუნებული, მე მგონი ვერა. რა თქმა უნდა. კი, მაქვს უკვე დაგეგმილი, უბრალოდ ახლობელია და სასტუმრო აქვს და წავალ ალბათ. წელს თუ აპირებთ საქართველოს კურორტების მონახულებას ვირუსის პირობ? კი, საქართველოში კი. არა. არსად. არ ვიცი, ჯერჯერობით არ მაქვს გადაწყვეტილი. ჩვენ მიერ გამოკითხულთა ნაწილი მზად არის შიდა ტურიზმს დაეხმაროს და პანდემიის პირობებში მაინც ესტუმროს საქართველოს სხვადასხვა კურორტებს. ნაწილი კი ვირუსის გავრცელების გამო თავს იკავებს მოგზაურობისგან. ყველაფრის გათვალისწინებით უსაფრთხო დანიშნულების ადგილად დასახელებული საქართველო შიდა ტურიზმს 15 ივნისიდან ხსნის. ტურიზმის ამოქმედების ანტიკრიზისული გეგმის ფარგლებში ტურისტულ სექტორს გარკვეული სავალდებულო წესები აქვს გასათვალისწინებელი. ყველა იმ კურორტმა სასტუმრო თუკვების ობიექტმა უნდა დანერგოს საერთაშორისო ნორმები და ტურისტულად აქტიური იყოს. შიდა ტურიზმის გახსნა საქართველოს ყველა რეგიონს ეხება. ჩვენთან საუბარში ეკოტურიზმის ასოციაციის დამფუძნებელი ნატალია ბახტაძე ამბობს, რომ კურორტების გარკვეული ნაწილი მზადაა დახვდეს დამსვენებლებს. მისი თქმით, ის ტურისტული ობიექტები, რომლებმაც როგორც საკარანტინე ზონა, ისე იმუშავეს, ისინი მეტად არიან მზად შიდა ტურიზმის გახსნას მარტივად შეხვდნენ.
თავარი რაც არის ის რეგიონებში არსებული თქვა სხვადასხვა ტურისტული ობიექტები, რომელსაც აი ცალკე კოტეჯები ქონდათ, ის რომლებიც არ არიან თქვა თუნდაც კავშირში ოჯახთან, ხო? აი თქვა არის საოჯახო სასტუმროები, რომლებიც არის გლემპინგი მაგალითად, რაჭაში მაგალითად გლემპინგი, დუენდი არის ეგეთი ლაგოდეხში მაგალითად, ჰეშკილის ქოხები, მაგალითად მთის ქოხები სვანეთში. ესეთი ტიპის ობიექტები უფრო მზად არიან, იმიტომ რომ ანუ იქ არანაირი კავშირი არ არის ესეთი ინტენსიურ მასპინძელს და სტუმარს შორის. ჩვენ დავუკავშირდით სახლი ჯუთაში დამფუძნებელს. ნანუკა არაბული ამბობს, რომ სამთო სასტუმროში ადგილები უკვე დაკავებულია. ადგილობრივი დამსვენებლების გარდა ჯუთაზე უცხოელი ვიზიტორებიც ჯავშნიან ოთახებს. მისი თქმით, ივლისში სახლი ჯუთაში ებრაელ ტურისტებს ელოდება. ეხლა მივიღეთ დაახლოებით რაზეც გამოვაქვეყნე ჩემს გვერდზე დაახლოებით 1-2 კვირის წინ მივიღე ჯავშანი ოჯახი მოდის, ანუ რეალურად 9 ოთახი გვაქვს და 7 ოთახი აქვს დაკავებული ივლისში. ესენი არის booking.com-ზე. ეს ეხლა წელს რაც მივიღე ჯავშანი, ეს არის booking.com-ი, თუ არ ვცდები ებრაელები არიან, თუ სწორად მახსოვს, იმიტომ რომ ჩვენი სადაც ებრაელები ძალიან ბევრი ყავს, არ ვიყავთ. Green Travel-ის დამფუძნებელი კი გვეუბნება, რომ მოგზაურობის მოყვარულები არც ევროპის ქვეყნებზე ამბობენ უარს. ტურისტული კომპანიები ჯავშნების აღდგენაზე მუშაობენ. დამსვენებლების უმეტესობა ევროპის უსაფრთხო ქვეყნებში ვიზიტს საშემოდგომო პერიოდისთვის გეგმავს. ჩვენ აქტიურად ვაგრძელებთ გაუქმებული ტურების აღდგენაზე მუშაობას, კლიენტებმა დაიწყეს მომართვა. რაც შეეხება შიდა ტურიზმს, როგორც იცით, თბილისი მოწინავე პოზიციას იკავებს ევროპის უსაფრთხო ქალაქებს შორის, ამიტომ მოლოდინი, რომ ევროპელი ტურისტები არჩევანს ჩვენს ქვეყანაზე შეაჩერებენ, დიდია. ძირითადად მოგმართავენ ის ადამიანები, რომლებიც სურვილს გამოთქვამდნენ გაზაფხულზე მოგზაურობის და არის გადატანილი ტურები. ამიტომ ჩვენ მეტწილად მუშაობთ გადატანილი ტურების აღდგენაზე, ძირითადად ეს არის უფრო საშემოდგომო ტურები. ეკონომიკის სწრაფად აღდგენის მიზნით შიდა ტურიზმი 15 ივლისიდან, ხოლო საერთაშორისო ფრენები 1 ივლისიდან აღდგება. ამასთან 2020 წელს ტურიზმის სექტორი სრულად გათავისუფლდება ქონების გადასახადისაგან. გარდა ამისა, ტურიზმის სექტორში მომუშავე კომპანიებს საშემოსავლო გადასახადით 9 თვით გადაუვადდებათ. კომუნიკაციების კომისიამ 2019 წლის ანგარიში და 2020 წლის გეგმა წარადგინა, რომლის მიხედვითაც კომისიის გათვლებით წელს 15,725,000 ლარის შემოსავალს მიიღებენ, მაშინ როდესაც 2019 წელს შემოსავალი 12,400,000 იყო. 2020 წლის მაისში წინა თვესთან შედარებით ინფლაციის დონე ქვეყანაში 0,2%, ხოლო წლიური ინფლაციის დონე 6,9% შეადგინა. საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში პირბადის გამოუყენებლობაზე ჯარიმა სავარაუდოდ მაქსიმუმ 100 ლარის ფარგლებში განისაზღვრება. თბილისის მერის სიახლეებით უნდა გავაგრძელოთ საქმიანი დილას ეთერი. კახაკალაძე ამბობს, რომ ბაკის პარკის სრული რეაბილიტაციის პროექტი უკვე მზად არის. მან თბილისის მთავრობის ხტომაზე თქვა, რომ თბილისის მერის გარემოს დაცვის საქალაქო სამსახურმა პარკის ტერიტორიაზე არსებული კასკადის და შადრევნების რეაბილიტაციის საპროექტო დოკუმენტაციის შედგენაზე შპს ელემსისთან ხელშეკრულება გააფორმა და ამ შესყიდვის ფარგლებში დამუშავდება კასკადის და შადრევნების როგორც არქიტექტურული, ისე საინჟინრო პროექტები. ჩვენი მოთხოვნა არის, რომ კასკადი აღდგეს პირვანდელი სახით და მთლიანად განახლდეს და თანამედროვე სტანდარტებით მოეწყოს წყლის, ასე ვთქვათ, ნამოძრავებელი სისტემა და მთლიანად მოხდეს გარესაფარისა და შიდა სისტემის რეაბილიტაცია. წლის ბოლოდან ჩვენ გვექნება ზუსტი ინფორმაცია, როგორც კასკადის, ასევე ბაკის პარკის რეაბილიტაციის უკვე სამშენებლო სამუშაოების დასრულების შესახებ. თბილისის მერის განცხადებით ამ მოცულობის რეაბილიტაცია ბაკის პარკში პირველად ტარდება და ის ამბობს, რომ COVID-19-ით გამოწვეული პრობლემების მიუხედავად გარემოს დაცვის საქალაქო სამსახურს არ გაუჩერებია საპროექტო თუ ინფრასტრუქტურული სამუშაოები ყველა დიდი პროექტისათვის. ამჟამად აქტიურად მიმდინარეობს კომუნიკაცია სხვადასხვა საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებთან დამატებითი რესურსის მოძიების მიზნით და ისინი მზად არიან გამოყონ დაფინანსება იმისთვის, რომ უმოკლეს ვადაში დაიწყოს როგორც ბაკის პარკის რეაბილიტაცია, ასევე თემქის ხევში და დიღმის ჭალებში ახალი საქალაქო პარკების მოწყობის სამუშაოები. დედაქალაქის მთავრობის ხელმძღვანელის განცხადების მიხედვითვე ბზიურის პარკის რეაბილიტაცია რამდენიმე დღეში საბოლოოდ დასრულდება და კახაკალაძე ამბობს, რომ დასასრულს უახლოვდება კიკვიძის პარკის სრული რეაბილიტაციაც.
2 ივნისის მონაცემებით უმუშევრობის 200 ლარიანი კომპენსაცია 91,810-მა დასაქმებულმა მოითხოვა. ეს ინფორმაცია BMG-მ შემოსავლების სამსახურისგან გამოითხოვა და მათივე ცნობით დაკმაყოფილებულია 22,851 დამსაქმებლის მიერ წარმოდგენილი 91,810 განაცხადი. კომპენსაციის მიღების მიზნით შესაბამისი მონაცემების გადაეგზავნა დასაქმების ხელშეწყობის სახელმწიფო სააგენტოს, ამბობენ ფინანსთა სამინისტროში. დასაქმების ხელშეწყობის სახელმწიფო სააგენტოს მიერ კომპენსაციის გაცემის პროცედურა მონაცემების დამუშავებიდან არაუგვიანეს 10 დღის განმავლობაში მოხდება. რაც შეეხება თვითდასაქმებულებისათვის განსაზღვრულ 300 ლარიან დახმარებას, ჯანდაცვის სამინისტროს სოციალური მომსახურების აგენტოს ინფორმაციით, ამ დროისთვის იდენტიფიცირებულია 51,217 თვითდასაქმებული, ვინც 300 ლარიან ერთჯერად დახმარებას მიიღებს. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით ანტიკრიზისული გეგმის ფარგლებში აგროდიზელით ხელშეწყობის პროგრამით 26,000-ზე მეტმა ბენეფიციარმა ისარგებლა. მათივე ინფორმაციით ფასდაკლების ბარათების და დიზელის გაცემის პროცესი მთელი ქვეყნის მასშტაბით მიმდინარეობს, რასაც სახელმწიფოსა და კომპანია სოკარის მიერ შემუშავებული გრაფიკი უზრუნველყოფს. ამ პროგრამის ფარგლებში ბენზინგასამართ სადგურებზე ფერმერთა ორგანიზებული მომსახურების პროცესის შენარჩუნებისათვის პირველ ეტაპზე ყველა ბენეფიციარმა, ვინც უკვე მიიღო ნებისმიერი ოდენობის ფასდაკლების ბარათი ან მიიღებს 1 ივლისამდე, აუცილებლად 1 ივლისამდე უნდა შეიძინოს 50 ლიტრი დიზელის საწვავი. წინააღმდეგ შემთხვევაში ბენეფიციარები 50 ლიტრ დიზელზე ფასდაკლებით ვეღარ ისარგებლებენ. აგროდიზელით ხელშეწყობის პროგრამის მეორე ეტაპზე ბენეფიციარები 1 სექტემბრამდე შეძლებენ არა უმეტეს 300 ლიტრის, ხოლო მესამე ეტაპზე 1 სექტემბრიდან დარჩენილი ოდენობის შეძენის ფასდაკლების ბარათით სარგებლობას. ხუთი ბიზნეს ასოციაცია საქართველოს მთავრობას ერთობლივი განცხადებით მიმართავს, ხელს აწერენ მას ევროკავშირი, საქართველოს ბიზნეს საბჭო, საერთაშორისო სავაჭრო პალატა საქართველოში, დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაცია, გადასახადის გადამხდელთა კავშირი და საქართველოს მწარმოებელთა ფედერაცია. ამ განცხადებაში აღნიშნულია, რომ COVID-19-ის გავრცელებასთან დაკავშირებულ რთულ პერიოდში რიგმა ბიზნეს ასოციაციებმა არაერთხელ მიმართა საქართველოს მთავრობას რეკომენდაციებით, რაც განპირობებული იყო ქვეყანაში ეკონომიკური სტაბილურობის შენარჩუნების, ბიზნესის სამართლიანი ინტერესების დაცვის და კრიზისულ პერიოდში კონკრეტული დახმარების გაწევის მიზნით, თუმცა ისინი ამ მიმართებით კმაყოფილები არ არიან. მნიშვნელოვანია ბიზნესისთვის პროგნოზირებადობა. ვინაიდან არსებობს ალბათობა მეორე ტალღის, წინასწარ უნდა შეთანხმდეს მთავრობა და ბიზნეს სექტორი თამაშის წესებზე. ვფიქრობ, ეს არის უმნიშვნელოვანესი მომენტი, ვინაიდან ხელახლა შეჩერების შემთხვევაში ბიზნეს აქტივობის ვფიქრობ ურთულეს მდგომარეობაში აღმოჩნდება ქვეყნის ეკონომიკა. საუბარია კონკრეტულ წინასწარ გაწწერილ სამოქმედო გეგმაზე, თუნდაც მეორე ტალღის შემთხვევაში შემოდგომაზე, როგორ მოქმედებს ხელისუფლება, ბიზნესი და როგორ არის მზაობა ამ მიმართულებით. საინვესტიციო ფონდების შესახებ კანონი ხელს შეუწყობს საქართველოში კაპიტალის ბაზრის განვითარებას და ინვესტიციების მოზიდვას. ეს კანონი იქნება ახალი გზამკვლევი ინვესტორებისათვის და ახალი ტიპის ინვესტიციებისათვის. ეს კანონი ქვეყანას ჭირდება. ამბობს საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი კონგზანაძე ონლაინ დიალოგისას. ონლაინ დიალოგი პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის ბიზნესის და ეკონომიკის ცენტრის ორგანიზებით, ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს და ეროვნული ბანკის ჩართულობით გაიმართა. კონგზანაძის თქმით, კანონმდებლობის მიერ ექსპერტთა და დაინტერესებულ მხარეთა აქტიური ჩართულობით პირველ საკომიტეტო მოსმენამდე, რომელიც უკვე დღეს უნდა გაიმართოს, კანონპროექტის განხილვა გამჭვირვალე და ანგარიშვალდებულ კანონშემოქმედებით პროცესს და ეფექტური საკანონმდებლო ჯარჯოს შექმნას შეუწყობს ხელს. მსოფლიო ბანკის ინფორმაციით, ძირითადი კომუნალური მომსახურების უზრუნველყოფა, ხალხისთვის თანხების პირდაპირი გაცემა და კერძო სექტორის შენარჩუნება შეზღუდავს ზარალის მოცულობას და დაეხმარება ქვეყნებს კრიზისიდან გამოსვლის და აღდგენის პროცესისათვის მომზადებაში. ამ განცხადებაში ნათქვამია, რომ კორონავირუსის პანდემია და ეკონომიკის გაჩერება სერიოზულ დარტყმას აყენებს გლობალურ ეკონომიკას და განსაკუთრებით ღარიბ ქვეყნებს. მას შემდეგ, რაც ჯანმრთელობის სფეროში ყველაზე უარესი კრიზისი ჩაცხრა, განვითარებად ქვეყნებსა და საერთაშორისო საზოგადოებას შეუძლიათ
შეუძლიათ გადადგა ნაბიჯები აღდგენის დასაჩქარებლად და შეამცირონ გრძელვადიანი უარყოფითი შედეგების გავლენა იმ გზით, როგორც ეს წარმოდგენილი არის მსოფლიო ბანკის ჯგუფის მიერ გამოქვეყნებული გლობალური ეკონომიკური პერსპექტივების შესახებ მოხსენების ანალიტიკურ ნაწილში. ჯანმრთელობის გადაუდებელი დახმარების და ძირითადი კომუნალური მომსახურების გაწევისათვის საჭირო მოკლევადიანი რეაგირების ზომების გატარებას თან უნდა ახლდეს ყოვლისმომცველი პოლიტიკური ღონისძიებები გრძელვადიანი ზრდის უზრუნველსაყოფად, მათ შორის როგორც მმართველობის და საქმიანი გარემოს გაუმჯობესების საშუალებით, ასევე განათლების და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის დაცვის სფეროში ინვესტიციების შედეგების გაფართოებითა და გაუმჯობესებისათვის. მსოფლიო ბანკი აღნიშნავს, რომ მომავალი ეკონომიკა, რომ უფრო მდიდარი გახდეს, ბევრ ქვეყანას დასჭირდება სისტემები, რომელთაც აღდგენის პერიოდში შეუძლიათ შექმნან და შეინარჩუნონ უფრო მეტი ადამიანური და მატერიალური კაპიტალი. ისეთი პოლიტიკური ღონისძიებების გამოყენებით, რომლებიც ასახავენ და ხელს უწყობენ პანდემიის შემდგომ პერიოდში ახალი ტიპის სამუშაოებს, საქმის წარმოების და მართვის სისტემების საჭიროების მიმართულებით. ეს ბიზნეს სიახლეები იყო ამ დროისათვის, რამდენიმე წუთში კი უკვე რეკლამის შემდეგ დიდი სტუმრიანობა იწყება საქმიანი დილას ეთერში სულხან-საბა ორბელიანის უნივერსიტეტის ბიზნესის და ტურიზმის ფაკულტეტის დეკანი თამთა მიკაბერიძე და ამავე უნივერსიტეტის რექტორი ვაჟა ვარდიძე საბაუნის 2020 წლის შეთავაზებებზე და პანდემიის პირობებში შემუშავებულ სხვადასხვა შეღავათებზე ისაუბრებენ საქმიანი დილას ეთერში. განახდება თუ არა სექტემბრიდან საკლასო ოთახებსა და აუდიტორიებში სწავლა ჯერ დაზუსტებული პასუხი კითხვაზე არსად არავის აქვს. საგანმანათლებლო დაწესებულებები ყველა სცენარისათვის ემზადებიან და განათლების მისაღებად მათთან მისულ მოსწავლეებსა თუ სტუდენტებს განსხვავებულ შეთავაზებებს ახვედრებენ. სულხან-საბა ორბელიანის უნივერსიტეტი COVID-19-ის გამო ქვეყანაში შექმნილი საკმაოდ მძიმე სოციალური მდგომარეობის გათვალისწინებით 2020 სასწავლო წლისათვის აბიტურიენტებს ექსკლუზიურ შეთავაზებას უმზადებს, რომლის მიზანიც არის, რომ ხელი შეუწყოს უმაღლესი განათლების მიღებაში. ამ შეთავაზების თანახმად 2020 წლის ერთიანი ეროვნული გამოცდების შედეგად საბაუნიში ჩარიცხული ყველა პირველ კურსელი 2020-2021 სასწავლო წლის შემოდგომის სემესტრში უნივერსიტეტში უფასოდ ისწავლის. დეტალების შესახებ ამ თემასთან დაკავშირებით, ამ შეთავაზებასთან დაკავშირებით უფრო მეც ჩვენი სტუმრები გაგვიზიარებენ. თამთა მიკაბერიძე, სულხან-საბა ორბელიანის უნივერსიტეტის ბიზნესის და ტურიზმის ფაკულტეტის დეკანი და ამავე უნივერსიტეტის რექტორი ვაჟა ვარდიძე არიან ჩვენი სტუმრები. მოგესალმებით. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მე ვახსენე შეთავაზება, რომელიც არის. ბევრი გვაქვს სასაუბრო ამ პანდემიიდან გამომდინარე, მაგრამ მოდი დავიწყოთ ამ შეთავაზებით, იმიტომ დარძნობილ ეს ყველაზე აქტუალური საკითხი იქნება დღევანდელი აბიტურიენტებისათვის. რას მოიცავს, რას გულისხმობს და არის თუ არა ეს მიბმული გრანტთან, თუ ყველასთვის არის ეს შეთავაზება და რომელ ფაკულტეტებზე არის საუბარი? დილა მშვიდობის, დიდი მადლობა აი ამ შესაძლებლობისათვის, რომ ჩვენ მოგახსენოთ ის ამ ინიციატივის შესახებ, რაც უნივერსიტეტმა გადაუწყვეტეთ აი განსაკუთრებული ამ მძიმე ეკონომიური სიტუაციიდან გამომდინარე.
უნივერსიტეტი 2001 წლიდან არსებობს საგამომცემლო სივრცეში და ყოველთვის აი ამ სოციალური პასუხისმგებლობით ჩვენი ამ ღირებულებებიდან გამომდინარე ძალიან პრინციპული და მნიშვნელოვანი მომენტია. დადგა დრო აი ამ სოფლიო პანდემიიდან გამომდინარე, როდესაც საზოგადოების ყველა ფენას ძალიან გაუჭირდა. ამიტომ ბევრისთვის, ბევრი აბიტურიენტისთვის შეიძლება სერიოზული ბარიერი აღმოჩნდეს იმ თვალსაზრისით, რომ სწავლა ვეღარ შეძლოს და ხანდახან ცხოვრების რაღაცა მცირე მონაკვეთს შეუძლია თელი ცხოვრებისეული პერსპექტივა შეცვალოს. ჩვენ გვინდა უნივერსიტეტმა სწორედ აი ესეთ რაღაც მომენტალურ ბარიერებს თუ რაღაცა კატაკლიზმებმა ხელი არ შეუშალონ ახალგაზრდებს სწავლის გაგრძელება და ამიტომ ეს სოციალური პასუხისმგებლობიდან გამომდინარე გადავწყვიტეთ, რომ საბაუნუს ყველა აბიტურიენტი, ყველა სტუდენტი ვინ ჩააბარებს პირველი და მეორე შემოხაზვით პირველი სემესტრის საშემოდგომო სემესტრი უფასოდ ისწავლა. ეს გარკვეული სახით დაეხმარება ყველა სტუდენტს პირველ კურსელს, რომ რაღაცა ეს მძიმე პერიოდი, ეს პირველი ტალღა პანდემიის დაძლიოს და უფასოდ ისწავლოს, რომ ნელ-ნელა შეძლოს აი ამ დროთა განმავლობაში აი ამ სიტუაციის გაუმჯობესება. ეს ეხება არა მხოლოდ პირველ კურსელებს ეს შეღავათები, ეს ეხება რა თქმა უნდა გარკვეული სხვა განსხვავებული სახის შეღავათები გვაქვს ჩვენ აგრეთვე ჩვენ მიმდინარე სტუდენტებისათვის, ცალკე პაკეტი გვაქვს აგრეთვე მობილობით ჩართვის სტუდენტებისათვის, აგრეთვე ვინც ეხლა გადმოვა საბაუნუში მობილობაში ამას გულისხმობ. დიახ, ანუ ესე განსხვავებული პაკეტები გვაქვს ჩვენ სტუდენტებისათვის და ვცდილობთ რომ ყველას მაქსიმალურად მივცეთ ეს შესაძლებლობა, რომ რაღაცა ფინანსური რაღაც ბარიერების გამო მათი სწრაფვა სწავლაზე და ეს რაღაცა ცხოვრებისეული პერსპექტივა არ შეეღობოთ. მობილობის შემთხვევაში რა შეღავათებია, ცოტა უფრო დეტალურად რო თქვა. მობილობის შემთხვევაში ხდება ასე, რომ ხდება 50% სწავლის საფასურიდან ვათავისუფლებთ, დიახ. და გარდა ამისა, ამ სწავლის საფასურისა იქ არის ახლა დამატებითი კრედიტები თუ არის თქვა ჩარჩერილი საგანი, იქ სხვადასხვა ბენეფიტებია, ეს არის მთელი პაკეტი ჩამოწერილი, რომ სტუდენტებმა იგრძნონ, რომ იმის მიხედვით, რომ თვითონ კონცენტრირდნენ განსაკუთრებულ მნიშვნელოვანი აი ამ სწავლის პროცესზე. ეს ეხება ერთ ფაკულტეტს თუ არა, ეს ეხება მთელ უნივერსიტეტს. ჩვენ უნივერსიტეტში გვაქვს 3 ფაკულტეტი, სამართლის ფაკულტეტი, ჰუმანიტარული და სოციალური მეცნიერებათა ფაკულტეტი და ბიზნესისა და მენეჯმენტის ფაკულტეტი. აი ეს 3 ფაკულტეტი ეს ეხება ყველა სტუდენტს და ეს არ არის შეზღუდვა. ხო მე ალბათ შემდეგ ვისაუბრებთ კიდე გარდა ამისა, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს მთელი რიგი სხვადასხვა სახის სტიპენდიები, უკვე ეს უკვე მიმდინარე სტუდენტებია. სტიპენდიებზე მანამდე ჩვენ ვისაუბრებთ ფაკულტეტს მინდა და თამთას მიუბრუნდეთ, თამთა მიქაბერიძე, რომელიც სულხან საბა-ორბელიანის უნივერსიტეტის ბიზნესისა და ტურიზმის ფაკულტეტის დეკანი გახავთ. კიდევ ერთხელ დილამშვიდობის და გმადლობთ მომზადებას. და მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მაინტერესებს თვითონ ფაკულტეტთან დაკავშირებით, პროცესთან დაკავშირებით, ამ შემთხვევაში თქვენი გადმოსახედიდან ბიზნეს გადაცემა ვართ და ჩვენი ინტერესი ბუნებრივი არის ამ თემასთან მიმართებაში, რა სიახლეები გეგმები და რა გვაქვს რაიმე განსაკუთრებული კიდევ შეთავაზება, თქვა ხარისთან ამოყირავებულია ყველაფერი და გვაინტერესებს. პირველ რიგში იქიდან დავიწყებ, რომ ბიზნეს და ტურიზმის ფაკულტეტზე რეალურად ეს არის ყველა დიდი ფაკულტეტი თავის პროგრამების რაოდენობიდან გამომდინარე უნივერსიტეტში. ჩვენ ამჟამად მოქმედი პროგრამა გვაქვს 4, ეს არის 3 საბაკალავრო პროგრამა, ეს არის ტურიზმის პროგრამა, ბიზნეს ადმინისტრების ქართულენოვანი პროგრამა და ბიზნეს ადმინისტრების ინგლისურენოვანი პროგრამა და სამაგისტრო ბიზნესის ადმინისტრების პროგრამა. ჩვენ კიდევ ვამატებთ ინგლისურენოვან პროგრამებს სამაგისტრო მიმართულებით, თუმცა ამაზე უკვე მოგვიანებით. ეხლა ზოგადად რითი განსხვავდება, ხო ეს ბიზნეს ადმინისტრების ქართული და ინგლისური პროგრამები ერთმანეთისგან მხოლოდ უცხოენახო არ არის თავისთავად, ხო? ბიზნეს ადმინისტრების ქართულენოვანი პროგრამა არის კვალიფიკაციით მენეჯმენტი. რეალურად ეს არის მენეჯმენტის გაძლიერებული კონცენტრაციით, თუმცა გარდა ამისა, ამ ერთი მთლიანი ხაზის გარდა, მენეჯმენტის ხაზის გარდა, სტუდენტს შეუძლია რომ აირჩიოს დამატებითი სპეციალობა, მაგალითად მაინორის სახით, ეს იქნება ტურიზმი, ეს იქნება სხვა პროგრამებიდან შემოთავაზებული მაინორები, თუ სხვა კონცენტრაციები, მაგალითად თავიანთი არჩევანი და ინტერესის შესაბამისად, ხო, ეს იქნება მაგალითად მარკეტინგში გაიღრმავა ცოდნა, აუდიტში, საფინანსო მიმართულებით, სადაზღვეო მიმართულებით და ასე შემდეგ. ან კომბინაცია მოახდინოს მთელი იმ საინტერესო, მისთვის საინტერესო მიმართულებებისა. რაც შეეხება ბიზნეს ადმინისტრების ინგლისურ პროგრამას, ეს არის ზოგადი ბიზნეს ადმინისტრების კვალიფიკაცია და 3 მოდული არის შემოთავაზებული, ეს არის ფინანსების მოდული, მარკეტინგ მენეჯმენტის მოდული და ზოგადი ბიზნესის მოდული, რომელიც რა თქმა უნდა ყველაფერი არის სავალდებულო. რაც შეეხება ტურიზმს მიერ არის მიწოდებული აღნიშნული ცოდნა, მნიშვნელოვანია რომ ჩვენ მას მაყურებელმა იცოდნენ, ანუ საუბრობ პრაქტიკოს ლექტორებზე და ასევე ვიცი
ეს კითხვა იდეაში მე ბატონ ვაჟესთანაც ხონდა, რომ საუბარია უცხოელი ლექტორების ჩართულობაზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ზოგადად იქიდან დავიწყებ, რომ ეს პროგრამები ყველა არის ახალ აკრედიტებული, ზოგმა რეაკრედიტაცია გაიარა, ზოგი ეხლახანს ანუ ახალი პროგრამები აკრედიტებული და ძალიან დიდი მოწონება და ვთქვათ, კარგი შეფასება ქონდა ექსპერტთა მხრიდან და ეს არ არის შემთხვევით, იმიტომ რომ პროგრამები ნამდვილად არის საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი და ეს არ ეხება მხოლოდ შინაარსობრივ მხარეს, აი როგორ არის მაგალითად სასწავლო კურსები ჩამოყალიბებული და რომ თანამედროვე ლიტერატურით არის აღჭურვილი. გარდა ამისა, მნიშვნელოვანია რაც ბრძანეთ ეს არის მისი განმახორციელებლები და განხორციელება ზოგადად ამ პროგრამების. პირველ რიგში ჩვენი პროფესორა და ზოგადად ჩვენი აკადემიური პერსონალი ვართ ძალიან დიდი გამოცდილებით, როგორც კერძო ისე საჯარო სექტორის. რეალურად ჩვენი პროფესორები არიან დარგის პროფესორები და ამასთანავე ისინი წარმოადგენენ საშუალო და მაღალი რგოლის მენეჯერებს. ძალიან ცნობილი, ძალიან დიდი კომპანიების თავიანთი მიმართულებით, რა სასწავლო კურსაც ასწავლიან. დიახ, მოქმედი მენეჯერები. ეს არის ნამდვილად პრაქტიკოსი, ძალიან დიდი პრაქტიკული გამოცდილებით ჩვენი პროფესორები. ეს ზუსტად იმას უწყობს ხელს, რომ თეორიული ცოდნის მიღმა მათ პრაქტიკულ და რეალურ ბიზნეს სიტუაციებზე ისწავლონ და ძალიან მჭიდრო კავშირში იყოს ეს თეორიული და პრაქტიკული ცოდნა. გარდა ამისა, ამ სასწავლო პროცესის მიღმა და ლექციების პარალელურად მათ აქვს ძალიან ბევრი სხვა პრაქტიკული გამოცდილება და ისინი უნარჩვევებს იძენენ. მაგალითად, პირველივე კურსიდან შეუძლიათ, რომ სასწავლო ვიზიტები განახორციელონ თვეში ერთხელ მინიმუმ კერძო კომპანიებში, ეს იქნება ბიზნესის მიმართულებით, ტურიზმის, რეალურ სექტორში, მომსახურების ანუ ყველა სტუდენტს ყველა სტუდენტს შეუძლია, რომ ამაში ჩაერთოს თავის სურვილის მიხედვით, რა მიმართულებითაც სურს. შეუძლია ტურიზმის მიმართულების პროგრამის სტუდენტები ჩაერთონ, ასევე ბიზნეს, მაგალითად, კერძო ქარხანაში აინტერესებს, მაგალითად, ვიზიტი, ხო? ან პირიქით ბიზნესის მენეჯერს აინტერესებს, მაგალითად, სასტუმროს მონახულება და ასე შემდეგ. ანუ რეალურად ეცნობიან ბიზნეს პროცესებს ადგილზე, მენეჯერებისგან იღებენ უკვე ნებისმიერ კითხვაზე პასუხს და ასე შემდეგ. გარდა ამისა, მაგალითად, ჩვენ გვაქვს ექსკლუზიური პროექტი. კითხვა ესეთი გამიჩნდა. ნიშნავს თუ არა ეს ერთგვარ უკვე მიმართებას საომალო დასაქმებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეს არის რაღაცა ბმა, შეიძლება დასაწყისში იყოს ემოციური, მაგრამ შემდგომ უკვე საქმიანად ჩამოყალიბდეს. ჯაჭვი ზუსტად ეგ არის, რომ საბოლოოდ აი ამ დასაქმებამდე მივიდეთ, ხო? იმიტომ რომ მაგალითად გარდა ამისა ჩვენ გვაქვს ბიზნეს კეისების ექსკლუზიური პროექტი, ბიზნეს კეისების კონკურსი, რომელსაც ამას 4 წელია უკვე ჩვენ ფაკულტეტზე ვატარებ და ეს არის უნივერსიტეტთა შორისი, ასევე არის სტუდენტური კონფერენციები, ასევე მასტერკლასები კერძო კომპანიების მენეჯერებისგან და ეს მასტერკლასები და საჯარო ლექციები ხდება არა მხოლოდ ადგილობრივი ექსპერტების, არამედ უცხოელი ექსპერტების მონაწილეობითაც. და ბოლოს უკვე ლოგიკური ბმა ზუსტად ეს არის დასაქმებაზე, იმიტომ რომ მეოთხე კურსის ბოლოს უკვე დამამთავრებელი სემესტრი მთლიანად პრაქტიკას ეთმობა. და აქ ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ სტუდენტები პრაქტიკებზე მიდიან იმ ობიექტებში, სადაც თვითონ ირჩევენ, ან თავიანთი ინტერესების და ვთქვათ არჩევანის შესაბამისად. ამიტომ ახლა რა თქმა უნდა მანამდე ჩვენ მუშაობთ, იმიტომ რომ ჩვენ გვყავს ძალიან დიდი ფართოქსელი პარტნიორების, როგორც საჯარო სექტორში, ისე კერძო სექტორში, რომ ეს სტუდენტები აირჩიონ მოკლედ მისთვის საინტერესო მიმართულება და იქ გაიაროს პრაქტიკა და სტაჟირება და ძალიან ბევრი შემთხვევა, როდესაც ამ პრაქტიკების მე ისინი რჩებიან და დასაქმებიან იქ. პროფესორ ვაჟა ვარდიძის მინდა მიუბრუნდე, ოღონდ სანამ თემაზე ბატონ ვაჟა გადავალ სტიპენდიებისაც თქვენ ახსენეთ. მინდა გკითხოთ ის რაც ბოდიში თამდასთან მომაკლდა გულისხმობ ჩემი კითხვა ვერ დავასრულე უცხოელ ლექტორებთან. მეც ვერ დავასრულე, უბრალოდ თუ შეიძლება ბარემ დავასრულებ. კი ბატონო. ცხადია ბიზნეს ადმინისტრების ინგლისურენოვანი პროგრამაა და აქ უცხოელი ლექტორები პირდაპირ არიან ჩართულები, თუმცა გარდა ამისა ქართულენოვან პროგრამაშიც არიან ბიზნეს უცხოელი ლექტორები ჩართულები და გარდა იმისა, რომ ჩვენ უბრალოდ საერთაშორისო მობილობები გვაქვს, არა მხოლოდ სტუდენტების, არამედ ლექტორების და გაცვლა გვაქვს და ჩვენი ლექტორების მიდიან საზღვარგარეთ კითხულობენ ლექციას და იქიდან ჩამოდიან, ჩვენ გარდა ამ პროექტების მიღმა მოკლედ გვაქვს გრძელვადიანი კონტრაქტები უკვე ამ ჩვენი ამერიკის, იტალიის, საბერძნეთის, გერმანიის, იტალიის, პოლონეთის და ლიტვის ლექტორებთან პრაქტიკოსი ლექტორებია, მოქმედი პროფესორები არიან უნივერსიტეტების, რომლებიც ჩამოდიან, მათ აქვთ ინტერესი და мотиваცია რომ ჩამოვიდნენ და ლექციებს კითხულობენ, როგორც ლექციებს, ასევე ინტენსიურ სასწავლო კურსებს, მასტერკლასებს ატარებენ და ასე. ბატონო კი, ვფიქრობ რომ ეს საერთაშორისო ურთიერთობები ერთ-ერთი განსაკუთრებული კუთხეა, სიძლიერეა ჩვენი უნივერსიტეტის, იმიტომ რომ გვაქვს ძალიან ძლიერი კავშირები, გვაქვს ძლიერ ქსელებში, ეს გამომდინარე აი ამ უნივერსიტეტის თვითონ წარმომავლობიდან, ღირებულებებიდან და იმ პირადი კონტაქტებიდან, რომელიც ჩვენ ამავს ვქნით. გაერთიანებულები ვართ სხვადასხვა ესეთი მნიშვნელოვან ევროპულ თუ საერთაშორისო ქსელებში, რაც საშუალებას გვაძლევს, როგორც ერთი მხრივ რო თქვა დარგობრივი მიმართულებით, რო თქვა ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ
ვაკეთებთ აი ამ პროგრამებს, აი ამაზეც და ვაკეთებთ აი ამ ვიერთარდებით და ძალიან დაინტერესებულები არიან უცხოელებიც, რომ აი ამ კავკასიის რეგიონით და საქართველოთი ეძებენ ახალ ქსელებს, ახალ და ხდება იქ კვლევები, სხვადასხვა სახის საქმიანობა, ლექციების გასვლა, გამოსვლა, რა თქმა უნდა და მასტერკლასები ეს ჩვეული პროცესია. მე მინდა ყურადღება გავამახვილო აგრეთვე, რადგან ჩვენ ახლა მაინც სტუდენტებზე ვსაუბრობთ, აი ამ სასტიპენდიო ფონდებზე. ეს ერთი რაც ერაზმუსის სტიპენდიებია, ეს ყველა მიცის და ყველა ძალიან ბევრ უნივერსიტეტშია და ეს არ არის რაღაც დიდი სიახლე, ჩვენ უნივერსიტეტიდანაც ყოველ სემესტრში მიდიან ჩვენ პარტნიორ უნივერსიტეტებში. დაახლოებით 50 უნივერსიტეტთან გვაქვს ეს პარტნიორული ურთიერთობა 30 ქვეყნიდან, მაგრამ არის ისეთი სახის პროექტები და პროგრამები, რომელიც თქვა ექსკლუზიურად საბაუნისთვის არის. ეს არის მაგალითად FUSES პროგრამა, ეს არის ევროპის ფედერაცია, უნივერსიტეტების ფედერაცია, რომელიც სპეციალურად უკრაინისათვის და საქართველოს შემთხვევაში ჩვენი უნივერსიტეტიდან და ლვოვის უნივერსიტეტის შეიქმნა ესეთი სტიპენდია, რომელიც ეს მსგავსი სტიპენდიაა, როგორც ერაზმუსის სტიპენდია. სტუდენტებს ვაგზავნით ერთი სემესტრი, ისინი წინასწარ ირჩევენ საგნებს, ყველაფერი ეს ინდივიდუალურად გავდივართ. ესეთი სახის სხვა. არის აგრეთვე მოკლევადიანი სტიპენდიები, იქნება ან კურსები, ან საზაფხულო ღონისძიებები, რომ ესეთ რა არის, ჩვენ თავიდან ჩვენი დავიწყეთ იმით, რომ დიდ ყურადღებას ვაქცევთ აი ამ სოციალურ პასუხისგებლობას და რაღაცა. და ეს სოციალური პასუხისგებლობა დაკავშირებული არის ადამიანის ცნობიერებასთან, მენტალობასთან, მის ღირებულებით მომენტთან. შესაბამისად, აი ესეთი სახის ღონისძიებებს და პროექტებში ვცვავთ აგრეთვე სტუდენტებს, რომელიც სწორედ მათ ღირებულებითი თვალსაზრისით მათ ანვითარებთ. რას გულისხმობთ? როდესაც ხდება ხოლმე მაგალითად საერთაშორისო სემინარები, მიდიან მაგალითად წინა ზაფხულსაც იყვნენ, ახლა ჩვენი სტუდენტები ამ ზაფხულსაც აპირებდნენ წასვლას კორონავირუსის გამო შეჩერდა. არის რაღაცა სემინარები მიზღვნილი კონკრეტულ თემაზე, ჩამოდიან სხვადასხვა ევროპის ქვეყნების სტუდენტები, იქ ხდება ერთმანეთის გაცნობა და რისი თქმა მინდა რა თავღირებულებით თვალსაზრისით, რომ ხდება აი ამ სხვადასხვა კულტურების ადამიანების შეხვედრა, სტუდენტების შეხვედრა. ეხლა ქონდა კიდე გასულ სემესტრში და ეხლაც ვაკეთებთ და მომავალშიც იქნება სტუდენტური სემინარები და კონფერენციები. ანუ უცხოელ სტუდენტებს და ქართულ სტუდენტებს გულისხმობა. ამ ყველაფერს ჩემი შემაჯამებელი კითხვა იქნება ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებით. იმიტომ რომ ამას საკმაოდ სერიოზული და გამართული ინფრასტრუქტურა ჭირდება. მე ვერ ვიტყვი რომ უცხოეთის ქვეყნებში ეს გინდა გამორჩეულ და ტოპ უნივერსიტეტებს თუ არ ჩავთვლით, ზეგამართული არის, მაგრამ არის მათ შორის ინფორმაცია, რომელიც თქვენთან ეთერისთვის ისთვისაც ვემზადებოდით, მათ შორის საერთო საცხოვრებლის შესახებ, რომელიც ფაიფში არის საბაუნისი, აი ამაზეც მაინტერესებდა. და სხვა ინფრასტრუქტურული დანამატებიც ასევე რაც მნიშვნელოვანია რომ ითქვას. კი ბატონო, ეხლა ზუსტად მიმდინარეობს შენებლობის პროცესი, არ შეჩერებულა ეს მიდის და ვფიქრობთ, რომ უკვე წლის ბოლოს დასრულდება. ეს სტუდენტურ საცხოვრებელს ვაკეთებთ 140 სტუდენტზე და ვფიქრობთ, რომ უკვე მეორე სემესტრისათვის გვექნება შესაძლებლობა, რომ უკვე სტუდენტებმა აი ამ ბენეფიტებითაც გამოიყენონ ეს სიკეთეც. ანუ რა არის, რომ სტუდენტებს სადაც იქნება სრულად გამართული ინფრასტრუქტურა, საცხოვრისის პრობლემა არ იყოს, იმიტომ რომ ჩვენ გვყავს ბევრი სტუდენტები, რომლებიც აგრეთვე რეგიონებიდან არიან. სადაც იქნება არა მარტო თქვა იქ ინტერნეტი ახალშეწყობა და იქ სავარჯიშო სივრცე, გარე სათამაშო მოედანი და ცხოვრებისათვის რაც კი საჭიროა ყველაფერი, რეცხვის თემა და იქ კვების თემა და რაღაცა. ეს ყველაფერი იქნება და იდეაც ამაში მდგომარეობს, რომ ეს არ არის თქვა იმ ამერიკულ სტილში ვებერთელა კამპუსები სადაც არის, მაგრამ რაღაცა მცირე ის სივრცე, ეს ტერიტორია ძალიან კარგ ადგილას არის უნივერსიტეტიდან არ არის შორს, პოლიტიკოვსკაიას ქუჩაზე. კი, პოლიტიკოვსკაიაზე უნივერსიტეტიდან დაახლოებით 20 წუთში ფეხით ჩამოვლენ პირდაპირ ისეთი მოხერხებულია. რომ სტუდენტს კონდეს საშუალება, რომ დილიდან საღამომდე აი ამ აკადემიურ სივრცეში ტრიალებდეს. იქნება რა თქვა საცხოვრისში, იქაც იქ გვაქვს რაღაცა გარკვეული პროგრამები, იმიტომ რომ ეს საცხოვრებელიც არ არის მარტო რაღაც შენობა, შედიხარ გზინავს სასტუმროსავით მოდიხარ. არამედ იქაც გვინდა რაღაცა ესეთი საინტერესო პროექტები შევთავაზოთ, რაღაც ესეთი იდეები. ფუნქციური იქნება, თავისი საკონფერენციო დარბაზებით, სამუშაო სივრცეებით და ასე შემდეგ და სხვა შორის ამაზეც ფასდაკლებებს ვაპირებთ უკვე ამ სოციალურ პროექტის პარალელში. დიახ, იმიტომ რომ მეორე გაზაფხულის სემესტრიდან უკვე ახალი მაცხოვრებლები ეყოლება. მობილობაზე 50% პირველი სემესტრი 2020-2021 წლის სასწავლო წლისა სულხან საბა-ორბელიანის უნივერსიტეტში იქნება სრულად უფასო, ესე ეხმაურება უმაღლესი სასწავლებელი იმ გამოწვევებს, რომელიც დადგა კორონავირუსიდან გამომდინარე. ჩვენ ბევრ კიდე სხვა თემებს შევაწუხებთ ჩვენს რესპონდენტებს. დღევანდელი სტუმრობისთვის მათ მადლობას ვუხდით და წარმატებებს ვუსურვებთ ამთა მიქაბერიძეს, სულხან საბა-ორბელიანის უნივერსიტეტის ბიზნესისა და ტურიზმის ფაკულტეტის დეკანს.
და პროფესორი გახლავთ ასევე თამთას და ბატონი ვაჟა ვარდიძე, იგი სულხან-საბა უნივერსიტეტის რექტორია და ასევე პროფესორი. უღრმესი მადლობა და ბედნიერი დღე თქვენ და თქვენი მადლობა სტუმრობისათვის. განათლების თემიდან არც მეტი არც ნაკლები ავტომობილებისგან გადავინაცვლოთ. BMG პოსტკრიზულ პერიოდში აქტიურად აშუქებს ავტომოყვარულებისათვის განკუთვნილ სიუჟეტებს და გიყვებათ იმ შეთავაზებებზე, რომლებიც საცალო მომხმარებლებისთვის არის უშუალოდ ძალიან საინტერესო. დღეს ლევან თაღაშვილმა გადაწყვეტა, რომ ყურადღება კორპორატიული მიმართულებით გადაეტანა და ინფორმაცია ბიზნესებისათვის მიეწოდებინა. არც თუ ისე მცირე კვლევისა თუ ძიების შემდეგ აღმოჩნდა, რომ Fiat პროფესიონალის ხაზი ყველაზე მომგებიანი და ამავდროულად ხარისხიანი ვარიანტია კერძო თუ საჯარო ორგანიზაციებისათვის, რომლებსაც ნებისმიერი ზომის თუ ფორმის ტვირთის გადაზიდვა სურთ. გავიგეთ, რომ კომპანიაც ამ კუთხით აკეთებს თავარ აქცენტებს და ლევანმა მოინახულა შეაფასა ყველაზე პოპულარული მოდელები, რომლებზეც მრავალწლიანი გარანტია ვრცელდება. მოკეთ ვნახოთ, როგორ შეგიძლიათ ლოგისტიკის ხარჯების შემცირება მარტივი გადაწყვეტილების მიღებით, რაშიც მთავარი პარტნიორები იტალიური ბრენდი Fiat დაგეხმარებიან. კორონავირუსის პირობებში კომპანიებს თითოეული თეთრის მკაცრად დაზოგვა და გათვალისწინება მოუწევთ. ტრანსპორტირება და ლოჯისტიკა ერთ-ერთ ხარჯიან მიმართულებადაა მიჩნეული, ამიტომ გამოცდილი და მოთხოვნებზე მორგებული პარტნიორის ყოლა აუცილებელია. Fiat-ის ცენტრის მთავარ აქცენტს ამაზე აკეთებს და ბელიაშვილის 191-ში მდებარე ავტომობილების ფართო არჩევანს ძირითადად კორპორატული კლიენტებს თავაზობს. Fiat Fiorino, Doblo და Ducato ყველაზე მოთხოვნადი მოდელებია ისეთი ბიზნესებისთვის, რომლებიც მცირე, საშუალო თუ დიდი ზომის ტვირთების ტრანსპორტირებას ახორციელებს ქალაქის ვიწრო ქუჩებში. მაგალითად, Fiat Doblo გაბარიტული ზომებიდან გამომდინარე, იდეალური ავტომობილია როგორც ქალაქში, ისე შორტ დისტანციაზე დისტრიბუციის განსახორციელებლად. Doblo აღჭურვილია ბილინგ უკანა დაკიდების სისტემით, რაც მაქსიმალურ სირბილესა და კომფორტულ გადაადგილებას უზრუნველყოფს. უფრო დიდი ტვირთებისთვის Ducato გამოგადგებათ, რომლის მოცულობაც 8-დან 17 კუბურ მეტრამდეც კი ადის და სრულად იტალიური წარმოებისაა. ჩვენ მომხმარებლებს თავაზობთ ზუსტად იმ მოცულობის და იმ ტვირთამწეობით მქონე სატვირთო ავტომობილებს, რომლებიც მორგებულია კონკრეტულად მათი ბიზნესისთვის. ასევე დიდი გამოცდილება გვაქვს რეანიმობილების წარმოებაში, ასევე გამოცდილება გვაქვს შეშემო პირებისთვის ადაპტირებული მიკროავტობუსების წარმოებაში, ფულადი და ძვირფასეულობის გადატანისათვის საინკასაციო ავტომობილების წიწოდებაში. შესაბამისად, მაქსიმალურად ვერგებით ბიზნესის მოთხოვნებს. ჩვენ დღეისათვის ვემსახურებით ძალიან ბევრ კომპანიას, როგორც არის ბიზნესი, ასევე საჯარო სექტორს. Fiat აქცენტს არა მხოლოდ სატვირთო, არამედ სამგზავრო ავტომობილებზეც აკეთებს და ამ მიმართულებითაც დიდი გეგმები აქვს. ეს მანქანა ყველა საერთაშორისო ნორმებს აკმაყოფილებს. აღჭურვილია გათბობისა და გამაგრებელი სისტემებით და ექსპლუატაციის ხანგრძლივი ვადითაც გამოირჩევა. ჩვენს ცენტრში წარმოდგენილია Fiat Ducato-ს სამგზავრო მიკროავტობუსი, რომელიც გათვლილია 16 ადამიანზე. აღნიშნული ავტომობილი არის სრულიად ქარხნული, იტალიაში წარმოებული. იგი აკმაყოფილებს ყველა იმ საერთაშორისო სტანდარტს, რომელიც აუცილებელი არის გზავრთა გადაყვანისათვის. მისი ემისიის სტანდარტი არის Euro 6. აღნიშნული ავტომობილები გამოირჩევა ძალიან ხანგრძლივი ექსპლუატაციით და მოიხმარს ძალიან მცირე საწვავს. მისი ყველაზე მთავარი პრიორიტეტი, როგორც დანარჩენი Fiat-ის მარკის ავტომობილების, არის ხარისხი, დაბალი ფლობის ღირებულება. დაინტერესდით Fiat-ის ავტომობილების საერთაშორისო მიღწევებითაც და აღმოჩნდა, რომ მაგალითად Fiat Doblo-ს ორჯერ აქვს მსოფლიოს საუკეთესო ვანის ტიტული მოპოვებული. ნანახით კმაყოფილი დავრჩით და ჩავთვალეთ, რომ ბიზნეს მედიამ საკუთარი როლი კარგად შეასრულა. მოგიყევით ბრენდზე, რომლითაც ბიზნესისთვის ერთ-ერთი მთავარი მიზნის, ხარჯების ეფექტიანად შემცირების შესრულება გახდება შესაძლებელი, რაშიც ჩვენი მაყურებელი საკუთარი თვალითაც დარწმუნდება. ლევან თაღიაშვილი ექსპერტობას უმიზნებს ავტომობილების მიმართულებით, თუმცა მასთან არ ვაპირებთ ახლა საუბარს. ლევან ასანიშვილთან ვკეკმავთ, Fiat-ის ცენტრის გენერალური დირექტორის მოადგილესთან საუბრის გაგრძელება საქმიანი დილას მაყურებლებისათვის. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ისე მოხდა, რომ პირადი მოხმარების ავტომობილებიდან ჩვენი ჟურნალისტი გადაერთო უკვე ამ ტიპის ავტომობილებს, მაგრამ მინდა რომ ჯერ დავიწყოთ თქვენი ცენტრით და იმ ავტომობილებით, რომელზეც თქვენ აკეთებთ აქცენტს. ანუ იმ გზით როგორ მოვედით თქვენამდე და რა კატეგორიის თქვათ მომხმარებლებისთვის გაქვთ შეთავაზება, ანუ რა ტიპის ავტომობილს უნდა ეძებდეს ადამიანი, რომ თქვენამდე მოვიდეს. პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობას გიხდით მოწვევისთვის.
ასევე პირადად მინდოდა ყოველთვის სიმპათია გამახატა თქვენი გადაცემის და გუნდის მიმართ ნამდვილად მაღალი ხარისხის პროდუქტს აწყვეტ საზოგადოებას. რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, კომპანია Strada Motors-ი 12 წელია ოპერირებს საავტომობილო ბაზარზე. ჩვენი ავტობიზნესი მეორადი ავტომობილებით დაიწყო და ეხლა უკვე ეს ბრენდი აერთიანებს ეს კომპანია აერთიანებს ისეთ ბრენდებს როგორც არის Fiat, Jeep, Alfa Romeo, Abarth, მოგხსენებათ. თუმცა მსოფლიოს მასშტაბით თვითონ FCA ჯგუფი მოიცავს დამატებით კიდევ ისეთ ბრენდებს როგორც არის Chrysler, Maserati, Dodge, Ram. თქვენ შეკითხვას რაც შეეხება დღეს საზოგადოება სხვადასხვა ტიპის ავტომობილებს ეძებს ბუნებრივად, თუმცა მე მაინც ვფიქრობ ჩვენი მაყურებლების ყურადღება გავამახვილო უფრო Fiat-ის ხაზზე, როგორც აი ირაკლი საუბრობდა, კომერციული მიმართულებით დღესდღეობით შეიძლება ითქვას, რომ Fiat-მა საკმაოდ ასე ვთქვათ რთული პერიოდი გამლო. დღეს შეიძლება ითქვას, რომ საკმაოდ ასე ვთქვათ ფეხი აქვს მოკიდებული და პოპულარული არის გამომდინარე მისი ხარისხიდან, გამომდინარე მისი ასე ვთქვათ საკმაოდ ასე ვთქვათ შენახვის ხარჯებიდან გამომდინარე, დაბალი შენახვის ხარჯებიდან გამომდინარე და იმ მოლოდინებიდან, რასაც ჩვენ მოლოდინების აღსრულებიდან, რასაც ჩვენ ვუქმნით წინასწარ საზოგადოებას კომპანიის წარმომადგენლებს, ხო? იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ორგანიზაცია, რომელსაც არ ქონია დაუშვათ ჩვენ კომპანიასთან შეხება და პირველად მოდის და აინტერესებს დაუშვათ აი როგორი მახასიათებლებით გამოირჩევა ჩვენი მანქანა, ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ უთხრათ სიმართლე, ხო? იმიტომ რომ ჩვენი როგორც კომპანიის თავის ფასეულობებიდან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია ასე ვთქვათ გრძელვადიან გათვლაზე აქცენტების გაკეთება, იმიტომ რომ თუ აი ამ მიმართულებაში დაუშვათ რაღაცა შეგვეშალა, ხო? ძალიან მარტივად შეიძლება გავრცელდეს ხმა, რომ ბრენდის მიმართ გაჩნდეს ამავე დროს ლოიალობის დარღვევა კი ბატონო, ანუ ყველანაირად შეიძლება რომ აი ამისგან სამომავლოდ დიდი საფრთხები შეექმნას ჩვენ სახელს რა. შესაბამისად ჩვენ ვცდილობთ რომ პირდაპირ მივაწოდოთ ასე ვთქვათ ის რეალური არა მარტო პლუსები ასე ვთქვათ შეიძლება რაღაცა უარყოფითი მხარე, თუმცა რეალური აღქმა შეუქმნათ მომხმარებელს და ამით დავიმსახუროთ მათი ლოიალობა. თუმცა კომერციული ან Fiat პროფესიონალის კომერციული ხაზი გამორჩეული არის ნამდვილად მაღალი ხარისხით, რაც ერთის მხრივ განაპირობებს მცირე დაცდენას, ანუ შედარებით მაღალ ფასს საწყის ღირებულებაში, სხვა კონკურენტ ბრენდებისგან განსხვავებით, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კომპანიებმა გრძელვადიან პერსპექტივაში შეაფასონ. აი, რა არის ის მთავარი, როცა თქვა კომპანიის წარმომადგენელი მოდის, უნდა რომ საავტომობილო აღჭურვა გაუკეთოს თავის კომპანიას და გადაწყვეტილებას იმ კონკრეტული მიზეზით იღებს. თქვენ ახსენეთ ცვეთის ხარჯების თქვა სიმცირე, რომელიც ამ ბრენდს ახასიათებს, მაგრამ ეს არის ძირითადი განსაზღვრელი, რისთვისაც თქვა გადაწყვეტილების მიღება ხდება რის გამოც? სამწუხაროდ ხშირად შევხედრებთ ისეთ პრობლემას, როდესაც აი წარმოგიდგენთ ახლა კომპანია ფიქრობს, ანუ გადაწყვეტილი აქვს შეიძინოს თქვა 10-20 ავტომობილი თავისი ბიზნესისთვის, ხო? ბუნებრივია ის მარტო ჩვენ კომპანიაში არ მოდის, ხო? მას აქვს რამოდენიმე ვარიანტი, რა თქმა უნდა, განხილული. ხშირად ხდება ხოლმე ისეთი გადაწყვეტილების მიღება, რაც განპირობებულია მხოლოდ საწყისი ფასიდან გამომდინარე. ანუ შეიძლება ძალიან მცირედი საწყისი ფასის სხვაობა, მას თქვა კომპანიას მიეღებინოს გადაწყვეტილება, რომ იმ მომენტში არის მომხიბვლელი. ამიტომ ჩვენი мотиваციაც არის ის, რომ ბიზნესის წარმომადგენლებს ასე ვთქვათ, დავანახოთ 3 წლიან პერსპექტივაში, როგორც მინიმუმ ახლა ბიზნესმა ხო ბუნებრივია ავტომობილს ახალ ავტომობილს რა თქმა უნდა, ხო მინიმუმ 3 წელი ან 5 წელი უნდა ექსპლუატაციაში იმყოფოს, ხო ეს მანქანა. ამიტომ ამ 3 წლის განმავლობაში რაღაც პარამეტრები თუ არ აქვს ბიზნესის წარმომადგენლის გათვალისწინებული ვთქვათ, რამდენად ხშირად შეიძლება რაღაცა ნაწილი გაუფუძდეს, რამაც შეიძლება გამოიწვიოს ხარჯების გაუთვალისწინებელი ზრდა. ხო? ბუნებრივია წვის ხარჯებიც უნდა გაითვალისწინოთ, ხო? ამ პერიოდზე ის სხვაობა რა შეიძლება, ანუ სხვა ავტომობილის შედარებასთან, სხვა ბრენდის ავტომობილთან შედარებით, რა სხვაობა შეიძლება მისცეს თუნდაც წვაში, მომსახურებაში, ხდება ამ შემთხვევაში მთავარი კრიტერიუმები და მთავარი უპირატესობა ამ ტიპის ავტომობილებისთვის. ხო, ხარჯები და ხო, რა თქმა უნდა, ანუ ჩვენი мотиваცია არის რეალურად ის, რომ დავანახოთ თუნდაც კალკულაცია მოვახდინოთ, ხო? ანუ რაღაც გრძელვადიან პერიოდში. შედავაზო, ლევან, თვითონ ეს ბიზნესები რა კატეგორიის არიან, რომელიც თქვენ Strada ჯგუფის ასე ვთქვათ ჩამოყალიბდნენ უკვე როგორც თქვენი ლოიალური კლიენტები, რომლებიც ერთგული კლიენტები. აი ისინი როგორ მოდიან და მათთან როგორ ხდება მოდიფიკაცია აი ამ თქვენი შეთავაზების, აი ეს პროცესი მაინტერესებს. ჩვენ ვიმსახურებით
პირველ რიგში ვიტყვი, რომ დაახლოებით 300-ზე მეტი კომპანია არის ჩვენ პორტფოლში და ბუნებრივია პრაქტიკულად ყველა სფეროს მოვიცავთ. შეიძლება იყოს სამედიცინო სფერო, შეიძლება იყოს კვება, დისტრიბუცია, ზოგადად კი ბატონო, ტურიზმი, ყველა ბიზნესს თავისი გარკვეული მოთხოვნილებები გააჩნია. გარდა იმისა, როგორც რასაც ჩვენ სტანდარტულ პაკეტში თავაზობთ ავტომობილს, ხო, ბუნებრივია თქვა საკონდიტრო ბიზნესი შეიძლება დაჭირდეს მაცივრის დამონტაჟება, რომელსაც მინუსის ტემპერატურა ჭირდება. კი ბატონო, ამას ყოველ თუნდაც აი მაგალითად ესეთი გამოცდილება თქვა, რომ მოძრავი ლაბორატორია თქვა გაკეთებული, ანუ საინკასაციო ავტომობილი კი ბატონო. პურის ბიზნესისთვის. კი ბატონო, ეს ხდება ჩვენ ცენტრში და შესაბამისად, გარკვეულ რაღაც მიმართულებაში გვაქვს თანამშრომლობა სხვა კომპანიის წარმომადგენლებთან, რომელიც აი ამ სამსახურს გვიწევთ, მაგრამ თუმცა კლიენტთან მიმართებაში ჩვენ ვართ ყველაზე ყველაფერზე პასუხისმგებელი. ზეო, როგორ შეიცვალა კლიენტურა ან რა გავლენით და თქვენი ვითარებაც მაინტერესებს კორონავირუსის შემდეგ, იმიტომ რომ არ არსებობს რო გავუშვებთ ახლა მოქალაქეების წარმომადგენელი, რა გავლენა ხდება სამუშაო პროცესზე, როგორ აფასებთ თავად პროცესს კლიენტებთან ურთიერთობაში, ჩვენ გვესმის რომ საკმაოდ კინეული პროცესები გვაქვს ყველაზე ერთად ეკონომიკას გასავლელად წინ, მაგრამ როგორ ადაპტირდა ამ შემთხვევაში თქვენი ცენტრი, გულისხმობ ფიატის ცენტრი ამ თემასთან მიმართებაში? ამ თემაზე ძალიან ხშირად თქვენ სტუდიაშიც და ზოგადად საქართველოს მასშტაბით ძალიან ხშირად თქვენ საუბარი და რა თქმა უნდა ბუნებრივია საკმაოდ ესეთი ნეგატიური გავლენა იქონია ბიზნესებზე გლობალურ პანდემიას გულისხმობ, თუმცა პირველ რიგში ჩვენთვის რაც ამაყო არის და რაც შევძელი ჩვენი სახსრებით გავუკეთებინა არის ის, რომ ჩვენ თანამშრომლებს შევინარჩუნეთ ის პირველ რიგში შევინარჩუნეთ ჩვენი თანამშრომლები, შევინარჩუნეთ ის პირობები, რაც მანამდე ჰქონდათ და გარკვეულწილად ეს ფაქტორი დააწვა ფინანსურად, ასე ვთქვათ, ჩვენ კომპანიას, მაგრამ დღეის მდგომარეობით შეიძლება ითქვას, რომ სიტუაციაც ნელ-ნელა სხვათა შორის ბრუნდება, მინდა გითხრათ რომ არის ესეთი ძალიან ოპტიმისტური იმპულსები, იმიტომ რომ ალბათ აი როგორც თქვენ აღნიშნეთ გუშინ წინა გადაცემაში გისმენდით, ანუ რაღაც დაგროვებული თითქოს აი ეს მოაწყდა დღეს რაც ალბათ გადადებული ქონდათ რაღაც ნაწილი თავის სურვილების, ანუ ფინანსების, ემოციების, კი ბატონო და დღესდღეობით მე ვფიქრობ რომ გვაქვს პერსპექტივა, ასე ვთქვათ, იმ ტრენდს აი რომელიც წინა წლების განმავლობაში ძალიან დამაიმედებელი იყო, მინდა გითხრათ, დაახლოებით ახალი ავტომობილების რეგისტრაცია საქართველოში პრინციპში 20%-იანი ზრდა ქონდა წლიდან წლამდე. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ თუ თლად 20%-იანი ზრდა 2019 წელთან შედარებით არ დაფიქსირდება, მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ დამაიმედებელი იქნება. ამიტომ დღესდღეობით ჩვენ თან რაც შეეხება ახლა პანდემიას, ხო, ანუ ამავდროულად მიუხედავად იმისა, რომ რაღაც ნეგატიური გავლენა ექონდა ჩვენ კომპანიაზე, ჩვენც მაინც ასე ვთქვათ გამოვთქვით ინიციატივა, რომ იმ მომენტში დავდგომოდით სახელმწიფოს გვერდში ზოგადად და ჩვენ მოგეხსენებათ ემსახურებით სასწრაფო სამედიცინო დახმარების ავტომობილებს და ამ პერიოდში განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო ჩვენი მხარდაჭერა მათთვის და პანდემიის პერიოდში დაახლოებით 1 თვის განმავლობაში აბსოლუტურად უფასოდ მსახურებოდით როგორც ნაწილების კუთხით, ასევე სერვისის კუთხით და სხვათა შორის ერთი აი ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი თუ მაქვს დრო კი ბატონო ერთი მნიშვნელოვანი დეტალი ხაზი მინდა გაუსვა ერთ მნიშვნელოვან დეტალს აი თუნდაც ეს სასტრაფოები გახდა ჩვენთვის საკმაოდ ესეთი სატესტო ვარიანტი რომელიც 5 წლის განმავლობაში ეს ავტომობილები ფაქტიურად ექსპლუატაციაში იყო ძალიან აქტიურად ფაქტობრივად გაუჩერებლად მუშაობდა 9 მილიონზე მეტი გარბენი გააჩნია თითოეულ ამ ავტომობილებს ოღონდ გულისხმობ წინა ასე ვთქვათ წინა ტენდერის დროს შეძენილ ავტომობილებზე და ამან მოგცა ძალიან დიდი თავდაჯერებულობა იმისთვის რომ მომხმარებლებისთვის რეალურად გვეჩვენებინა თუ როგორი გამძლე ავტომობილები არის ეს ხო იმიტომ რომ ფაქტიურად აი ამ 9 მილიონი კილომეტრის განმავლობაში ხო ერთი შემთხვევა საშუალო თითო მანქანაზე ერთი შემთხვევა იყო ძრავზე დაფიქსირებული რომელიც მარტივად ასე ვთქვათ აღმოიფხვრა აქედან გამომდინარე ჩვენ მომხმარებლებს უკვე თავაზობთ ისეთ პირობებს როგორც არის მაგალითად აი გაიყვანა ავტომობილი და ვთქვათ 5 წლის შემდეგ 3 წლის შემდეგ 3 წლის შემდეგ დაახლოებით ნახევარფასში ჩავიბარებ, უკან 5 წლის შემდეგ 30%-ში. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ მე როგორც კომპანია დარწმუნებული ვარ ამ ავტომობილის მაღალ ხარისხში, მე მზად ვარ ის უკან ჩავიბარო,
20%-იანი წლიური 20%-იანი ცვეთით საწყისი ღირებულების, რაც ძალიან კარგი მაჩვენებელია, იმიტომ რომ ესეთი ცვეთის კოეფიციენტი არ გააჩნია მე როგორც ვიცი ბაზარზე სხვა კომპანიებს და ამასთან ერთად ინდივიდუალურად ვერ გებით ყველა პარტნიორ კომპანიას მით უმეტეს პოტენციურს და ახალს ვცდილობთ რომ მივცეთ თავიდან ასე ვთქვათ ფასდაკლებები სერვისის მიმართულებით და საერთოდ ბოლოს ვიტყვი რომ ჩვენი კომპანიის ასე ვთქვათ თავი ფასეულობა არის კიდევ ერთხელ მეორე ფაიგზელვადიანი მჭიდრო პარტნიორული ურთიერთობა კომპანიებთან რომლებიც დარწმუნებული იქნებიან ჩვენ კეთილსინდისიერებაში მაღალ ხარისხში და სანდოობაში. წარმატებები თქვენ. დიდი მადლობა. კიდევ ბევრს მოგიყვებით Fiat ცენტრზე და იმედია ლევანიც ჩვენთან ხშირად იქნება. ლევან ასანიშვილი Fiat ცენტრის გენერალური დირექტორის მოადგილე სტუმრობდა და საქმიანი დილის მეორე ბლოკს. მადლობა და წარმატებები. კომპანია ნოვამკი თბილისსა და ბათუმში სამშენებლო და სარემონტო მასალების ორი ახალი მეგაცენტრი გახსნა. რა ეტაპზეა პანდემიის პირველი ტალღით მიყენებული დარტყმის შემდეგ კომპანია და რა გეგმები აქვს წლის ბოლომდე, რომელიც მრავალფეროვნებას არ ურჩივის. ედეშერ ხიმშიაშვილი ნოვას გენერალური დირექტორი და ნაზი მაზანიშვილი მარკეტინგის და პიარის დეპარტამენტის უფროსი შემოგვიერთდებიან საქმიანის სიახლეებით რამდენიმე წუთში. ივნისის ვაჭრობის შედეგად ეროვნული ვალუტა გამყარდა დოლართან მიმართებით კურსის სრულებამ 3.9 გადააჭარბა ახალი კურსით 1 დოლარის ოფიციალური ღირებულება 3 ლარი და 4 თეთრია ჯამურად 1 ივნისიდან დღემდე ლარი დოლართან მიმართებით 13.9 თეთრით არის გამყარებული ლარი ევროსთან მიმართებითაც გამყარდა კურსის სრულებამ 2.79 თეთრი შეადგინა რის შედეგადაც 1 ევროს ფასი 3 ლარი და 40 თეთრია ხალხს ფული არ აქვს ბუკვალურად ეს არის ძირითადი მიზეზი იმისა თუ რატომ ყარდება ახლა ლარი ამბობს ეკონომისტი აკაკი ცომაია ლარის კურსის გამყარების ტენდენციის კომენტირებისას გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტრო აღნიშნავს რომ აგროდიზელით ხელშეწყობის პროგრამით 26,000-ზე მეტმა ბენეფიციარმა უკვე ისარგებლა ატმის კრეფის სეზონის დაწყებასთან დაკავშირებით გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს მიერ გავრცელებულ განცხადებაში აღნიშნულია რომ წელს კახეთის რეგიონში ატმის და ვაშლატამა საპროგნოზო მოსავლის საერთო რაოდენობა 35,000 ტონაა. შემოსავლების სამსახურის ინფორმაციით 2 ივნისის მონაცემებით უმუშევრობის 200,000 ლარიანი კომპენსაცია 91,810-მა დასაქმებულმა მოითხოვა. სახელმწიფო საპენსიო სააგენტომ კომერციული ბანკების მიერ გამოშვებულ სადეპოზიტო სერტიფიკატებში ინვესტიციები 651 მილიონ ლარამდე გაზარდა. ამასთან დაკავშირებით სააგენტომ თავად გაავრცელა განცხადება, რომლის თანახმადაც ეროვნულ ბანკსა და კომერციულ ბანკებში საპენსიო სააგენტომ ნაშთი შეამცირა და აღნიშნული თანხა სადეპოზიტო სერტიფიკატებში გადაიტანა, რომელთა წლიური განაკვეთიც 12.24%-ია. საპენსიო სააგენტოს ინფორმაციით აქტივებს 50 მილიონი ლარის სარგებელი დაერისხა და დღეს მდგომარეობით საპენსიო აქტივები შეადგენს
780 მილიონ ლარს, რომელთაგანაც 84% განთავსებულია კომერციულ ბანკებში, სასერტიფიკატო დეპოზიტებში წლიურ ნომინალურ 14.7%-ში, ხოლო ეფექტური 12%-ია. დანარჩენი 16%, ანუ 128 მილიონი ლარი კომერციულ ბანკებში სარგებლიან ანგარიშზე წლიურად 9.8%-ის სარგებლის დარიცხვით არის განთავსებული. მთლიანი საპენსიო აქტივების წლიური მიმდინარე საპროცენტო მომგებიანობა 14%-ია. საქართველოს მთავრობის დადგენილების მიხედვით 2020 წლის 8 ივნისიდან საქართველოს მთელ ტერიტორიაზე ვალუტის გადამცვლელი პუნქტები ჩვეულ რეჟიმში დაუბრუნდებიან სამუშაო პროცესს. ეროვნული ბანკი კი ამასობაში მოუწოდებს ვალუტის გადამცვლელ პუნქტებს, რომ მკაცრად დაიცვან პროფესიონალთა რეკომენდაციები და რჩევები, ერთობლივი ქმედებებით სწრაფად შეუძლებთ ვირუსის დამარცხებას და საქმიანობის ჩვეულ რეჟიმში დაბრუნებას, აცხადებენ სეფში. საავტოჯიხურების ასოციაციის წარმომადგენლის ინფორმაციით, კორონავირუსის პრევენციის მიზნით 800 ვალუტის გადამცვლელი პუნქტის საქმიანობა იყო ამ დრომდე შეჩერებული. კალთი დაგარტის ეკონომისტის ლაშა ქავთარაძის შეფასებით ეროვნული ბანკი მონეტარული პოლიტიკის განაკვეთს კიდევ შეამცირებს. მან ამასთან დაკავშირებით Facebook-ის ოფიციალურ გვერდზე დაწერა. 24 ივნისს სების მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის სხდომაზე ველი მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის 9%-დან 1% პუნქტის ფარგლებში შემცირებას და იქვე ხსნის ლაშა ქავთარაძე თუ რატომ არის მისი მოლოდინი ამდაგვარი. მიმდინარე წლის აპრილში ეკონომიკა 16.6%-ით შემცირდა და დაახლოებით 10-14%-ის ფარგლებში დაფიქსირდა. ალბათ ეკონომიკის ვარდნა მაისში ასეთი იქნება, ხოლო 5-8%-ის ფარგლებშია მოსალოდნელი ივნისის კლება და ეკონომიკას სჭირდება სტიმულირება, წერს ქავთარაძე. იქვე აღნიშნავს, რომ მოსალოდნელია ინფლაციის მაჩვენებლის საგრძნობი შემცირება წლის მეორე ნახევარში და მიზნობრივ დონესთან დაბრუნება წლის ბოლოსკენ. მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის შემცირება ხელს ვერ შეუშლის ინფლაციის შემცირების ტრაექტორიას. უფრო მეტიც 2021 წელს ინფლაცია მიზნობრივ 3%-იან დონესაც შესაძლოა ჩამოსცდეს, წერს ეკონომისტი და აღნიშნავს, რომ ლარის ნომინალური ეფექტური გაცვლითი კურსიდან ინფლაციაზე ზეწოლა მოსალოდნელია, რომ შენელდება მომდევნო თვეებში. ყველაზე მნიშვნელოვანი მონეტარული პოლიტიკის შემცირებით ეკონომიკის სტიმულირება უფრო მეც ნიშნავს, ვიდრე მკაცრი მონეტარული პოლიტიკის შენარჩუნებით ხის ფასებზე ყურება და გაცვლითი კურსის გაუფასურების შიში. ამისთვის არსებობს სხვა ინსტრუმენტები, რომლის აქტიურად გამოყენებაც დაწყებული აქვს ეროვნულ ბანკს. ეკონომიკა მოითხოვს მონეტარული პოლიტიკის შერბილებას, რადგან წინააღმდეგ შემთხვევაში სუსტი ეკონომიკა ლარის კურსის გამყარებას უფრო შეუშლის ხელს და საშუალოვადიან პერიოდში ფასების დონეზეც ცუდად აისახება, დაწერა ლაშა ქავთარაძემ. 2019 წლის განმავლობაში საქართველოში აბონენტთა მიერ საშუალოდ მობილურ ქსელში განხორციელებული ზარების საშუალო ხანგრძლივობამ თვეში 167 წუთი შეადგინა, წლიურად არის 33 საათი და 40 წუთი. ეს კომუნიკაციების კომისიის ანგარიშია აღნიშნული. ამ დოკუმენტის მიხედვით აბონენტთა განხორციელებული ხმოვანი ზარების საშუალო ხანგრძლივობა 2018 წელსაც თვეში იყო 167 წუთამდე. 2017-ში კი ეს მაჩვენებელი 161 წუთს შეადგენდა. კომისიის ანგარიშის თანახმად საშუალოდ ერთი აბონენტი თვის განმავლობაში მიღებული შემოსავალი არის 8 ლარი და 60 თეთრი. ეს 2018 წელს არსებულ მაჩვენებელთან შედარებით 30 თეთრიან ზრდას ნიშნავს. ოპერატორების ჭრილში 2019 წლის მეოთხე კვარტლის მდგომარეობით ერთი აბონენტიდან საშუალო შემოსავლის ყველაზე მაღალი მაჩვენებელი მაგთიკომს უფიქსირდება 9 ლარი და 70 თეთრით. მას სილკნეტი მოჰყვება 9 ლარი და 10 თეთრით და შემდეგ არის ბიონის საქართველოს აბონენტები თვეში 6 ლარი და 40 თეთრის ხარჯით. 2019 წელს მობილური ოპერატორების საცალო შემოსავალმა 499 მილიონი ლარი შეადგინა ჯამურად, რაც 2018 წელს მიღებულ საცალო შემოსავალზე 3.8%-ით, ანუ 18 მილიონი ლარით მეტია. საცალო შემოსავლებში მაგთიკომის საბაზრო წილმა 46%, სილკნეტის შემთხვევაში 36% და ბიონის საქართველოს შემთხვევაში 18% დააფიქსირა. ისევ 2018 წელს თუ შევადარებთ, შემოსავლების საბაზრო წილი გაზრდილი აქვს ბიონის საქართველოს. კომპანია ნოვამ თბილისსა და ბათუმში სამშენებლო და სარემონტო მასალების 2 ახალი მეგაცენტრი გახსნა. თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი მეგაცენტრების მოწყობა ჯამში 3 მილიონი ლარი დაჯდა, რომელიც EBRD-სა და TBC-ის მხარდაჭერით განხორციელდა. დეტალებზე თათია ჩაფიჩაძე მოგვიმზადა სიუჟეტი და ძალიან მალე კომპანიის წარმომადგენლებთან ერთად გავაგრძელებთ უკვე სიახლეებზე საუბარს.
კომპანია ნოვამ თბილისსა და ბათუმში სამშენებლო და სარემონტო მასალების ორი ახალი მეგაცენტრი გახსნა. პროექტი EBRD-სა და TBC-ის მხარდაჭერით განხორციელდა, რისთვისაც ჯამურად 3 მილიონი ლარი დაიხარჯა. ნოვას მეგაცენტრებში 35,000-ზე მეტი დასახელების სამშენებლო სარემონტო მასალებია წარმოდგენილი, რომლის ნახევარი საკუთარი წარმოებისაა. თბილისში და ბათუმში ერთობლივად გაიხსნა ორი მეგაცენტრი ნოვას სამშენებლო და სარემონტო მასალების მეგაცენტრები. მეგაცენტრებში წარმოდგენილი არის 35,000 დასახელების პროდუქტი სამშენებლო და სარემონტო მიმართულებით, ძალიან ფართო ასორტიმენტი, ძალიან ხელმისაწვდომ ფასად, კომფორტულ გარემოში და კონკურენციულ საფასად და ხარისხობრივ გარემოებებში. მინდა გითხრათ, რომ პროექტის განხორციელებაში დაიხარჯა 3 მილიონ ლარზე მეტი, დასაქმებული კონკრეტულად ამ პროექტში დასაქმდა 120 თანამშრომელი. ვფიქრობთ, რომ ეს თანამშრომლების რაოდენობა მინიმუმ 50-ით გაიზრდება. ეს პროექტი განხორციელდა EBRD-სა და TBC ბანკის, ასევე ნოვას რესურსებით, რომელიც 3 მილიონ ლარს აღემატება და ვფიქრობ, რომ როგორც წარმოების მიმართულებით ჩვენი კომპანია ქვეყნის სოციალურში შედის, აუცილებლად ჩვენ სიტყვას ვიტყვით საცალო გაყიდვების მიმართულებითაც და ერთ-ერთი მსხვილი მოთამაშე ვიქნებით ამ ბაზარში. თბილისში მეგაცენტრის გახსნას კომპანიის წარმომადგენლებთან ერთად საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი და პარტნიორი საფინანსო ინსტიტუტების წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. ნათია თურნავას განცხადებით, ხელისუფლება ადგილობრივი წარმოების მხარდაჭერის მიმართულებით კიდევ უფრო გააქტიურდება, რაც იმპორტზე დამოკიდებულებას ეტაპობრივად შეამცირებს. საამაყოა ჩვენთვის, რომ ეს წარმოება არის მხარდაჭერილი ჩვენი პროგრამა აწარმოეს საქართველოს მიერ და ჩვენ ზოგადად ძალიან დიდ აქცენტს გავაკეთებთ შემდგომშიც საკუთარ რესურსზე დაყრდნობილი წარმოებების მხარდაჭერას და საშენ მასალათა ინდუსტრია არის ერთ-ერთი ის ინდუსტრია, სადაც ჩვენ საკუთარი ქართული რესურსის გამოყენებით შეგვიძლია ძალიან სერიოზულად შევამციროთ ჩვენი დამოკიდებულება იმპორტზე, მოვამარაგოთ საკუთარი ბაზარი და გავზარდოთ საექსპორტო მოცულობები. ჩვენ არ გაგვიჩერებია დაფინანსება მიუხედავად იმ გამოწვევებისა, რომლებიც საქართველოში არსებობს ბოლო 3 თვის განმავლობაში. საინტერესო პროექტია ნოვასი იმდენად, რამდენადაც ეს არის ქართული წარმოება და ჩვენ ამ პროექტს TBC ბანკი ამ პროექტს აფინანსებს ევროპის რეგულაციის და განვითარების ბანკთან ერთად. ამავე დროს ჩართული არის აწარმოე საქართველოს პროექტი და ეს არის საინტერესო იმით, რომ ფაქტიურად ეს სამი ინსტიტუტი, ჩვენ როგორც ქართული ბანკი, ევროპის რეგულაციის და განვითარების ბანკი, როგორც საერთაშორისო ინსტიტუტი და ამ შემთხვევაში აწარმოე საქართველოს როგორც ქართული სახელმწიფო არის ჩართული ამ პროექტში და შესაბამისად საკმაოდ წარმატებულად ვითარდება ქართული წარმოება. B2B ბიზნესიდან კომფორტული და კონკურენტუნარიანი მეგაცენტრების შექმნის გადაწყვეტილება კომპანიამ 1 წლის წინ მიიღო და მსოფლიოში არსებული კრიზისული სიტუაციის მიუხედავად მომხმარებლის წინაშე განახლებული ვიზუალური სტილითა და სტრატეგიით წარსდგა. აღსანიშნავია, რომ ორთვიანი საგანგებო მდგომარეობის მიუხედავად კომპანიამ ყველა თანამშრომელი შეინარჩუნა, ხოლო ახალ მეგაცენტრებში დამატებით 130-მდე ადამიანი დაასაქმა. ორი კვირის მანძილზე ორივე ფილიალში გვეგნება გრანდიოზული მეგა აქციები ყველა კატეგორიაში, მაგალითად ხელსაწყოების სექციაში სრულად გვაქვს -20% მომხმარებლებისთვის ფასდაკლება, ამიტომ ჩვენთან მოსულ მომხმარებელს თამამად შეუძლია ყველა კატეგორიაში ივაჭროს მისთვის სასურველი პროდუქცია შეარჩიოს. აღსანიშნავი ფაქტია ის, რომ ნოვაში ერთობლივად დასაქმებულია 500-მდე ადამიანი ამ ეტაპისთვის და პროექტის ფარგლებში ჩვენთან საცალო მიმართულებით ამ შოურუმების გახსნით, ამ მეგაცენტრების გახსნით დასაქმდა 130-მდე ადამიანი და ეს ციფრი მინიმუმ 50%-ით კიდევ გაიზრდება. კომპანია ნოვა სამშენებლო მასალების ბაზარზე 2006 წელს გამოჩნდა. 2011 წლიდან საკუთარი საწარმოო ხაზები გახსნა და ამ დროისთვის თბილისსა და ბათუმში 200-ზე მეტი დასახელების პროდუქციას აწარმოებს, რომელთა რეალიზაცია ქვეყნის ფარგლებს გარეთაც ხდება. გარდა საწარმოო ხაზისა, ნოვა აქტიურად ახორციელებს იმპორტს სხვადასხვა ქვეყნებიდან და სამშენებლო სფეროში საერთაშორისო დონის ბრენდების ექსკლუზიური წარმომადგენელია. შოურუმების მასშტაბებს თუ გავითვალისწინებთ დისტანციის დაცვის პრობლემა, შესაბამისად კორონავირუსთან გამომდინარე არსებული შეზღუდვების თუ წესების დაცვა არ გაჭირდება, მაგრამ რას დაგვახმარებენ ადგილზე, როგორ აპირებენ უკვე 2020 წლის გეგმების შესრულებას, ამას სტუდიაში ჩვენთან ერთად სტუმრად მყოფი საქმიანი დილის მაყურებლებისათვის ედი ჩერხემშიაშვილი, ნოვას გენერალური დირექტორი და ნაზი მაზანიშვილი, ნოვას მარკეტინგის და პიარის დეპარტამენტის უფროსი. უფრო მეც მოგიყვებიან. მოგესალმებით და მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. გილოცავთ კიდევ ერთ მნიშვნელოვან დღეს ნოვას ისტორიაში, როგორ ჩაიარა გუშინდელმა დღემ თბილისსა და ბათუმშთან ერთობლივად. ჩემ ბავშვობაშიც რა იყო, ტელევიზია ჩვენთვის როგორ ტელეხიდები იყო ამერიკას და მაშინდელ საბჭოთა კავშირში. გუშინ იყო ფაქტიურად სინქრონულ რეჟიმში, იმიტომ იყო რომ ბატონი ზვია დაბულაძე საუბრობდა ბათუმიდან და ანალოგიური ზუსტად 11 საათზე ხდებოდა
აგალაძის ქუჩაზე, სადაც გაიხსნა ეს მეგაცენტრი და კიდე ერთი ამბავი იყო გუშინანა. ედი შერხიმშიაშვილი 30 წლის გახდა და მას ულოცავაგერ პირადად წარმატებებს ვისურვებდა. განსაკუთრებულად გამორჩეულ. ძალიან მაგარ კომპანიას უძღვებით, ძალიან მაგრამ, იმიტომ რომ უყურებთ ჩვენ თვალწინ როგორ იზრდება. ეხლა უკაცრავად აი ჩემი ჩარტისთვის და უკვე დავიწყოთ ამბით გუშინდელ დღესთან დაკავშირებით. მე დავიწყებ. პირველ რიგში მართლა ძალიან მაგარი ამბავი არის ის, რომ ერთობლივად თბილისში და ბათუმში გაიხსნა ნოვას ახალი მეგაცენტრები. იმიტომ რომ რეალურად ეს მეგაცენტრები თავისი მასშტაბით საქართველოს სინამდვილეში არის საკმაოდ დიდი, იმიტომ რომ თითოეული არის 8000 კვადრატული მეტრი და თითოეული მეგაცენტრში განთავსებულია 35000 დასახელებამდე პროდუქტი. რეალურად ნოვას ისტორია იწყება B2B ბიზნესში, შემდეგ შევიდა წარმოებაში, ახორციელებს ასევე ექსპორტს, მაგრამ გუშინ ჩვენ დავთქვით ესეთი თარიღი, რომ 3 ივნისი იქნება ნოვას რიტეილის დაბადების დღე, იმიტომ რომ წარსული გამოცდილებების მიხედვით, რომელიც ჩვენ შევიძინეთ წარმოების თუ ჩვენი ბრენდების სანდოობის კუთხით, გადავწყვიტეთ, რომ შეგვექნა კომფორტული, კონკურენტუნარიანი მეგაცენტრები თბილისში და ბათუმში, რომლებიც მომხმარებელს შესთავაზებს მრავალფეროვან ასორტიმენტს, ხარისხზე ორიენტირებულ პროდუქციას და მათთვის მისაღებ ძალიან კარგ ფასებს და ეს კარგი ფასები დიდწილად განპირობებულია იმით, რომ მოიხსენებათ ნოვა არის იმპორტიორი, ძალიან მსხვილი იმპორტიორი კომპანია სამშენებლო მასალების მიმართულებით, მათ შორის მწარმოებელი, რაც ჩვენ გვაძლევს იმის დაპირების შესაძლებლობას ჩვენი მომხმარებლებისთვის, რომ მათთვის შეთავაზებული პროდუქტების ფასები იქნება მათთვის მისაღები. განსაკუთრებულად ამ პერიოდში, გახსნის პერიოდში დაანონსებული გვაქვს და ორკვირიანი მეგა აქციები, რომელიც შეეხება 7000-ზე მეტ დასახელების სამშენებლო, სარემონტო, დეკორაციულ თუ საყოფაცხოვრებო სხვადასხვა ნივთებს და მასალებს, რომლებიც ნამდვილად არის გათვლილი მომხმარებლების ინტერესებზე, იმიტომ რომ მოგეხსენებათ დღეს მიმდინარე კრიზისულ სიტუაციაში მომხმარებლისთვის ძალიან მნიშვნელოვანია პროდუქტების ხელმისაწვდომ ფასად შეძენა. ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ მეგაცენტრების გახსნასთან ერთად ნოვაში ყოფილიყო მეგა აქციები, რომლებიც მასშტაბურად დაფარავდა მომხმარებელთა ინტერესებს, არა მხოლოდ იმ მიმართულებით, რომლებიც ჩვენთვის თქვათ საინტერესო იყო წარმოების ან ჩვენი იმპორტის მიმართულებით, არამედ შევეცადეთ, რომ ძალიან დიდ ასორტიმენტზე გაგვეკეთებინა ეს ფასდაკლებები. ამიტომ მოუწოდებ ნოვას მომხმარებლებს, რომლებმაც ეხა გაიგეს ან ადრე იცოდნენ ნოვას შესახებ, რომ მობრძანდნენ თბილისში და ბათუმში, ამ ორ ძალიან დიდ ქალაქში, რომლებიც გამწვანებული არის, ესე ვთქვათ, მწვანე ქალაქების სტატუსით შევიდნენ სიაში პოსტ-კორონა კრიზისის შემდგომ და მათ ნამდვილად აქვს შესაძლებლობა იმაში, რომ სრული წესების დაცვით შეიძინონ პროდუქტები, იყვნენ უსაფრთხოდ და რაც მთავარია, მათთვის მისაღებ პირობებში, მისაღები ასორტიმენტი, მისაღებ ფასებში მიიღონ მათთვის სასურველი ნივთები და პროდუქტები. ეთიშე მე რამდენიმე კვირის წინ შენს ერთ-ერთ კომენტარს გითხოვდი, როდესაც თქვით, რომ მიუხედავად ამ კრიზისისა, მიუხედავად იმისა, რომ მოგიწიათ გაჩერებულიყავით, დაგეხურათ შეურუმები, ფიქრობთ, რომ წლის ბოლომდე მიღწევადი იქნება დასახული მიზანი კომპანიისა. ეხლა რას ფიქრობთ ამ საკითხზე და რა შანსებს ხედავთ და რა თქვათ გამოწვევები რჩება ამ დროისათვის? მოკლედ არ ვიცი ეს ჩვენი შრომის ძალიან დიდი შედეგი არის თუ გამართლების, მაგრამ მაისისთვის მონაცემები რეალურად მაძლევს იმის ფიქრის საშუალებას, რომ საკმაოდ პოზიტიური წელი გვექნება, იმიტომ რომ მინდა გაგახაროთ მაისის პერიოდში 3%-იანი ზრდით დავასრულეთ გასულ წელთან შედარებით. ეს არის მართლა მოულოდნელი შედეგი, არ პროგნოზირებდით ამ მონაცემებს ოფიციალურად გავიხსენეთ 11 მაისს როგორც ყველა, მაგრამ გამომდინარე იქიდან რომ ბიზნესების დივერსიფიცირება მოვახდინეთ სხვადასხვა მიმართულებებით, ამან მოგცა შესაძლებლობა რომ აი ეს გასული წლის მაისის შედეგი გაგვემჯობესებინა და ეს არის ძალიან მაგარი მონაცემი დღევანდელ პირობებში და ამან კიდე მოგცა შესაძლებლობა რომ უფრო მეტი პოზიტივი დავინახოთ მომავალში. თუმცა არის მეორე მომენტიც, ეს არის უკვე კრიზისის შემდგომ აფექტური მდგომარეობა, ესე რომ ვთქვათ, როცა მომხმარებელთა ინტერესი გაზრდილი არის კონკრეტულად ამ მიმართულებით, რომ ეს ორთვიანი პერიოდი, ჩაკეტილი პერიოდის შემდგომ ადამიანებს დაუგროვდათ გასაკეთებელი სახლებში, ოფისებში, მათ ბინებში და ვფიქრობთ, რომ რაღაც გავლენა ამანაც მოახდინა, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ხდება ბიზნესების დივერსიფიცირება და ნოვა როგორც რიტეილ მოთამაშე შედის ბაზარზე, ვფიქრობთ, რომ ეს დაგვეხმარება, რომ საერთო ჯამში კომპანია გავიდეს იმ შედეგ, რა თქმა უნდა, ის რაც დაგეგმილი ჰქონდა წარმოუდგენელია დღევანდელი გადმოსახედით, მაგრამ ვფიქრობთ, რომ ოპტიმალური შედეგების დადება არის შესაძლებელი.
წარმატებას გისურვებთ. აქციები ახსნათ ეხლა ნედიშერმა და მინდა რომ უფრო მეტი ვთქვათ, რა ტიპის პროდუქცია არის და ესახება თბილისსაც და ბათუმსაც და ამ მიმართულებით რა აქტივობას გეგმოთ, თუნდაც იმისთვის რომ უფრო მეტი მომხმარებელი იყოს წახალისებული და კიდევ არ გადაავადონ პანდემიის გათვალისწინებით თუ სხვა მიზეზებით შენაძენები, რომელიც უკავშირდება კომპანიებს. მომხმარებლებს შეუძლიათ რომ მიადენონ თვალი ნოვას სოციალურ გვერდზე, რა თქმა უნდა, ყველაფერია წარმოდგენილი. მალე გვექნება ვებგვერდი, რომელსაც ალბათ დიდი შერი თქვენთან გააჟღერებს. ვებგვერდი, რომლის გავსი ანალოგია არსებობს საქართველოში და ალბათ სოფლიოში ცოტა ზედმეტი მოვიდოდეთ, მე მგონი, მაგრამ აუცილებლად შევძლებთ. რაც შეეხება აქციებს, ნოვას ეს მეგაცენტრებში წარმოდგენილია 35,000 დასახელების სამშენებლო სარემონტო მასალა, არის 11 კატეგორია. და ამ ყველა კატეგორიაში გვაქვს დაახლოებით 7,000 დასახელების პროდუქციაზე ფასდაკლება. პროდუქცია შეირჩა ასორტიმენტი და რომელიც იყო ყველაზე მოთხოვნადი ჩვენი ანალიტიკის მიხედვით და ეს არ არის პროდუქცია, რომელიც თქვა შეიძლება უბრალოდ დაიდო აქციაში. ანუ ეს არის ყველაზე მოთხოვნადი პროდუქცია, ამიტომ ვფიქრობთ, რომ მომხმარებლებს დახდება სწორედ ის, რაც მათთვის იყო მნიშვნელოვანი და რასაც ეძებენ რემონტისა და მშენებლობისთვის. ისევ განებირებული სახლებს რომ არ შეიძლება არ გითხოთ, რას აპირებთ ამ ზაფხულისათვის, მომხმარებლებისთვის იქნება თუ თქვენი, ვთქვათ, ბიზნეს განვითარების კუთხით რა გეგმებს უყურებს ნოვა მომდევნო 2-3 თვის განმავლობაში. მომდევნო 2-3 თვის განმავლობაში ვებგვერდზე ელოდებით. ვებგვერდზე ცოტა მოგვიანებით, ვებგვერდზე მუშაობა მიმდინარეობს. ეს იქნება ვებგვერდი, რომელშიც ისევე ჩართული არიან ჩვენი EBRD-ის კონსულტანტები და იქნება ისევე ევროპული სტანდარტის და შესაბამისად გაკეთებული. რაც შეეხება გეგმებს, ედიშერ სიახლე გვაქვს წარმოებაში ცხოვრობ თბილისის ხარეს გავაჟღეროთ მე მგონი მოგვიწევს. მე გავაგრძელებ, მე მინდა რომ დღეს ერთადად აქცენტი გავაკეთო რიტეილ მიმართულებაზე, იმ მიმართულებაზე, რომელშიც ჩვენ ახლა შევედით და ვიწყებთ ოპერირებას ამ მიმართულებით. ვფიქრობთ, რომ საკმაოდ კონკურენტუნარიანები ვიქნებით ამ კუთხით. სიახლეები გვაქვს ის, რომ აუცილებლად გავზრდით თანამშრომლობის რაოდენობას, აუცილებლად დავამატებთ ასორტიმენტს და დავხვეწავთ იმის მიხედვით, რა მოთხოვნები გაჩნდება მომხმარებლის მხრიდან. აუცილებლად გავზრდით იმპორტს იმ მიმართულებებში, რომლებიც გადავა ესე რომ ვთქვათ, ტოპ მიმართულებებში რეალიზაციის თვალსაზრისით და პირველი ეს რიტეილის მიმართულება არის განსაკუთრებულად პრიორიტეტული დღეს ჩვენთვის, იმიტომ რომ ჩავთვალოთ, რომ ეს არის ნოვასთვის სატესტო რეჟიმი რიტეილ მიმართულებაში, თუმცა დარწმუნებული ვართ, რომ ამაში ვიქნებით წარმატებულები. ჩვენ გამოვიყენეთ ის ინფრასტრუქტურა, რაც ნოვას გააჩნდა, ამისთვის ახალი ინფრასტრუქტურა არ შეგვიქმნია, მაგრამ მომავალში თუ ჩვენი სატესტო რეჟიმის რიტეილი, რომელშიც მართლა სული და გული ჩადობთ კომპანიამ და ძალიან ლამაზი გამოვიდა ვიზუალურადაც და ასორტიმენტის თვალსაზრისითაც ძალიან ფართო და გაშლილია, ეს იქნება ჩვენი სამომავლო გადაწყვეტილება რიტეილ ბაზარის გაფართოების კუთხით იქნება ზუსტად დამოკიდებული იმაზე, რამდენად წარმატებულები ვიქნებით აი დღეს ამ რეჟიმში. ამიტომ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ წარმატებულები ვიყოთ რიტეილ ბაზარში და დარწმუნებული ვარ, რომ წარმატებულები ვიქნებით იმქიდან გამომდინარე, რომ ეს პროექტი განხორციელებული არ არის ესე რომ ვთქვათ, მხოლოდ ლოკალური ინტელექტის ხარჯზე. პროექტი განხორციელებული არის EBRD-ის ექსპერტების დახმარებით, რომლებიც არიან ძალიან კომპეტენტურები. ჩვენ ვიყავით სოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში, სხვადასხვა ქალაქში, მოვინახულეთ ძალიან ბევრი მეგაცენტრი ჩვენი ფორმატის. ავიღეთ ძალიან ბევრი კარგი მაგალითები, რომლებიც შეიძლებოდა რომ გადმოგვეტანა საქართველოს სინამდვილეში, თუმცა მათი დაახლოებით 50%-ის განხორციელება ჯერ კიდევ ვერ შევძლებთ. ამიტომ რიტეილ მიმართულებაში ეს არის ბიზნესი, რომელიც არის ყველაზე რთული მიმართულება ბიზნესში, იმიტომ რომ ყველაზე ესე რომ ვთქვათ, მოთხოვნადი და პრეტენზიული მომხმარებელი ყავს, იმიტომ რომ მათ უნდათ რომ შესთავაზოთ სრული კომფორტი, მომსახურება, ასორტიმენტი, ფასები. მუდმივად ეს მოითხოვს მუდმივად ჩართულობას, მუდმივად განახლებებს, მუდმივად ახალ შეთავაზებებს, რომ ვიყოთ კონკურენტუნარიანები ბაზარზე. ამიტომ მე არ ვფიქრობ, რომ 2 თუ 3 თვე ეს წლების განმავლობაში უნდა დაიხვეწოს, იმიტომ რომ ბაზარზე ჩვენ შევდივართ კონკურენციაში იმ კომპანიებთან, რომელსაც მუშაობის ძალიან დიდ ხნიანი გამოცდილება აქვს. მათ შორის უცხოური გამოცდილებები არსებობს საქართველოში და ვიცით ეს და არ არის მარტივი, რომ ამ კომპანიებთან შეხვიდე კონკურენტულ ურთიერთობაში. თუმცა აუცილებლად შევეცდებით, რომ ვიყოთ კონკურენტუნარიანები. თან გინდა არ გინდა დაგეგმილი კი იყო ეს რიტეილ მიმართულება ადრე, მაგრამ მაინც კორონა ნაშიერია და უნდა გაკაჩოს. და გაკაჩოს კიდე სარწმუნოა. საერთოდ როგორც წესი გაჭირვებაში გამოგზნედილი ყველაფერი წარმატებული ხდება და იმედია რომ ეგრე იქნება. ზოგჯერ მინდქონს რომ ნოვასთან ერთად ვიზდებით და დასტური არის ამ ყველაფრის კიდევ ერთხელ ბევრ სიახლეებს გაიგეთ კიდე კომპანიის
კომპანიისგან და ველით ჩვენს მეგობრებს სტუმრად ეთერში ყოველთვის ედი შერხიმშიაშვილი კომპანიის გენერალური დირექტორი და ნაზიმ აზანიშვილი ნოვას მარკეტინგისა და PR-ის დეპარტამენტის უფროსი. მადლობა მეგობრებო. მადლობა და წარმატებები. ამერიკაში პანდემიის გამო ბიზნესების დაწესებული შეზღუდვები 8 ივნისამდეა გახანგრძლივებული. ეს ნიშნავს, რომ სავაჭრო ობიექტებისა და რესტორნების უმეტესობა 2 თვეზე მეტია სრულად არის დაკეტილი და შეზღუდულად მუშაობენ. როგორ უმკლავდება ამერიკული ბიზნესი პანდემიას? ერთი რესტორნის მაგალითზე ამერიკის ხმა ვაშინგტონში არსებული ვეგანური რესტორნის მუშაობის შესახებ სიუჟეტი პანდემიამდე რამდენიმე კვირით ადრე მოამზადა. ნუ ეხა კიდევ სხვა რეალობაა ვაშინგტონში, მაგრამ მოდით ნახოთ რა ხდებოდა ამ დროს იქ და როგორ მუშაობდა თავად ეს ერთი კონკრეტული ბიზნესი. ფებრუარში, როცა ვაშინგტონში ვინტაჟის სტილის ვეგანურ რესტორანს ვეწვიეთ, ბიზნესი წარმატების პიკში იყო. ჩვენი სტუმრები ყოველთვის გვიბრუნდებიან, განსაკუთრებულ ინტერესს იჩენენ და მათი დამსახურებაა ჩვენი იდეის რესტორნის წარმატება. დორონი კვების ექსპერტია. მის რესტორანში ცხოველური პროდუქტებით არაფერი მზადდება. მომხმარებელს მხოლოდ მცენარეებით მომზადებულ კერძებს თავაზობს, მათ შორის ბურგერებს. მაგრამ შემდეგ იყო პანდემია და შეზღუდვები. 16 მარტს იმის გამო რაც ხდება, რესტორნის შეზღუდულ მუშაობაზე გადავედით, თანწაღების სერვისზე მუშაობდით. ვფიქრობდით, რომ ის მდგომარეობა შესაძლოა მხოლოდ 2 კვირით გაგრძელებულიყო. 2 თვეზე მეტია, 2 რესტორნის მფლობელი პეტერსონი ცდილობს რთულ გამოწვევებს გაუმკლავდეს. ახლა მოგებაზე საუბარი შეუძლებელია. პეტერსონი ერთდროულად თანამშრომლების მესამეც ამუშავებს, აიღო მეორე სესხი და ქირის გადახდაც დაუგვიანდა. თუ აქამდე რესტორნის მუშაობის მხოლოდ 15% მოდიოდა ონლაინ შეკვეთებზე, ახლა თითქმის სრულად კვების ობიექტები მიტანის სერვისია გადასული. მხოლოდ დღიური ხელფასებისთვის და პროდუქტებისთვის საჭირო თანხას გამოვიმუშავებთ. ვცდილობთ ჩვენს თანამშრომლებს სამსახური შევუნარჩუნოთ. შექმნილი რთული ვითარების მიუხედავად ამბობს, რომ წარუმატებლობა მისთვის გამოსავალი არასდროს ყოფილა. გულწრფელი და გახსნილი რომ ვიყო, ახლა ჩემთვის ბიზნესში მარცხი ნიშნავს, რომ მე სახლს 50 ადამიანი კი სამსახურს დაკარგავს. პეტერსონი ამბობს, რომ ბიზნეს გარემო სამუდამოდ შეიცვალა, მაგრამ იმედოვნებს, რომ პანდემიის მიერ შექმნილი გამოწვევები მომავალში პრობლემებზე სწორად ფოკუსირებისთვის მნიშვნელოვან გამოცდილებად იქცევა. დილამშვიდობის კიდევ ერთხელ ყველას. დღევანდელი საქმიანობის მსგავსი ისტორიებიც მიყვარს, ზოგადად მიყვარს საქმიანობის ისტორიები, თხრობა და გადმოცემა იმგვარად როგორც ხდება. დღევანდელი გმირის ისტორია ეს არის ფერმერად ქცეული მსახიობი. მსახიობი, რომელიც ცხოვრების ყველა ეტაპზე განსაკუთრებულად სახასიათო იყო, პოპულარული. და დღეს ის ჩაება იმ ფერხულში, რომელიც ძალიან ბევრ საქართველოს მოქალაქეს იზიდავს. მაგრამ მიღმა ყველაფრისა საქმიანობის დღევანდელ გმირზე მანანა მანჯგალაძესთან ერთად მოგიყვებით მის კიდევ ერთ სტატუსზე, რომელსაც იგი ვერასდროს ვერ ასე ვთქვათ განაგდებს თუ განერიდება, რადგან რამაზ იოსელიანი დღესაც აქტიურად არის ჩაბმული სხვა ტიპის შემოქმედებაში, მის როგორც მას საზოგადოება იცნობს, დღეს სხვა ამპლუაში გაიცნობს. იგი ფოთის ვალერიან გუნიას სახელობის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელად რჩება. ასეა ჩემო ბატონო და აი ამ ძალიან საინტერესო ადამიანზე გვექნება დღეს საუბარი მანანა მანჯგალაძესთან ერთად და შემდეგ უკვე შემოგთავაზებთ მასზე ისტორიას. დილამშვიდობის. დილამშვიდობის. რაიმე შეემეშალა წარდგენისას? არა. როგორც ყოველთვის ვერ იტყვი, იმიტომ რომ ერთხელ შეცდომას არის ყოველთვის. შეცდომა იყო, კი, ნამდვილად და ნინოსთან მიმართებაში რაღაცას გიგმავ მე ახლა. როგორ რამაზ იოსელიანი დაგვხდა მომეყარე? იშვიათია, როდესაც გადაღებაზე მიდიხარ და იქიდან ხალისით მოდიხარ. ხალისით. ხო, ნუ წარმოუდგენელიც იყო ხა ესეთ ადამიანთან ვიყავით, მსახიობთან ვიყავით თანაც და დასახალისო იყო ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ჩვენ შევეხეთ ადამიანს, რომელიც 5 თაობის ქალაქელია თბილისი, ასფალტზე გაზრდილი თაობებია ეს და უცებ აღმოჩნდა სოფელში. მისი აი სოფლის მეურნეობისადმი ინტერესი გაჩნდა მაშინ, როდესაც აი პომიდორი და თუთა უყვარს ძალიან და
ბავშვობაში გადაწყვიტა, რომ დაემყნო ესენი. აი ესე იწყება მისი სოფელთან შეხება. არასოდეს არ ქონია სოფელი, არასოდეს არ ქონია სოფელთან შეხება, მაგრამ ყოველთვის ქონდა სურვილი, რომ ქონოდა სახლი, ქონოდა პატარა მიწის ფართობი და მართლაც ერთხელ, როდესაც აღმოჩნდა ამ რეალობის წინაშე, აღმოჩნდა ისიც, რომ ყველაფრის ქონის და ყველაფრის კეთების სურვილიც გაუჩნდა. ყავდა ძროხებიც, ყავდა თხებიც, ყავდა კურდღლებიც და ასე შემდეგ. მისი მეურნეობა დიდი იყო, ყველაფერში ცადა ბედი. რაღაცეები დაიტოვა, რაღაცეები თქვათ, აი მაგალითად თხები წელს საკუთარ გამოსცადა ამ სფეროს ყველა ბიზნეს რისკი, რომელიც ძალიან ბევრია და ჩამოყალიბდა. მე მგონი კიდევ ვძიებაში, იმიტომ რომ ეხლა ძალიან უნდა გქონდეს პატარა სათბურიც. ბოსტანი აქვს, მაგრამ სათბურიც უნდა რომ გქონდეს. ესეც ექნება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მას სახიობებთან ერთად ძალიან დიდი ნიჭი აქვს და ესეთი მოჭარბებული სურვილი მშენებლობის და რაღაცის კეთების, ხო, ასე რომ ესეც იქნება. საერთოდ მისი სახლი არის როგორ იცით, რაღაც სხვანაირი აურა, ცოტა სხვა ქიმია ტრიალებს, მაგალითად ღორები და ძაღლები მეგობრობენ, მაგალითად ძაღლის ფუნქციას ღორი ასრულებს, აი მოდარაჯე ფუნქცია აქვს, რაღაცა ქათმები ყავს, რომლებიც არ იკორტნებიან, მე ჩემი სუსტი წერტილია, იმიტომ რომ მე ფობია მაქვს მათ მიმართ, ხო? სხვანაირი გარემოა იქ, სხვა სიტუაცია დაგვხდება. მაგალითად გაკეთებული აქვს წვიმის ფარდა, ცხელი ადგილია ხიდის თავი და როდესაც სტუმრები ჩამოდიან ცხელ დღეებში როგორ შეიძლება იქაურობა. შენთან ეთერისთვის რომ ემზადებოდი ეს საინტერესო გეოგრაფიული კლასტერი მოუხაზე, არა კორონა კლასტერი, დაივიწყეთ კლასტერს გაცილებით კეთილშობილური დანიშნულება აქვს როგორც ტერმინს კორონამდეც და მერეც ექნება. დედაქალაქი, შიდა ქართლი და დასავლეთ საქართველოს ფოთი. აი ამ მაგისტრალებზე როგორ არის გადაჭიმული რამაზი იოსელიანი იმგვარად, რომ ყველგან მაინც ასრულებს თავის სახელმწიფო თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი ხდება და ფოთის თეატრი ეს ფოთის თეატრის სარემონტო სამუშაოები მიმდინარეობს ახლა იქ რაღაც ეს ფოთის თეატრისთვის ეს ტრადიციად იქცა ხო მუდმივი რემონტი ხო მუდმივი რემონტი იმიტომ რომ ერთხელ გარემონტა და ეს ყველაფერი ხარის ხო იყო ხა თავიდან მნიშვნელოვანი ტრადიციები ქონდა შემოქმედებული. აქვს სერიოზული ტრადიციები, აქვს სერიოზული გეგმებიც, თუმცა მე მაინც ვფიქრობ რომ რამაზი იოსელიანი როგორც მსახიობი დღესდღეობით გამოუყენებელია. მას გაცილებით მეტი პოტენციალი აქვს და გაცილებით მეტი შესაძლებლობა აქვს, იმიტომ რომ როლები, რომლებიც აი მას აქვს შესრულებული ჩემთვის, აი ბავშვობაშიც კი რაც მაქვს ნანახი, ძალიან ღრმად არის ჩემთან დარჩენილი. აი ბასილა, ბაკულას ღორები. სხვათა შორის ბაკულას ღორებზე ძალიან საინტერესო რაღაცა 42 წელიწადია ამ როლს თამაშობს, გალაქტიონის როლს ბაკულას ღორებში. ლოგიკურიც იყო, ხო, რომ მას ფერმაში ღორებიც ყოლოდა, ხო? წარმოუდგენელიც იქნებოდა რო არ ყოფილიყო. მაგრამ აი ვთვლი რომ არ არის ეს მსახიობი ბოლომდე დაფასებული და ბოლომდე ვთქვათ დატვირთული, იმიტომ რომ კინომსახიობთა თეატრში იყო რაღაცა სერიოზული კოჰორტა ესეთი მსახიობების, რომელიც სიამოვნებას გვირდა როცა მიდიოდი. თან სახასიათო ტიპაჟია ძალიან, არ დაგავიწყდება არასოდეს. სხვათა შორის ძალიან სერიოზულ თემებსაც შევეხეთ. ჩვენ ეს შეეხებოდა სოციალურ დახმარებას, რომელიც სოფლებში განსაკუთრებით საჭიროებს. ის ამბობს, რომ აი ამ სოციალური დახმარების გამო ძალიან ბევრი ოჯახი, სადაც ახალგაზრდები ცხოვრობენ, ძალიან ბოროტად იყენებენ ამას, იმიტომ რომ ისინი პრაქტიკულად აღარაფერს აღარ აკეთებენ. კი, და ეს სოფელს ძალიან ეტყობა. თან ისე დიდ და შემოსავლიან და ძლიერ სოფელს როგორიც ხიდის თავია. არის ოჯახები, რომელიც მართლა საჭიროებს ასეთ სოციალურ დახმარებას და ამაზეა მთლიანად აწყობილი მათი ზოგი არის მოხუცი, ზოგი არის თქვა დაავადებული, მაგრამ რეალობა არის ისე და პირდაპირ გეუბნებიან კიდევაც, არა სამსახური არ მინდა, იმიტომ რომ როგორც კი მე სამსახური გამიჩნდება, თქვა, აი ეს არაფრისგან მოსული ფული აი დაიკარგება. ეს ძალიან ეტყობა კიდეც სოფელს. ხო, შეიძლება ამის შესახებ ძალიან ბევრი საუბრობს კიდევაც ჩვენი ამ საქმიანებთან შეხვედრის დროს და ეს სერიოზული ტკივილი არის ადამიანებისთვის, რომლებსაც საქმის კეთება უყვართ. და იციან. რამაზი იოსელიანს ნამდვილად უყვარს საქმის კეთება. ფაქტია კი. რატომღაც მაქვს განცდა, რომ საქმიანების ამ ისტორიის შემდეგ რამაზი იოსელიანი კიდევ განახლებული ამპულით მოუბრუნდება საზოგადოებას და ოდიჯერ ეს ისტორია ვნახოთ და მე უკვე მივყვებით მე, მანანა და BMG რამაზი იოსელიანის ამბებს. მას წარმატებები და ბარაკა და დიდი მადლობა ამ ისტორიისთვის, რომელიც გაუზიარა მანამ ანჯელაძეს. მთელი ღამე ჭიქჭიკებენ ჩიტები, მერე მოდიან ციცინათელები. ძალიან ლამაზია. პირველი დღე, როდესაც გამოვედი, ეს იყო რომ ეს ჩემია, იმიტომ რომ ასეთი სიმდიდრე, ასეთი სილამაზე, ასეთი სიმშვიდე მე ცხოვრებაში არ მქონია. ბევრჯერ ვიწვალი დავანგრია, ავაშენე, გავაკეთე, გავაფუჭე, დამეხოცა ჩემი უცედინარობით. თვარე როცა იწყებს მომატებას, მაშინ უნდა დაიწყო თესვა. აუცილებლად. კრუხი უნდა დასვა აუცილებლად ღამე.
42 წლის განმავლობაში უწყვეტად რომ ითამაშებ კინომსახიობთა თეატრის სცენაზე ბაკულას ღორებს, ბოლო სოფელში სახლი უნდა იყიდო, დასახდე, ძროხა, თხა, კურდღელი, ქათამი, ძაღლი, კატა და რა თქმა უნდა ღორებიც უნდა იყოლიო. თან ერთი თეთრი და ერთი ფერადკანიანი. თუ თანასწორობაა, თანასწორობა უნდა იყოს. თუმცა ლეგენდარულ ცალთვალა მიქელას, რომელსაც თავი უფრო ძაღლი ეგონა ვიდრე ღორი, ვერც ერთი ვერ შეედრება. მიქელა გაყიდა და იგივე ბედიელით გოგოებსაც. დასაკლავად ვერცეც ვერ გაიმედებს. გოგოები არიან, დაქალები არიან. ეს მაშუა, ეს ვენერა. ვენერა უფრო დიდია ესეთია რა. ეხლა ამათ თქვენ არ დაკლავთ. ამათ არა. აბა რისთვის ამზადებთ? რა ვიცი აბა. ისე რა კაია, საღორეში ვლაპარაკობთ თეატრზე. გიორგი ერისთავი იყო ხიდის თავიდან. პირველი სპექტაკლი დაიდგა აი ამ სოფელში. სოფლის საქმეებიდან ყველაზე მეტად 4 ფეხა ბინადრებთან ურთიერთობა, მათი დაპურება უყვარს. თოხნაზე არ გიждდება. ამაში სულ ეხმარებიან. ისე გამოდის, რომ არასდროს არის მარტო, სულ ლაპარაკობს და ლაპარაკობს. კარგი მსმენელი წყავს. აქაურობა ერთი მსახიობის თეატრივითაა, თან მის ეზოში თანასწორობასთან ერთად მეგობრობაცაა. 16 წლის წინ ამ ეზოში უკვე გამხმარვა, მაგრამ ახლა ეზოსა და სახლის კედლებზე საპატიო ადგილას განთავსებულმა კაკლის ხემ ცალთვალა სახლმა და სოფელში ცხოვრების სურვილმა თავის იქნა. ასე გახდა 5 თაობის პარკეტსა და ასფალტზე გაზრდილი არტისტი, სოფლის მკვიდრი. უფრო მიმტევებელი გავხდი, უფრო წყნარი გავხდი, მშვიდი გავხდი და ბევრ რაღაცას არ ვაქცევ ყურადღებას. დაანებე თავი, მოდი აქა. ეს რომ არ ქონებოდა, ნუ ახლა ასათიანი აღარაა, ნუ ალბათ გიჟი ვიქნებოდი. გიჟი ვიქნებოდი, გაბროტებული ვიქნებოდი, რაღაცა აუტანელი რამ ვიქნებოდი. აუტანელი. როცა დროებით უმუშევარი დარჩა, ხიდისთავი ის ადგილი აღმოჩნდა, სადაც საქმეც გაიჩინა, მეგობრებიც, ბევრი რამ ისწავლა, აღმოაჩინა და თავიც გადაირჩინა. ისე სოფლის მეურნეობის მიმართ ინტერესი ბავშვობიდან ქონია, როცა საყვარელ თუთასა და პომიდორს ამყნობდა. მე ვიყიდე ჩითილები. ვიფიქრე, პომიდორი მიყვარს, თუთა მიყვარს და ერთად რა გამოვა, რომ დავამყნო. ავედი ხეზე, წავიღე ეს ცელოფანიც, ლეიკათი წყალი წავიღე. მამა ჩემი მიკითხე, რა საკეთებ მანდ? მამა ვეუბნები, უნდა დავამყნო პომიდორი თუთაზე. ყოველ დღე ავდიოდი ლეიკით ხეზე და ვასხავდი, ყურები ჩამოყარა ჩითილმა. ასე რომ თუ ეს გინდათ პომიდორის დამყნობა. ხან თხები ყავდა, ხანაც ძროხები, მერე იგხვები და კურდღლები, რაც არ იცოდა ნელ-ნელა ისწავლა. სანამ ისწავლიდა, კიდევ იმდენჯერ გააფუჭა. ახლა კი სოფელში ამბობენ, ქალაქელიო, ეგა გააკეთებსო. ღვინო კი მაქვს ჩემი, პურს ვაცხობ. ყველი ამომყავს, ხაჭოს ვაკეთებთ, ნადუხს ვაკეთებთ, ვბოლავ. აი წველა ძალიან მძიმეა, ძროხის წველა და აპარატი მქონდა და იმ აპარატით წველიდი. რა ვიცი, ყველაფერს ვაკეთებ. ახლა ხიდისთავში ის ძაღლი, ბაჯო, კატა, ყურჩა, ღორები, მაშო და ვენერა, ქათმები და კურდღლები ცხოვრობენ. და კიდევ მთაში წასული დეკეული, რომელიც სავარაუდოდ როგორც ამბობს, უკვე ძროხა დაბრუნდება. მე მყავს ერთი ძროხა, რომელიც ახლა ქალიშვილი ძროხა ვთქვით, დეკეული ქალიშვილი ძროხა. ქალიშვილი ძროხა, რომელიც მთაში გავუშვით, მყავს 2 გოჭი, ქათმები მყავს, 1 კრუხი მყავს, კურდღლები მყავს და ეს 2 მაიმუნი. ადრე 2 ძროხა და თხები ყავდა. 35 ლიტр ძერს წველიდა და ყველი ბლომად ამოყავდა. ისე რომ უმუშევრობის დროს ამით გაქონდა თავი. ხუმრობა ხომ არ იყო ყველის კლიენტები თბილისში, მთლად ჭადრაკის სასახლეში ყავდა. ჩემი ერთი ახლობელი არაჩვეულებრივი ქალბატონია, რომელიც მუშაობს ჭადრაკის სასახლეში. ნატო. ხო და მოიტანეო რა აქ იყიდიანო. და მთელი ჭადრაკის სასახლე ყიდულობდა ჩემ ხოლმე. სტაიანში კი მეუბნებოდა, ძმაო, ერთი კიდე ჩამოიტანე რაღაც. კი ძმაო, კიდე. აი რაღაცა ისე იყო და ვიცინოდი ყველის ვაჭარებით. ჩემს ეზოში რაღაც სხვა ქიმია ხდებაო. ძაღლი და კატა თამაშობს, ღორი ძაღლს ეფერება და კრუხი არ იკორტდება. მაგრამ არიან გამონაკლისები, აი ესეთებიც, კისერზე რომ დაგაჭდებიან. ესე ყველა კისერზე მასე. სხვის კისერზე ჯდომა ძალიან ადვილია, ხო? გობით წათხში ჩადებული ყველი სტუმრისთვის და ქალაქში სანოვაგე წასაღებად სულ აქვს. ექსპერიმენტებს ისე აღარ ატარებს პიკნიკიდან იახურით, მაგრამ ღვინოში ჩადებული ყველი თავს მაინც მოიწონებს.
ყველი პურის გარეშე არ მოსულა და თონეთ საკუთარი ხელით ააშენა, ჩადგა. ალტერნატივაც მოუნახა, ქვევრის თონე ან თონე ქვევში. პურსა ძაცხობს და შებოლილი ხორცის გამოყავს. თონეში პურის ჩაკვრაც ეხალისება, ჩასაკრავი ბალიშიც აქვს. შოთებს რომ ამოყრის მერე ეთეროსაც გადასახებს და მოსაკითხს მიუტანს. ეთო! ზოფელში განა მარტო ადრე თენდება და ადრე ღამდება. აქ ურთიერთობებიც სხვა. მიგიღებენ შეც თუ მათნაირად ღიად დახვდები. მეზობლებს უმადლის, როცა ფოთში თეატრში მიდის. აქაურობა მეზობლების ამარ არ რჩება. ფოთის თეატრში, სადაც სამხატვრო ხელმძღვანელია, ახლა ერთდროულად რემონტისა და პანდემიის გამო გაჩერებულები არიან. სოფელში დიდხანს დარჩა სახლში, მაგრამ აქ არც მოიწყენ და არც საქმე მოგაკლდება. მაგრამ სცენაზე გასვლა მაინც ყველაზე მეტად ენატრება. თუმცა საკუთარი სცენაც აქვს და 50 კაციანი დარბაზიც. ერთი ხელი შევლება და ხიდისთავის თეატრალური სარდაფი მზად იქნება. რომ გამომიშვებენ თეატრებიდან და ყველა თეატრიდან და უსაქმურად რომ დამტოვებენ, აი უსაქმურად აქ ვითამაშებ. იდეაც ჰქონდა სოფელში თეატრალური ფესტივალი გაეკეთებინა მონოსპექტაკლებით. უცხოელმა კოლეგებმა წააქეს ეს ჩამოვალთო. ეზოს მოწყობისთვის განაცხადით დაწერა, არ დაუმტკიცეს. ერთი კი გაბრაზდა, მაგრამ ცივი წყლის ფარდებერისთვის აქვს. მარტო სიბრაზეს კი რაქაურ ცხელ დღეებსაც აგრილებს. მაინც სულ სხვა საკუთარი გამოგონებით ტკბობა. ხვალ შვიდზე მზე რომ ამოვა უკვე ფეხზე იქნება. ხვალ ნათესავებს ელოდება, ზეგ მეკობრებს, ხელცარიელსაც არავის გაუშვებს. საკუთარი ყველი, პოსტი და მწვანილი, მხალეული, მერე კი კიტრი და პომიდორიც. ეს კიდევ ცალკე რიტუალია და საერთოდ თვლის, რომ ცხოვრებაში ერთხელ ძალიან გაუმართლა და ორჯერ მიიღო სწორი გადაწყვეტილება. ღმერთი საჩუქარი და გამართლება მხოლოდ ის არის და რისთვისაც მე მადლიერი ვარ, რომ მე შევხვდი თუმანიშვილს. ერთადერთი სწორი გადაწყვეტილება, რაც მიმიღია ჩემი ცხოვრების მანძილზე, ეს არის, რომ ეს სოფელი მაქვს. ერთადერთი არა, ერთ-ერთი. ერთადერთი არის ჩემი პროფესია და მე მოდის ეს სოფელი. საქართველოს ბიზნეს ასოციაციაში გარემოსდაცვითი პასუხისმგებლობის თემაზე დღეს კომიტეტის სხდომაა დაგეგმილი, რატომ მოიქცა უმსხვილესი ბიზნეს გაერთიანების ფოკუსში ამ დროს ეს თემა და რა დღის წესრიგი აქვს გაერთიანებაში საქართველოს ბიზნეს ასოციაციის იურიდიულ დირექტორთან იგან ანუაშვილთან გეკმავთ საუბარს, რომელიც უკვე სტუდიაში შემოგვიერთდა. ნიკა, მოგესალმები, მიხარია რომ ხედავ სტუდიაში. საკმაოდ მნიშვნელოვან თემაზე იგეგმება დღეს საუბარი იმ საკანონმდებლო ცვლილებაზე, რომელიც გარემოსდაცვით პრინციპებს რეალურად სრულად შეცვლის. რა ცვლილებაზე არის საუბარი და რას უკავშირდება ეს ბიზნესების ნაწილზე აუცილებლად გადავალთ, მაგრამ ჯერ მოდით მაყურებელს გავაცნოთ თვითონ ის პრინციპი, რის გარშემოც მითის დღეს საუბარი. თემა მართლაც საინტერესოა დაგეთანხმებით. ამ კანონპროექტზე ჩვენ დაახლოებით 1 წლის წინ ქონდა პირველი შეხება ამ კანონპროექტთან და ჩვენი წევრი კომპანიების საკმაოდ დიდი დაინტერესება გამოიწვია გამომდინარე იქიდან, რომ კანონპროექტი რამდენიმე პრინციპულ სიახლეს გვთავაზობს და რაც ყველაზე მთავარია ძირეულად ცulis გარკვეულ მიდგომებს, კერძოდ კომპანიების შემთხვევაში ვის საქმიანობაც დაკავშირებულია მომეტებულ რისკებთან გარემოსათვის ზიანის მიყენების მიმართულებით, ხდება ორიენტირება არა იმდენად ჯარიმებზე, ბუნებრივია ჯარიმების გათვალისწინებული ამ კანონპროექტში თუ ვალდებულებები არ შესულდა, არამედ უფრო პირველ პრევენციაზე და მეორე მიყენებული ზიანის გამოსწორებაზე და დაზიანებული გარემოს თუ ბუნების აღდგენაზე. რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი სიახლეა თვითონ კანონპროექტის მიხედვით ზიანი რაც შეიძლება ადგეს გარემოს დაყოფილია უმნიშვნელოდ, მნიშვნელოვნად და განსაკუთრებულ მნიშვნელოვან ზიანად. ძირითადი ტიპი იმ კომპანიებისა, ვისაც ეს კანონპროექტი შეეხება, არის ეგრეთ წოდებული მსხვილი კომპანიები და ის საქმიანობები, რაც მართლა დაკავშირებულია გარემოსათვის. პოტენციურად ზიანის მიმყენებელი. პოტენციურად ზიანის მიმყენებელი საქმიანობები, ეს არის მაგალითად მსხვილი ჰესები, მსხვილი თბოელექტროსადგურები,
ქიმიური წარმოება, მეტალურგიული წარმოება, მსხვილი მეცხოველეობის ფერმები და ასე შემდეგ. ანუ ეს ძირითადად ეხება მაინც დიდ კომპანიებს. ძალიან მნიშვნელოვანი სიახლეები შემოდის თვითონ ფინანსური რისკის გარემოსათვის მიყენებული ზიანის შემთხვევაში ფინანსური რისკის დაზღვევის ინსტიტუტი შემოდის. ეს არის ფინანსური რისკის დაზღვევის ის საშუალება, რომელიც ასეთ ტიპის კომპანიამ საქმიანობის დაწყებამდე წინასწარ უნდა წარუდგინოს სახელმწიფოს ჩვენ შემთხვევაში და ეს დაზღვევა გამოიყენება მაშინ თუ სახეზე გვექნება ზიანის მიყენების ფაქტი და არ იქნება რეალურად რესურსი ამ ზიანის ანაზღაურების. ნიკა, როცა ბიზნესთან გვაქვს საქმე, ბიზნესებს აქვთ რამდენიმე ეტაპი, როცა ისინი იწყებენ რაღაც საქმიანობას, ანუ მისი მასშტაბი, შემდეგ შეიძლება გაიზარდოს. რა და ვინ განსაზღვრავს იმ ბალიშს თუ იმ დაზღვევას, რომელიც ამ კანონპროექტის თანახმად შეიძლება იყოს მერე გადამზღავრელი ამ ზიანისა? ძალიან საინტერესო შეკითხვაა და კიდევ უფრო საინტერესოა იქიდან გამომდინარე, რომ პროექტში ეს პირდაპირ ესე არ იკითხება, ჩვენ უბრალოდ ხდება კანონპროექტში მიითება, რომ ამ რისკის დაზღვევის საშუალებას განსაზღვრავს უკვე შემდგომში კანონის მიღების შემდეგ მთავრობა თავისი დადგენილებით, მთავრობის დადგენილებით, დიახ, ეს მთავრობით განისაზღვრება, სამართლებრივი ნორმატიული სამართლებრივი აქტი, თუმცა ეს ერთგვარ ასე ვთქვათ, ინტერესთან ერთად იწვევს ერთგვარ საფრთხის განცდასაც კომპანიების შორის, რადგან ჩვენ არ ვიცით რა იქნება ეს საშუალება. ამდენად დიდი იქნება რისკის დაზღვევის საშუალებაზე გასაწევი ფინანსური რესურსი და ბუნებრივია ეს გარკვეულ პროექტებს რა თქმა უნდა გააძვირებს. თავარი ეს იყოს თანაბაზომიერი და გონივრული იმისათვის რომ არ დააფიქროს ინვესტორი ახალ პროექტში ფულის დაბანდებაზე, როდესაც იქნება საუბარი და კიდევ ერთხელ ხაზს უსვევ, ეს უნდა იყოს გონივრული და თანაბაზომიერი კომპანიის საქმიანობა. გვაქვს რაიმე გაიდლაინი ან საერთაშორისო პრაქტიკა, რომელიც თქვათ სფეროების მიხედვით და მათი შესაძლო პოტენციური ზიანის მიხედვით მისცემს თუნდაც ინსტრუქტორს თავრობას, რომ აი როცა მეფრინველობაზე გვაქვს საუბარი, ეს შეიძლება იყოს, როცა მძიმე მრეწველობაზე არის საუბარი, ასეთი მოცულობის შეიძლება იყოს ეს გადაწყვეტა. დიახ, რა თქმა უნდა, მე გამომჩა აღმენიშნა, რომ თვითონ ეს კანონპროექტი ევროდირექტივის შესაბამისად არის შემუშავებული და დიდწილად შეესაბამება კიდეც მას. რასაკვირველია, ევროკავშირის განვითარებულ ქვეყნებში და ნაკლებად განვითარებულ ქვეყნებშიც ეს პრაქტიკა, ეს მექანიზმები შემუშავებულია და ჩვენ რასაკვირველია უნდა ავიღოთ საუკეთესო პრაქტიკა, საუკეთესო ამ შემთხვევაში არ გულისხმობ ყველაზე მკაცრი პრაქტიკა და ყველაზე ასე ვთქვათ შემზღუდველი პრაქტიკა. უნდა ავიღოთ პრაქტიკა, რომელიც ჩვენი ტიპის ქვეყანას, ჩვენი ტიპის ეკონომიკას, ჩვენი ტიპის გარემოსდაცვის საჭიროებებს მაქსიმალურად შეესაბამება და იმგვარად უნდა ჩამოვაყალიბოთ სისტემა, რომ ერთის მხრივ არ შეფერხდეს საინვესტიციო პროექტები, მეორეს მხრივ ვიფიქროთ გარემოს და ბუნებაზე, რომელიც ნამდვილად ყველასია ამ ქვეყანაში, ხო, მიუხედავად იმისა, ვინ ბიზნესში მოღვაწეობს, ვინ სახელმწიფო სექტორში და ვინ შეიძლება არც ერთგან და არც მეორეგან, ხო? იმ ჰაერს თუ იმ ბუნებას ჩვენ ყველა ვიყენებ და ყველას ვუნდხავთ. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. თვითონ კანონპროექტში კიდევ რამდენიმე თემაა რაც სიახლეა, ეს გაუსვავ ხაზს აუცილებლად, ეს არის გარემოსდაცვის ზიანის ფონდი, რომლის შევსების წყარო კანონპროექტის მიხედვით შეიძლება იყოს როგორც სახელმწიფო ბიუჯეტის ასიგნებები, ასევე შემოწირულობები და რაც მთავარია იმ კომპანიების შენატანები, ვინც ამა თუ იმ საქმიანობას, კანონით გათვალისწინებულ საქმიანობას, მაღალი რისკის გარემოსდაცვის მაღალი რისკის შემცველ საქმიანობას ეწევიან. იმ შემთხვევაში მაგალითად თუ კომპანიის საქმიანობის შედეგად გარემოს მიადგა ზიანი, კომპანია ვალდებულია ზიანის ანაზღაურებასთან ერთად იმ ხარჯების 2% რაც ანაზღაურებაზეა საჭირო შეიტანოს გარემოსდაცვით გარემოსდაცვის სამინისტრო არის ამ შემთხვევაში მთვლელი ამ ზიანის შეფასებისა არსებული კანონმდებლობით, რომელიც აქვს თუ ამას მოყვება თამდევად სხვა კანონქვემდებარე აქტები, რომელიც ტრადიციულად როცა რაღაცა იცვლება ხოლმე ითვალისწინებს ბევრ კანონში ცვლილებას. გარემოსდაცვის ზედამხედველობის დეპარტამენტი არის ძირითადი მოთამაშე ამ კანონპროექტის მიხედვით, რომელთან შეთანხმებით სხვათა შორის მათ შორის ხდება იგივე მიყენებული ზიანის დათვლაც, იგივე საკომპენსაციო ღონისძიებების აღდგენის ღონისძიებების შემუშავებაც და განხორციელებაც. ადმინისტრირებას მოკლედ ამ კანონპროექტიდან გამომდინარე ვალდებულების და ურთიერთობების ახორციელებს გარემოსდაცვითი დეპარტამენტი. კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, ბუნებრივია შეიძლება
შეიძლება დავაწარმოიშოს, ხო? არის ეს ზიანი იმ მასშტაბის თუ არა, როგორი შეიძლება იყოს აღდგენის ღონისძიება. უნებრივია გარემოს დაცვის ზედამხედველობის დეპარტამენტს ბევრად მეტი კომპეტენცია აქვს ამ ნაწილში, თუმცა იმ შემთხვევაში თუ კომპანია და დეპარტამენტი ვერ შეთანხმდნენ კონკრეტულ ღონისძიებაზე, უპირატესობა აქვს, რა თქმა უნდა, დეპარტამენტის გადაწყვეტილებას, რომელიც ძალიან საინტერესოა, რომ შეიძლება კი გასაჩივრდეს, მაგრამ გასაჩივრება, დიახ, სასამართლოში, მაგრამ გასაჩივრება არ აჩერებს მისი გადაწყვეტილების მოქმედებასაც. კიდევ ერთი დამატებითი რისკია ბიზნესისათვის, იმიტომ რომ მას გადაწყვეტილების გამოტანისთანავე მოუწევს გარკვეული ღონისძიებების გატარება, გარკვეული ფინანსური დანახარჯების გაწევა, მაშინ როდესაც შეიძლება აღმოჩნდეს, რომ კომპანია იყო მართალი, ესეთი შემთხვევებიც ხდება, ხო? რომ შევაჯამოთ, ჩემ თქვათ აი ამ პროექტიდან გამომდინარე, ერთის მხრივ კარგია, დადებითი არის, როდესაც ანუ თუ კი არსებობს რაიმე დარღვევა, სადღაც არ იხდის, თქვათ, კომპანია ფულს და რეალურად შესაძლო ზიანის გამოსწორებაზე არის ორიენტირებული. რაც კარგია კომპანიისთვისაც, ადამიანებსაც, რომლებიც ცხოვრობთ ამ ქვეყანაში, ამ ქვეყნის მიღმაც და ასე შემდეგ, მაგრამ რა რისკები ახლავს ამ პროექტს იმ ფორმით, რაც დღეს არის და რა შესაძლო, თქვათ, შეფერხებას ხედავს თქვენ ბიზნესებისათვის, როგორც ახალი ინვესტორებისათვის, ისე მოქმედი ბიზნესებისათვის, იმიტომ რომ ეს კანონი შეეხება ყველას. იქნება ეს ახალი, თქვათ, საინვესტიციო პორტფელის შემომტანი პირი თუ კომპანია თუ დღეს მოქმედი პირი თუ კომპანია ჩვენს ქვეყანაზე. კი ბატონო, დაგეთანხმებით ნამდვილად, რომ მთლიანობაში ამ პროექტი ძალიან კარგი და პროგრესულია, იმიტომ რომ სისტემურად ახალ მიდგომებს აძლევს ბიზნესს და ეს ბუნებრივია თავის დადებით ასახავს პროექტს გარემოზეც. ბუნებრივია თან ახლავს რისკებიც, რაზეც ეგან ვისაუბრეთ, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია პასუხისმგებლობის რისკი, კაცი გარემოს დაცვის პასუხისმგებლობის პრინციპის შესაბამისად წერანს ვახსენებ, თუ ვწდები, რომ შეიძლება პასუხისმგებლობა კომპანიის დადგეს მიუხედავად იმისა, რომ მას ბრალი არ მიუძღვის კონკრეტული ზიანის მიყენებაში და ეს ჩვენ ვფიქრობთ, რომ შეიძლება გადახედილი იქნეს იგივე ევროკავშირის დირექტივიდან გამომდინარე, იმიტომ რომ იქ არის გამონაკლისები დაშოული, როდესაც კომპანიის ბრალეულობა უბრალოდ გამოირიცხება, ხო? მას არ მიუძღვის ბრალი, ის ყველაფერს როგორც წესი დარიგია, ისი აკეთებდა და მას ვერ დაუბრალებთ. რისკი მეორე, ასევე ვისაუბრეთ ზედა. აქ რატომ არ არის ბუდის შემოგაწყვეტილება? აქ რატომ არ არის სახელმწიფოს პასუხისმგებლობა იმ ნაწილში, რომ მას ვიდრე თქვათ ზიანის აღმოჩენა დადგება, აქვს ბერკეტები და ვალდებულებაც, რომ შეამოწყოს ეს საწარმო, მისი გამართულობა და ყველა ის კომპონენტი, რომელიც მას აქვს ამ შემთხვევაში მუშა. გეთანხმებით, ეს უკვე არის შედარებით წინა სტადია, რომელიც დღეს უკვე მოქმედია პრინციპში და ეს არის გარემოს ზემოქმედების შეფასება, რომელშიც ბუნებრივია სახელმწიფო იღებს თავის წვლილს და თავის მონაწილეობას კომპანიასთან ერთად. ამ შეფასების დოკუმენტი გარემოს ზემოქმედების ბუნებრივია იმისთვის დგება, რომ გათვალისწინებული გათვლილ და დაზღვეული იქნეს მათ შორის თეორიული რისკებიც, რა შეიძლება, რა ზიანი შეიძლება იქნეს გამოწვეული. თუმცა ის, რომ ჩვენ რისკებს დავინახავთ, არანიშნავს იმას, რომ რისკებს 100%-ით გადავაწყვეტთ, რომ რისკები აუცილებლად არსებობს. ეს სახელმწიფოს როლი და მათ შორის არა მხოლოდ სახელმწიფოს დიდი როლი პირველ რიგში კომპანიის არის, ხო, რომ მან თავის ინიციირების, პროექტის ინიციირების ეტაპზე გათვალოს და დააზღვიოს ყველა ის რისკი, რაც ამ პროექტს დევს. რას თქვენ ახსენეთ, რა გავლენას მოახდენს, ხო, ბუნებრივია, ეს გარკვეულ გავლენას მოახდენს მათ შორის გარკვეულწილად გააძვირებს მთელი რიგი პროექტების, მსხვილი პროექტების დაწყებას. ეს არის ფინანსური ხარჯი, ხო? მათ შორის როგორც პრევენციული ღონისძიებები, ასევე ფინანსური რისკის დაზღვევის საშუალება და აღარაფერს ვამბობ უკვე შემდგომში, მე თქვა დაგუფაუსდა თუ დადგა ეს ფაქტი, როდესაც გარემოზე მიყენებულია ზიანი, შემდგომში ამ ზიანის ანაზღაურება, რეაბილიტაცია იმ გარემოსი პირვანდელ მდგომარეობამდე აღდგენა, ან თუ შეუძლებელია საკომპენსაციო ღონისძიებების განხორციელება. იქ არსებული ჩანაწერებით, რაც დღეს განხილვის რეჟიმში არის, რამდენად არის გათვალისწინებული ზიანის დადგომის მიზეზები. აი სტიქიური უბედურების შემთხვევები, მიწის რა რაღაც ნებისმიერი სხვა მიზეზი, რომელიც სრულად გამართულ კომპანიას აზარალებს თავადაც, იმიტომ რომ ის შესაძლოა უბრალოდ მის ინფრასტრუქტურა გასაახლებელი გახდეს და ეს მისთვის ხარჯი გარდა იმისა, რომ წარმოება შეექმნას პრობლემები, მაგრამ მეორეს მხრივ აი ამ მოკლევადიანმა დაზიანებამ ვიდრე გამოსწორდება, ხო, ეს სიტუაცია, მან შეიძლება რაღაცა სხვა დამატებითი ეფექტები იქონიოს გარემოზე. აი ამ შემთხვევაში თუ არსებობს რამე ჩანაწერი ან ბერკეტი, რომელიც ამ ყველაფერში, ვთქვათ, ბიზნესს მის
მისცემდა თუნდაც დროებით იმის საშუალებას, რომ არ დაიწყოს მაშინვე 2 ან 3 საქმეზე ერთდროულად მუშაობა. ძალიან ლოგიკური და ბუნებრივი კითხვა, რა თქმა უნდა, პირველი ეს მოგვდის თავში, როდესაც ბუნებაზე მიყენებულ ზიანზე ვსაუბრობ და დიახ, რა თქმა უნდა, არის კანონპროექტში გათვალისწინებული ფორს-მაჟორული გარემოებები, რომელთა დადგომის შემთხვევაშიც მითებული გვაქვს, რომ ეს კანონი არ ვრცელდება ასეთ შემთხვევებში, ანუ როდესაც ვსაუბრობთ სტიქიურ მოვლენებზე, იქნება ეს მეწყერი, იქნება ეს ქარიშხალი, ხანძრები თუ ასე შემდეგ, ბუნებრივია ჩვენ კარგად გვესმის, რომ ეს ისეთ შემთხვევებია, რომელთა თავიდან არიდება ადამიანის ძალებს აღემატება, ხო? ანუ ამ შემთხვევებზე არ შეიძლება ვისაუბროთ ან კომპანიის პასუხისმგებლობაზე, ან სახელმწიფოს ან ვინმეს პასუხისმგებლობაზე, ეს უნდა მივიღოთ ფაქტად და სწორედ ერთ-ერთი ეს შემთხვევა, როდესაც უნდა გამოყენებული იქნეს გარემოს დაცვის ზიანის ფონდი, რომელში აკუმულირებული თანხებითაც უნდა იქნეს რეაბილიტირებული მიღებული ზიანი და განხორციელდეს აღდგენითი საკომპენსაციო ღონისძიებები. რა ეტაპზე არის ეს განხილვები? თქვენ კომიტეტში კი იწყებთ ამაზე მსჯელობას, მაგრამ ველოდებით თუ არა რომ აქტიურ რეჟიმში გადმოინაცვლებს იგივე საკანონმდებლო ორგანოში განხილვები, იმიტომ რომ მაქვს ეჭვი რომ ამ კანონპროექტთან დაკავშირებით ძალიან ბევრი სასაუბრო გვექნება მომავალშიც. თქვენი შენიშვნები როდის იქნება ერთიანი წარმოდგენილი ან რეკომენდაციები ბიზნესების თქვა შეჯერებული პოზიცია როდისთვის უნდა ველოდოთ მას? როგორც ვახსენე, დაახლოებით 1 წლის წინ მქონდა პირველი შეხება ამ კანონპროექტთან, პირველი მოსაზრებების და პირველი შენიშვნებიც მაშინ გავცვალეთ კანონპროექტის ავტორებთან, ბიზნეს ომბუდსმენის აპარატი იყო მაშინაც და ეხლა ჩაერთული ამ საკითხში ძალიან აქტიურად და მადლობა მინდა კიდევ ერთხელ მათ გადაუხადო. გამომდინარე იქიდან, რომ იმ პირველ ეტაპზე რაც ჰქონდა მოსაზრებების საკმაოდ მნიშვნელოვანი ნაწილი უკვე განახლებულ, გადამუშავებულ კანონპროექტში ასახული და გათვალისწინებულია. სავარაუდოდ დიდი ხანი აღარ დარჩა საკანონმდებლო ორგანოში პარლამენტში კანონპროექტის ინიციირებამდე და ალბათ მიმდინარე საგაზაფხულო სესიის ფარგლებში მოესწრება მისი განხილვა და მიღება. საერთო ჯამში ხას უსვავ კანონპროექტი ძალიან პროგრესულია და აყალიბებს თანამედროვე ევროპულ მიდგომას მსხვილი კომპანიების შემთხვევაში გარემოს დაცვითი მიმართულებით, თუმცა იქ არის, რაზეც ვისაუბრეთ უკვე გარკვეული დეტალები, რაც ვფიქრობთ, რომ შეიძლება დაიხვეწოს, რომ მივიღოთ ბევრად დაბალანსებული და უფრო ორიენტირებული, როგორც გარემოზე, ასევე ბიზნესის განვითარებაზე საკანონმდებლო აქტი. დიახ, რასაკვირველია, ეს ხო ჩვენ თავარი ბიზნესია. მაგრამ ამ თემას ბევრჯერ დაუბრუნდებით, მithundas განხილვები აქტიურ რეჟიმში თუ იქნება. მადლობა ნიკას, ნიკა ნანოაშვილი, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის იურიდიული დირექტორი, ექსტუმრობდა საქმიანი დილას ეთერში. სულ რამდენიმე წუთში უკვე მარიამ ადამია შემოგვიყვება ტრადიციული რუბრიკით. დღეს კიდევ ერთი Forbes-ის 30 წლამდელთა სიის წევრი უნდა გაგვაცნოს. დღევანდელი სტუმარი ხელოვნების კატეგორიის ერთ-ერთი გამარჯვებული ანე ჩუბინძე ჯიპის სტუდიის დამფუძნებელი იქნება ბექაბაციკაძესთან და მარიამ ადამიანთან ერთად რამდენიმე წუთში ჩვენს ეთერში. ორი ივნისის მონაცემებით უმუშევრობის 200-ლარიანი კომპენსაცია უკვე 91,810-მა დასაქმებულმა მოითხოვა. აღნიშნული ინფორმაცია BMG-მ შემოსავლების სამსახურიდან გამოითხოვა, მათივე ცნობით დაგმოყოფილდა 22,851 დამსაქმებლის მიერ წარმოდგენილი 91,810 განაცხადი. საკრედიტო საგარანტიო მექანიზმში მიკროსაფინანსო ორგანიზაციები ჩაერთვებიან. ამის შესახებ ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრმა ნატია თურნავამ განაცხადა, მისივე განმარტებით საკრედიტო საგარანტიო მექანიზმის ბიუჯეტი 20 მილიონიდან იზრდება 300 მილიონ ლარამდე და ესრულება უახლოეს დღეებში შევა პარლამენტში განახლებული ბიუჯეტის ფარგლებში. ვაკის პარკის კასკადის რეაბილიტაციის პროექტი კომპანია LMC-ს ზაფხულის ბოლოს უნდა წარადგინოს. ამის შესახებ თბილისის მერმა განაცხადა. კახიკალაძის თქმით, ტენდერში გამარჯვებულ კომპანიასა და მერიის გარემოს დაცვის სამსახურს შორის ხელშეკრულება უკვე გაფორმებულია და კომპანიამ ევროპის ერთ-ერთი დიდი კასკადის პროექტი უნდა დაამუშავოს. თბილისსა და ბათუმში კომპანია ნოვას სამშენებლო და სარემონტო მასალების 2 ახალი მეგაცენტრი გაიხსნა. პროექტი EBRD-ის და TBC-ის მხარდაჭერით განხორციელდა. თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი მეგაცენტრების მოწყობა ჯამში 3 მილიონი ლარი დაჯდა, საიდანაც TBC-ის თანამონაწილეობა $500,000. სოფლიოში ცნობილი ვიდეოკონფერენციების კომპანია Zoom-ი შემოსავლების მნიშვნელოვან ზრდაზე აცხადებს, როგორც კომპანიაში აღნიშნავენ, მათი შემოსავლები 169%-ით გაიზარდა გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით და აპრილის ბოლოსთვის $328 მილიონი შეადგინა. ინფორმაციას CNN-ი ავრცელებს.
დილომშვიდობის. მრავალ აეროპორტებში კორონავირუსის ყველაზე მაღალი რისკი იმ დროს, როდესაც მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანა საერთაშორისო ტურისტებისთვის საზღვრებს ხსნის და უსაფრთხოების ზომების შემუშავებაზე მუშაობს, მაინც კორონავირუსისგან დაზღვეული არავინ არის, ხოლო ევროპის ავიაციის უსაფრთხოების სააგენტო იმ აეროპორტების სიას აქვეყნებს, რომლებიც ადამიანებისთვის არ არის უსაფრთხო, მიუხედავად იმისა, რომ თავად მზად არიან სტუმრების მისაღებად. რისი გათვალისწინება უწევთ მგზავრებს და რა პროცედურების ჩატარება გვიწევს მოგზაურობის დროს? თემაზე ვნახოთ მარიამ ადამიანის სიუჟეტი. სოფლიო იზოლაციიდან და საკარანტინო რეჟიმიდან უკვე გამოვიდა. ახლა პირბადიანი ტურიზმის დრო დგება. იხსნება საზღვრები და ქვეყნები ემზადებიან საერთაშორისო ტურისტების მისაღებად, თუმცა უსაფრთხოების ზომების დაცვით. ამ დროს განსაკუთრებული სიფრთხილე აეროპორტებს ეკისრებათ, თუმცა სანამ მოგზაურობას გადაწყვეტთ, წინასწარ უნდა განსაზღვროთ, თუ რა მოთხოვნები აქვს ქვეყანას, რომლის მონახულებაც გინდათ პოსტკორონავირუსულ პერიოდში. წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენ შესაძლოა კარანტინში და თვითიზოლაციაში მოგიწიოთ ჩვეულებების გატარება. ზოგიერთი საზღვარი კი ჯანმრთელობის ცნობის წარდგენას ითხოვს, რომელიც ყველა სხვა აუცილებელ საფუძვთან ერთად უნდა იქონიეთ თან. გარდა ამისა, თქვენივე უსაფრთხოებისთვის უნდა გაითვალისწინოთ ის ქვეყნები, სადაც კორონავირუსული ინფექციის რისკი ყველაზე მაღალია მსოფლიოში. ევროპის საავიაციო უსაფრთხოების სააგენტოს მიერ შედგენილი სიის მიხედვით კი ეს ქვეყნებია: ავღანეთი, ბანგლადეში, ბელორუსის რესპუბლიკა, ბელგია, ბრაზილია, დიდი ბრიტანეთი, დომინიკის რესპუბლიკა, ეგვიპტე, ინდოეთი, ინდონეზია, ირანი, ესპანეთი, ტაილანდი, კანადა, ყატარი, კოლუმბია, ქუვეითი, მექსიკა, ნიდერლანდები, არაბთა გაერთიანებული საამიროები, პაკისტანი, პერუ, პოლონეთი, პორტუგალია, რუსეთი, საუდის არაბეთი, სინგაპური, ამერიკის შეერთებული შტატები, თურქეთი, უკრაინა, საფრანგეთი, ჩილე, შვედეთი, ეკვადორი და სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკა. ევრონიუსის ცნობით ამ ქვეყნის აეროპორტებში გადაადგილება ადამიანებისთვის რისკის შემცველია და საბედნიეროდ სიაში არც ერთი ქართული აეროპორტი არ დასახელებულა. რაც შეეხება უსაფრთხოების ზომებს, მაგალითად თბილისის საერთაშორისო აეროპორტში შესასვლელებშივე დამონტაჟდა აპარატები ხელების დეზინფექციისათვის, სპეციალური ვიდეო სკანერები მგზავრთა ტემპერატურის გასასინჯად. ასევე სპეციალური სტიკერებით არის აღნიშნული მანძილი ასაფრენ და დასაფრენ ტერმინალებს შორის. სარეგისტრაციო დახლებზე დამონტაჟებულია დამცავი ფარები და მგზავრებსა და აეროპორტის თანამშრომლებს შორის პირდაპირი კონტაქტი აღკვეთილია. რაც შეეხება ყველაზე დაინფიცირებულ ამერიკის შეერთებულ შტატებს, ფედერალური ორგანოს მიერ შემუშავებული რეგულაციები მცირე დოზით უკვე დაინერგა, თუმცა ცვლილებების უმეტესი ნაწილის განხორციელება მთელი ქვეყნის მასშტაბით უფრო ივნისის შუა რიცხვებისკენ მოხდება. უკვე ძალაშია თვალების ან მთლიანად სახის პლასტიკური ფარით დაცვის ახალი განაწესი. სისტემატურად იწმინდება ზედაპირები, რომლებსაც აეროპორტის თანამშრომლები ან მგზავრები ეხებიან. დაიწყო მზადება სოციალური დისტანციის დასაცავად, რაც ასევე პლასტიკური თხელი გამჭვირვალე კედლების საშუალებით მოხდება. მგზავრებს უსაფრთხოების შემოწმებით გათვალისწინებული სკანერის წინ კამერების გასაღებების საფულეების ჩაწყობა სპეციალურ მცირე ზომის ყუთებში აღარ მოუწევთ, რადგან თავიანთივე სამგზავრო ჩანთაში უნდა ჩაალაგონ. საჭმელი გამჭვირვალე პარკებში უნდა მოთავსდეს და მათი სკანირება ცალკე ისე უნდა მოხდეს, რომ უსაფრთხოების ოფიცრებს მათთან შეხება არ მოუწიოთ. რეისზე რეგისტრაცია მგზავრებმა თავად უნდა გაიარონ და ამობეჭდონ შესაბამისი სამგზავრო დოკუმენტი, რომ აეროპორტის თანამშრომლებთან შეხება მინიმუმამდე დავიდეს. ამ სიუჟეტის ავტორი მარიამ ადამიანი უნდა შემოგვიერთდეს ახლა ტრადიციული რუბრიკით და დღეს კიდევ ერთი Forbes-ის მწერტი ანდესერტის სიის წევრი წარმატებული ქართველი უნდა გავიცნოთ, რომელმაც კრეატიული იდეებით, შრომით და დასახული მიზნებით არა მხოლოდ ქართულ საერთაშორისო ბაზარსაც დაამახსოვრა თავი. მარიამ, დილომშვიდობის. როგორც ვიცი, ხელოვნების კატეგორიის ერთ-ერთი გამარჯვებულია. კი ბატონო, დილომშვიდობის კიდევ ერთხელ გახსოვთ ალბათ მოკლემეტრაჟიანი ანიმაციური ფილმი ჯიბის კაცი, რომელიც პირველი ერთობლივი წარმოება იყო საქართველოსა და საფრანგეთს შორის ანიმაციის სფეროში და რომელმაც 19 საერთაშორისო ჯილდო მოიპოვა. პარალელურად კი ნაჩვენებია საფრანგეთის 185 კინოთეატრში. სწორედ ამ ანიმაციის წყალობით გავიცანით ფართო საზოგადოებამ ანა ჩუპინიძე, ილუსტრატორი და ანიმაციური ფილმის რეჟისორი, რომელმაც მოგვიანებით თბილისში საკუთარი ჯიბის სტუდია დააარსა. ეს იყო 2017 წელს. დღეს კი ანა Forbes Georgia's 30 წლამდელთა სიის წევრია ხელოვნების კატეგორიაში. დანარჩენს კი თავად მოგუყვება ანა ჩუპინიძე, ჯიბის სტუდიის დამფუძნებელია ჩვენი დღევანდელი სტუმარი. დილომშვიდობისა. მადლობა დილა, რომ ჩვენთან ერთად ხარ. ანა, პირველ რიგში დავიწყოთ სტუდიით. 2017 წელს რა მიზანს ისახავდა, როდესაც ამ სტუდიაზე მუშაობას იწყებდით და ამართლებს თუ არა დღევანდელი გადმოსახედიდან ეს სტუდია იმ მიზანს, რომელსაც დასაწყისში დაისახეთ?
ესე იგი, ჩვენ სტუდია დავარსეთ, მე და ჩემმა მეგობარმა ელენე ჭიჭაშვილმა. ელენემ იმუშავა ჯიბის კაცზე, ჩემთან ერთად საფრანგეთში და იქვე გაგვიჩნდა ეს იდეა, რომ დაუბრუნდებოდით დაგვეარსებინა ესეთი სტუდია. მაშინვე დავარსეთ და ჩვენი მიზნები არის ის, რომ ხელი შეუწყოთ ამ სფეროს განვითარებას. ერთ-ერთი მიზანი ასევე, რომ ბავშვებში ავამაღლოთ ცოდნა ანიმაციის შესახებ და ვატარებთ ხოლმე ვორქშოპებს მათთვის უფასოდ. ყოველთვიურად ორჯერ ტარდება, გამოფენებს ვატარებთ სხვადასხვა ქვეყნებში, ასევე ვორქშოპებს სხვადასხვა ქვეყნებში ვატარებთ და მუშაობთ ჩვენ პროექტებზე, წიგნების და ანიმაციების, ანუ წიგნებსაც ვაკეთებთ, ანიმაციებსაც. ამჯერად რა პროექტებზე მუშაობთ? ჩვენ როგორც საუბრობთ, ვიცით, ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტი, ალბათ, რომელმაც ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადადგა თქვენი კარიერის თვალსაზრისით, თუმცა რომელს გამოყოფდით კიდევ თქვენი შემუშავებული პროექტებიდან და ამჯერად რაზე მუშაობთ? ამჯერად მთავარი რასაც ვაკეთებთ, ეს არის ფრენცის სასადილო, ახალი ანიმაციური მოკლემეტრაჟიანი ფილმი იქნება ისევ საბავშვო, რომელიც კინოცენტრის დაფინანსებით იქნება და ისევ ფრანგებთან ერთად ვაკეთებთ, ისევ იგივე სტუდია ფოლიმაშთან ერთად იქნება შექმნილი და უბრალოდ აიხა შეჩერდა ჩვენი კორონას გამო და როგორ შეიცვალა თქვენი ყოველდღიურობა საქმიანობა როგორც პროექტებზე, ასევე საგანმანათლებლო კურსების მიმართულებით, რომელიც ჯიბის სტუდია, რომელსაც მოიცავს ჯიბის სტუდია. საგანმანათლებლო კურსები რომ არ შეგვეწყვიტა, ამიტომ გავაკეთეთ ონლაინ გაკვეთილები, საქართველოს ბანკთან ერთად და სკულკარდის ერთობლივი პროექტი იყო და დავდეთ ეხლა ხანს 5 გაკვეთილი არის ესეთი, რომელსაც ბავშვებს შეუძლიათ უყურონ და სახლში ძალიან მცირე მასალებით შექმნა ეს ძალიან სახალისო ნამუშევრები. და რაც შეეხება ჩვენ თვითონ ორნი ვართ, ვინც მუშაობთ ხოლმე ძირითადად ჩვენ სტუდიაში და ჩვენი ესეთი ყოველდღიურობა არ შეცვლა, იმიტომ რომ ხატავთ და სახლის პირობებში შეგვეძლო ამ ყველაფრის გაგრძელება და დიდი ესეთი სხვაობა არ გვიგრძნია. სტუდიის სამომავლო გეგმები როგორი არის, ან რას გულისხმობს, ან როგორ უნდა განვითარდეს მომავალში იმისათვის, რომ და გაქვთ თუ არა მიზნად როგორც ლოკალურ, ასევე საერთაშორისო ბაზარზე პროდუქციის გატანა, ან თუნდაც სახელის მოხვეჭა. რა თქმა უნდა, ჯიბის კაცის ერთ-ერთი მიზანი ეს იყო და ამ ფილმისაც, რომელზეც ახლა მუშაობთ, ფრენცის სასადილოზე, ესეც კოპროდუქცია იქნება. ჩვენ თავარი მიზანია, რომ ანიმაციები შევქმნათ კოპროდუქციის გზით. რადგან ამ შემთხვევაში ვიზიარებთ ხოლმე მათ გამოცდილებას და ცოდნას, მაგალითად ამ შემთხვევაში ფრანგების, კანადელებთან და ფრანგებთან ერთად ვაკეთებთ ამ ფილმს და ეს ძალიან გვეხმარება, რომ განვითარდეთ, შემდეგ ეს ფილმიც კარგად გავრცელდეს მთელ მსოფლიოში და ეს არის ერთ-ერთი მიზანი, რომ კოპროდუქციის გზით შევქმნათ ანიმაციები. რაც შეეხება წიგნებსაც ვგეგმავთ, რომ ჯერ გამოვცეთ საქართველოში და შემდეგ საქართველოს გარეთ გამოვცეთ ეს წიგნები. მანამ ამ შემთხვევაში თქვათ ანიმაციას, ქართულ ანიმაციასაც აქვს ისტორია, ხო? დღევანდელობა როგორი არის ქართული ანიმაციის, ანუ რამდენად იყო წვეტა პრინციპში, ხო, როგორც ფილმებში იყო, ხატრულში, ისე იყო ანიმაციის ნაწილში. ეს ისტორია რამდენად გვეხმარება კოპროდუქციის დროს, გამოცდილების გაზიარების მომენტში რაღაცები ხო არ ვიცით ჩვენც, რაც ევროპელებმა იციან ამ შემთხვევაში. კი, ვიცით, რა თქმა უნდა, წვეტამ ჩვენ შეგვიშალა ხელი ჩემ თაობას ალბათ რომ უფრო განვითარებულიყო, მაგრამ დღეს რასაც ვაკვირდები, საკმაოდ კარგად ვართ მომზადებული იმისთვის, რომ ჩვეულებრივად წარვდგეთ ხოლმე საერთაშორისო ასპარეზზე. უკვე არის დაახლოებით 20-მდე მაქსიმუმ ალბათ სტუდია საქართველოში. პატარ-პატარა სტუდიებია, მაგრამ ყველა გეგმავს განვითარებას და გაფართოებას და ეს ალბათ კიდევ უფრო ხელშეუწყობს ამ დარგის განვითარებას და რო ვაკვირდები, აი ამ პრიზებს, რასაც ჩვენი ანიმაციები, ქართული ანიმაციები ან ფესტივალებზე მოგზაურობას, მათ მონაწილეობას სხვადასხვა კონკურსებსა და ფესტივალებზე, ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი სიტუაცია არის ამ მხრივ და დიდ ყურადღებას ვიქცევთ, რაც მაძლევს იმედს, რომ ანუ შეიძლება ითქვას, რომ საქართველოში ამ მიმართულებით ბაზარი კონკურენტუნარიანია. რა თქმა უნდა, და ჩვენი კინოც, არა მარტო ანიმაცია, კინოთიც გვიცნობენ და გვიწყობს ხოლმე ხელს ანიმაციის სფეროში. ხო, ისტორია გვაქვს რაღაც თანამედროვე მით უმეტეს ფრანგები ძალიან კარგად იცნობენ ქართულ კინოს და ამიტომ არ უჭირთ ხოლმე ჩვენთან ურთიერთობა. რა ტიპის ბენეფიტების მიღება შეუძლია, მაგალითად, საქართველოში ჩვენს ეკონომიკას, ქვეყანას აი ცნობადობის გაზრდის თვალსაზრისით, მაგალითად, თქვენი ყოველდღიური საქმიანობით? არ არის ჯერჯერობით, აი კარგად კომერციულად არ არის განვითარებული ჯერჯერობით სამწუხაროდ. აი თქვათ, არ გვაქვს სერიალი ქართული ანიმაციური და არ გვაქვს სრულმეტრაჟიანი ანიმაციური ფილმი ქართული და მე ჩვენც გეგმავთ ამ ყველაფრის გაკეთებას, გეგმავთ სერიალის და სრულმეტრაჟიანი ფილმზე მუშაობას და ამას ძალიან დიდი დრო ჭირდება სამწუხაროდ და ძალიან დიდი გუნდი ჭირდება, თუმცა
ფიქრობთ, რომ აი კოპროდუქციის გზით შევძლებთ ამის მიღწევას, იმიტომ რომ ჩამოვიყვანთ სხვა პროფესიონალებს და რაღაც თითქმის შევკრავთ და უკვე ეს იქნება კომერციულად მომგებიანი ქვეყნისთვისაც და ჩვენთვისაც, რა თქმა უნდა. აწარმოეს საქართველოს, აქვს გადაიღეს საქართველოში პროექტი. შესაძლებელია თუ არა მაგ პროექტში მოქცევა, თქვათ, ჩამოყვანა სტუდიის, რომელიც ანიმაციაზე მუშაობს და ამ ნაწილში ხო არ გქონიათ რაიმე კომუნიკაცია ქონია უბრალოდ შეხვედრები და გასაუბრებები და გეგმავთ მომავალში მათთან ერთად თანამდებობა. შეიძლება რა თქმა უნდა, ხო, ძალიან კარგი პროექტია და ვფიქრობ, რომ შეიძლება რა თქმა უნდა ანიმაცია. შემოსავლიანობის კომერციული დატვირთულობის ნაწილში თანამედროვე ანიმაცია, ხო ვიცით, ბევრი ანიმაცია, რომელიც მილიონობით შემოსავალს აგროვებს დღესაც, ხო? შეიძლება ძველი გადაღებულია, ადრე დაწყებულია და დასრულებული არის, მაგრამ დღესაც მილიონობით შემოსავალი აქვს, ხო? აი ეს ანიმაციის მარკეტინგ კომერციული მხარე, ასე ვთქვათ, რამდენად მიმზიდველია თანამედროვე ინდუსტრიაში. რა თქმა უნდა ძალიან მიმზიდველია, მაგრამ ისევ გავიმეორებ, რომ აი ამას სჭირდება ძალიან დიდი სტუდია, ფიზიკურად ბევრი ადამიანი და ბევრი პროფესიონალი. იმიტომ რომ ეხლა ჩვენ რასაც ვქნით, ჩვენი სტუდიაც და სხვა ანიმაციური სტუდიებიც, ეს არის ყოველთვის მოკლემეტრაჟიანი ანიმაციები, ან რეკლამის სახით არის ხოლმე ანიმაციები და არის ყოველთვის ძალიან პატარა. და ამისი კომერციალიზება შემდეგ ძალიან რთული არის და ამიტომ უნდა შეიქმნას დიდი სტუდია, ან გავერთიანდეთ, იმიტომ რომ ყველა მეგობრები ვართ ამ სფეროში და გავერთიანდეთ, რომ შევქმნათ აი რაღაც დიდი და მასშტაბური ანიმაცია და შემდეგ უკვე იქნება კომერციულიას. ანუ ისე სტუდიას რომ დავუბრუნდეთ, მომხმარებლების რაოდენობა მაინტერესებს, აი წინა წლამდე თუ იზრდება და დაინტერესება როგორი არის შოუს სტუდიის და საგანმანათლებლო კურსების მიმართულებით. უფრო აინტერესებთ ხოლმე საგანმანათლებლო კურსები, სამწუხაროდ ჩვენ არ გვაქვს ესეთი კურსები, გვაქვს უბრალოდ ერთჯერადი ღონისძიებები ბავშვებისთვის, ან ვატარებთ ხოლმე ექსკურსიებს, სადაც მოდიან სკოლებიდან ბავშვები და ვაჩვენებთ როგორ შეიქმნა, თქვა, ჯიბის კაცი, ან როგორ მუშაობთ ახლა ახალ ფილმზე, ეს ძალიან აინტერესებთ ხოლმე და ძალიან დიდი მოთხოვნა არის ამაზე ყოველდღიურად წერენ, გვირეკავენ, აინტერესებთ ასევე თვითონ ილუსტრაციები აინტერესებთ ხოლმე ძალიან ამის მყიდველების ყავს თვითონ სათითაოდ ნახატების და იზრდება ნელ-ნელა რა თქმა უნდა ინტერესი, იმიტომ რომ ვრცელდება ეს ინფორმაციები ჩვენს შესახებ და ეს ანიმაციაც ახლა იყო მაგალითად ონლაინ იდო ერთი თვის განმავლობაში ბევრმა ადამიანმა ნახა და უფრო მეტი დაინტერესება არის. რა უნდა გააკეთოს ადამიანმა ილუსტრაცია აი ამ სფეროში ჩართულმა ადამიანმა ანიმაციების მიმართულებით რომ წარმატებას მიაღწიოს, თქვენ აღნიშნეთ რომ ბაზარი რომელიც საქართველოში არის კონკურენტუნარიანი არის. აი რა უნდა გააკეთოს ადამიანმა მაგალითად დამწყებმა რომ მივიდეს აი თქვენ მასშტაბამდე მაინც. პირველ რიგში არ უნდა ჩამოშორდეს საერთაშორისო სიახლეებს და ყოველთვის უნდა ადევნოს თვალყური, თქვა სხვა ფესტივალებზე როგორი კონკურსები არის, მიიღოს მონაწილეობა. ეხლა უკვე ძალიან ბევრი ონლაინ ვორქშოპები არის და შეუძლია მონაწილეობა მიიღოს. ძალიან ბევრი ინფორმაცია არის ინტერნეტში, რითიც შეგვიძლია ვისწავლოთ. სამწუხაროდ ჩვენთან არ არის ესეთი ძლიერი სკოლა ანიმაციის და აქედან გამომდინარე გვიწევს ხოლმე ონლაინ ბევრი ინფორმაციის მიღება და ეს აუცილებლად ესე უნდა ხდებოდეს, იმიტომ რომ მარტო ესე ჩაკეტილად საქართველოში ვერ მოახერხებთ განვითარებას. და არ უნდა გაჩერდეს, უნდა ეძებოს იდეები, პერსონაჟები, უნდა შექმნას და ჩართული უნდა იყოს. საქართველოში მთავარი პრობლემა არის განათლებაზე ხელმისაწვდომობის ნაკლებობა, იმიტომ რომ რესურსი არ არის ხარისხიანი განათლების მიღების. განათლების პრობლემა გვაქვს, თუმცა აი ჩვენი სტუდიაც ამას უწყობს სწორედ ხელს, რომ ეს განათლება ამაღლდეს და ამიტომ ვატარებთ ამ ღონისძიებებსაც და ვორქშოპებსაც და გვეგმავთ, რომ უკვე რომ გადაივლის ეს ყველაფერი, ჩამოვიყვანოთ პროფესიონალები და არა მარტო ბავშვებისთვის, არამედ სტუდენტებისთვის და დასრულებისთვის ჩავატაროთ ვორქშოპები და რა ტიპის გამოცდილება გიმაგრებთ ზურგს ამ საქმის კეთებისას? ჩემთვის პირველ რიგში ფოლიმაჟის გამოცდილება, რომელიც საფრანგეთში მივიღეთ აი ჯიბის კაცზე მუშაობის დროს შევისწავლე მთელი პროცესი ამ ანიმაციის შექმნის, ეს გამოცდილება მიმაგრებს ზურგს. მადლობა, მე მინდა რომ წარმატებები გისურვოთ ნებისმიერ საქმეში, რომელსაც ხელს მოკიდეთ, მით უმეტეს საგანმანათლებლო საქმიანობა არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ კუთხით, იმიტომ რომ ახალი თაობა გჭირდება, რომელიც ანიმაციაზე იმუშავებს. მარიამ, მადლობა რომ იყავი ამ მასპინძელი კიდევ ერთხელ Forbes 1-1 რუბრიკის. უძრავი ქონების შეძენის კუთხით ყველაზე მოთხოვნადი უბანი საბურთალოა. ამის შესახებ საუბარია მარია ჯგუფის უძრავი ქონების მომხმარებელთა მოლოდინების აქცევის შესახებ მომზადებულ კვლევაში. ამავე კვლევის თანახმად იკვეთება მოთხოვნა აგარაკებზეც. რაც შეეხება უძრავი ქონების შეძენის წყაროებს, კვლევაში წერია, რომ მომხმარებელთა 99% განიხილავს საცხოვრებელი ფართის შეძენას განმადებით, რაც
გადანაწილებულია საბანკო იპოთეკურ სესხებსა და დეველოპერული კომპანიის მიერ შეთავაზებულ შიდა განვადებაზე. სრული თანხა ბინის შესაძენად მომხმარებელთა მხოლოდ 11%-ს გააჩნია. უფრო მეტ დეტალზე უკვე სტუდიაში თათია ჩაფიჩაძესთან ერთად ვისაუბრებთ, რომელიც სტუმართან ერთად გვერდება. თათია, დილა მშვიდობის. დილა მშვიდობისა, ვიდრე სტუმართან გადავალ, მოკლედ გეტყვით კიდე მთავარ მიგნებებს. არია ჯგუფის მიერ მომზადებული კვლევის თანახმად COVID-19-ის შემდეგ 2020 წლისთვის უძრავი ქონების კერძო საცხოვრებელი ფართის შეძენით დაინტერესებული მომხმარებლების გადაწყვეტილებები და განწყობა შეიცვალა. უძრავი ქონების შეძენა გადაიფიქრა მომხმარებელთა 25%-მა, თუმცა აქვე აღსანიშნავია, რომ საცხოვრებელი ფართის შეძენაზე ფიქრი დაიწყო 9%-მა, რომელიც COVID-ამდე მსგავს გადაწყვეტილებას არ განიხილავდა. კვლევამ აჩვენა, რომ მომხმარებელთა 32.94% COVID-ამდე აპირებდა უძრავი ქონების შეძენას, მაშინ როდესაც COVID-ის შემდეგ ამას მხოლოდ თითქმის 19% აპირებს. მომხმარებლების უმეტესობა 79% საცხოვრებელი ფართის შეძენას აპირებდა საბანკო იპოთეკური სესხლის დახმარებით, ხოლო 19% დეველოპერული კომპანიის შიდა განვადებით სარგებლობას განიხილავდა. უძრავი ქონების შეძენისას შეფერხების ძირითად და თანაბარ მნიშვნელოვან მიზეზებად განიხილება დოლარის კურსის არასტაბილურობა, შემოსავლის შემცირება და საცხოვრებელ ფართებზე ფასების კლების მოლოდინი. ნინო ჯინჯელოვასთან არია ჯგუფის მართლ პარტნიორთან ვაგრძელებთ საუბარს, რომელიც ჩვენთან ერთად იმყოფება სტუდიაში. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოდი პირველ რიგში უფრო ვრცლად ვთქვათ, რა გამოიკვეთა კვლევის შედეგად, ანუ როგორც ვიცი, მოიცავდა მთელ საქართველოს, რეპრეზენტატიულია მთელ მოსახლეობაზე, ასე ვთქვათ და რა მთავარი განწყობები გამოიკვეთა COVID-ამდე და COVID-ის შემდეგ. რეალურად დღესდღეობით მოსახლეობის რა ნაწილია იპოთეკური ბინის შეძენით, უძრავი ქონების შეძენით დაინტერესებული. მოგესალმებით პირველ რიგში და მივესალმებით თქვენს მაყურებელს. დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. რაც შეეხება თვითონ კვლევის მიგნებებს, თვითონ კვლევა ითვალისწინებდა შეგვესწავლა მომხმარებლების განწყობები, ანუ იმ ადამიანების განწყობა, ვინც აპირებდა COVID-ამდე უძრავი ქონების შეძენას, ვინც დარჩა კვლევამ გადაწყვეტილებასთან ერთად და ვინც გადაიფიქრა. შესაბამისად, კვლევამ პირველ რიგში დაადგინა ის, რომ განწყობა მნიშვნელოვნად შეცვლილია, როგორც სიუჟეტის დასაწყისშივე აღნიშნეთ, თუ 32.94% მოსახლეობის, საქართველოს მოსახლეობის და ძირითადად კვლევა ასახავს შიდა ბაზრის, ასე ვთქვათ, ტენდენციებს, 32.94% განიხილავდა უძრავი ქონების შეძენას, სამწუხაროდ, ასე ვთქვათ, განწყობა შეცვლილია და დღეს უკვე თითქმის 19%-ამდე არის, ასე ვთქვათ, ეს მონაცემი დაფიქსირებული. რაც შეეხება ძირითად მიგნებებს, როგორც ესეთი მოსახლეობის რა ნაწილი განიხილავს, ისევ როგორც ბაზრის, ასე ვთქვათ, სტატისტიკური მონაცემები გვიჩვენებს, ძირითადი მოთხოვნა არის უფრო ხელმისაწვდომ უძრავ ქონებაზე. საბურთალო როგორც რეგიონი ლიდერობს, თუმცა შემდგომ უკვე მოყვება გლდანი, დიდი ღომი ვარკეთილი. რაც შეეხება მოსახლეობის კლასიფიცირებას, იმიტომ რომ ჩვენთვის სეგმენტაცია ძალიან მნიშვნელოვანი იყო შემოსავლების მიხედვით, პირველ რიგში და ასაკობრივი კუთხის თვალსაზრისით, ასევე დასაქმების სტატუსის მიმართულებით, ძირითადი აუდიტორია არის ნამდვილად დასაქმებული, ასაკობრივი ჭრილი 31-დან 45 წლამდე კატეგორიაში არის გადანაწილებული და რაც შეეხება შემოსავლებს, 500-დან 2500 ლარამდე ინდივიდუალურ ყოველთვიურ სტაბილურ შემოსავალს გულისხმობს. ბიუჯეტური ბინების შეძენით არიან უმეტესად დაინტერესებულები. სტატისტიკური მაჩვენებლებიც გვაჩვენებს, რომ დაახლოებით უხეშად რო ვთქვათ 60% ბაზრის გაყიდვებისას სწორედ ბიუჯეტურ ბინებზე მოდის. რა მიზეზით ყიდულობენ? აი ყველაზე მეტად, ანუ ალბათ საუბარია ახალაშენებულ ბინებზე, თუ გაქვთ ამ კუთხით შეშლა და რა არის მიზეზი? ვთქვათ, უმეტესად საქართველოში ყიდულობენ ტურისტული მიზნებით გასაქირავებლად. აი ამ თქვენ შემთხვევაში რა გამოიკვეთა? ჩვენ შემთხვევაში რაც გამოიკვეთა, ასე ვთქვათ, შეძენის მოტივები, ეს იყო ერთ-ერთი ძირითადი თემაც კვლევისთვის. 72% შენაძენს ანხორციელებს იმისთვის, რომ გაიუმჯობესოს საცხოვრებელი პირობები. თუმცა დაახლოებით 15-16%-ია იმ აუდიტორიისა და ეს ჩაშლილია ორ მონაცემში, რომელიც დამატებითი შემოსავლის წყაროდ განიხილავს, ანუ შევიძენ და გავაქირავებ და ასევე გვაქვს აუდიტორია, რომელიც უძრავ ქონებაში უბრალოდ ინვესტიციას ანხორციელებს. ანუ საქართველოში მოგეხსენებათ 15%, რომელიც ალბათ გასაქირავებლად აპირებდა შეძენას COVID-ის შემდეგ გადაიფიქრა. განსაკუთრებით გადაიფიქრა. ეცით როგორც საკითხი არის თვითონ აუდიტორია კვლევის ძალიან მნიშვნელოვანია რა რაოდენობის აუდიტორიას გამოვიკითხავთ. რესპონდენტთა რაოდენობა არის 469. შემდგომ უკვე ჭრილები რო ჩაგვეშალა ამ კონკრეტულ მოტივებთან მიმართებაში, უკვე ვალიდურობა და ზუსტ გადაჭრა დღეს თუ შემიძლია თქვა რომ 99%-იანი სიზუსტით მოსახლეობის განწყობა ესე შეიცვალა, მე უკვე ესე ჭრილებში შესაძლოა რომ ცოტა ქალაქებში, აი მაგალითად თბილისის გარდა თუ შეგვიძლია რომ თქვა სხვა ქალაქებზე, თქვა ბათუმში რამდენად აქტიურად აპირებდნენ უძრავად. ძირითადი მოთხოვნა თბილისია დაფიქსირებული გამოკითხულთა შორის. თუმცა გაჟღერდა ბათუმიც, გაჟღერდა მათ შორის ქუთაისი, გაჟღერდა თელავი და გაჟღერდა აგარაკების თემა. უბრალოდ ამ
გამონაცემების დეტალური ჩაშლისგან ჩვენ თავი შევიკავეთ, იმიტომ რომ ცალკე კვლევის საგანია იმისთვის, რომ სტატისტიკურად სწორი, ასე ვთქვათ, მაჩვენებლები მივიღოთ. ანუ სხვაობა როგორც წესი თბილისსა და სხვა შემდეგ ქალაქებს შორის ძალიან დიდია. ჩათვალეთ, რომ 95% ახლა უფაშად რაც. ფასებთან დაკავშირებით რამდენად რელევანტურია კვლევის საგანი არ ვიცი თუ არა, მაგრამ ფასები და სტიმულირების პროგრამა იქამდე გაკეთებული ეს კვლევა იქნება თუ არა ამ შემთხვევაში ხელი შემშლელი რომ ჯანსაღი ფას წარმოქმნა მოხდეს ბაზარზე. ნახეთ ფასებს რო შევეხებთ, თვითონ კვლევის მიზანი არ ყოფილა კონკრეტულად დეველოპერების მხრიდან ფასები შეგვესწავლა. აღსანიშნავია ასევე ის ფაქტი, რომ მომხმარებელთა უმეტეს ნაწილს ჯერ სასურველი ბინა არ ქონდა შერჩეული. მათ შორის მათაც კი, ვინც გადაიფიქრა. დაახლოებით 35%-ს ქონდა შერჩეული და გადაფიქრებულ აუდიტორიაში. დანარჩენი ნაწილი აი ამ მიმდინარე პერიოდში აპირებდა პროცესში იყო. რაც შეეხება ფასებზე რა ზემოქმედებას მოახდენს ზოგადად ხო, ან სუბსიდიას რა გავლენა შეიძლება ქონდეს. კვლევა ნამდვილად განხორციელდა სახელმწიფოს მიერ ამ ინიციატივის გაჟღერებამდე. ამიტომ ამ მხრივ მოსახლეობის დამოკიდებულება და განწყობა ბუნებრივია ვერ ვიკულიეთ. რაც შეეხება ფასების მიმართ 35% ამბობს იმას, რომ მაქვს მოლოდინი, არ ვჩქარობ, მაქვს მოლოდინი, რომ ფასები შეიცვლება. ზოგადად უძრავი ქონება ძლავრი ეკონომიკური სექტორია, თუმცა ამავდროულად არის საკმაოდ სენსიტიური. როგორც კი ეკონომიკაში რაღაცა ცვლილება ხდება, აუცილებლად აისახება ხოლმე მოლოდინი ყოველ შემთხვევაში ესეთი, რომ აუცილებლად აისახება უძრავი ქონების, ასე ვთქვათ, ფასებზე და ეს მოლოდინი ცალსახად ბუნებრივად დაფიქსირდა მომხმარებლებში. სუბსიდიის ნაწილს რო შევეხოთ, კვლევა მაჩვენა, რომ 79% უშუალოდ ბანკის, ასე ვთქვათ, საბანკო განვადებას განიხილავს უძრავი ქონების შენაძენის დროს. აქედან აქაც ორი ნაწილია ჩაშლილი, რომ არის აუდიტორია, რომელიც ფლობს დანაზოგს, რაც ბანკის პირობისთვის აუცილებელია, პირველადი შენატანი 10-დან 30%-მდე განიხილება ხოლმე. ზოგადად თან სუბსიდიაც ითვალისწინებს 10%-იან პირველად შემონა აქ მნიშვნელოვანია მხედველობაში გქონდეს რამდენად შემცირდა ხელმისაწვდომობა თუნდაც შემოსავლების შემცირების მიზნით იმ მოსახლეობაში, რომელიც ბინის ყიდვას განიხილავს იპოთეკაზე. რომ ის კატეგორია, რომელიც აპირებდა 500-დან 2004 წლამდე ზუსტად კლება ამ ტიპის ადამიანების აუდიტორიაზე. შესაბამისად შეიძლება ვივარაუდოთ, რომ ნაწილი დიდი ზუსტად ეს ადამიანები გადაიფიქრებენ ბინის ყიდვას და სტიმული რაც შესთავაზას ხელისუფლებამ რამდენად შეიძლება იყოს დამაბალანსებელი ამ დამაბალანსირებელი ცალსახად რთული, ამიტომ ძალიან ბევრი ნიუანსია. მეორე საკითხი, მე ვფიქრობ, რომ სტიმული უფრო იქნება იმ ადამიანებისთვის, თან სამხმარებლო ქცევაც საინტერესოა, სხვადასხვა უძრავი ქონების იპოთეკით შეძენის მიმართ უფრო მიდრეკილები არიან, მაღალმწყვეტელუნარიანი აუდიტორია, რაც ლოგიკურად გასაგებია, იმიტომ რომ სტაბილური შემოსავლები აქვთ. პროცენტულად რო ავიღოთ, ეს აუდიტორია უფრო არის, ასე ვთქვათ, მოწოდებული, რომ ასე ვთქვათ, საბანკო იპოთეკით შეიძინოს ბინა, ვიდრე თუნდაც ის აუდიტორია ცვლილება დაახლოებით 3-4%-ის შუალედში გვაქვს, მაგრამ მაინც და ამავდროულად სტიმულირებადი იქნება ჩვენი მოსაზრებით იმ აუდიტორისთვის, რომელიც გაჩნდნენ კოვიდის შემდგომ. ანუ არ ვაპირებდი შეძენას მანამდე, მაგრამ იმის გამო, რომ მე მოლოდინი მაქვს ფასების ვარდნის და ჩემთვის სახარბიელო შეთავაზების მოძიების ბაზარზე, შესაბამისად 9% ესეთი აუდიტორია დაემატა ბაზარზე. სახელმწიფო 4% სუბსიდირება შემოვა, ეს შეიძლება იყოს ზოგიერთი სტიმული. ამ შემთხვევაში უფრო მეტი სტიმული იქნებოდა თუ არა ბაზრისთვის რეგულაციების საბანკო, რომელიც გვაქვს, რომელმაც ჩვენ ვახსენეთ, რომ 60% დაახლოებით არის ისეთი კატეგორია მყიდველების, რომელიც შედარებით დაბალ შემოსავლიანი, ანუ დაბალ ბიუჯეტურ ბინებს ყიდულობენ, ხო? მათთვის მნიშვნელოვანი იქნებოდა თუ არა რეგულაციების ნაწილს შერბილება თუნდაც. მე ვთვლი პირადად, რომ რეგულაციის ზოგადად ამაში ვფიქრობ, რომ დეველოპერებიც ამეთანხმებიან და ალბათ ბანკის წარმომადგენლებიც უბრალოდ მათ გარეშე ძალიან რთულია, მაგრამ ჩემ სუბიექტურ დამოკიდებულებას გაგიჟღერებთ, რეგულაციის ნაწილის შემსუბუქების აუცილებლობას მე პირადად ვხედავ და რატო? ჯერ ერთი თუ გადავხედავთ 2018-2019 წლის გაყიდვებს, ნახავთ, რომ იპოთეკურ სესხებზე საკმაოდ დიდი, ასე ვთქვათ, წილობრივი მაჩვენებელი მოდის შესყიდვებში. რაც რა თქმა უნდა რეგულაციების შემდგომ შემცირდა. გარდა ამისა, იპოთეკური სესხი, რომელიც და ასე ვთქვათ, რომლის მიზნობრიობა უშუალოდ იყო უძრავი ქონების შეძენა, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაშიაც გაცემულა იპოთეკური სესხი. ხო, ამ შემთხვევაში დარღვევა როგორც ესეთი და პირის გაფუჭება მხარეთა შორის იყო ძალიან მინიმალური.
ამ 1%-იც 0.1 იყო ზუსტი პროცენტი ნამდვილად არ მახსოვს, ამიტომ სიზუსტის. ბანკების შემთხვევაში. ბანკების შემთხვევაში ვსაუბრობ. გარდა ამისა, ბანკს აქვს რა თქმა უნდა თავისი მექანიზმი, კონკრეტულად შეაფასოს პირი, რამდენად გადახდა უნარიანია თუ არ არის. დღევანდელი სიტუაციიდან გამომდინარე, კოვიდის სიტუაციას გულისხმობ იმის გამო, რომ ჯერ ეკონომიკამ საკმაოდ დიდი, ასე ვთქვათ, დარტყმა განიცადა და ჯერ სტაბილურობაზე, ვერც ვიტყვით, რომ მივიდივართ სტაბილურობის გზით, იმიტომ რომ ელემენტარული შემოდგომაზე რა სურათი გვექნება კოვიდის კუთხით არ ვიცით. აქ თვალსაზრისით მესმის ბანკების მხრიდან, ასე ვთქვათ, რისკების შეფასების ნაწილი, რომ არ ვიცით, რამდენ აუდიტორიას გაუფუჭდება კიდევ შემდგომში მომავალში შემოსავლების, ასე ვთქვათ, წყაროები. შეიძლება არც გაფუჭდეს და სტაბილურობისგან წავიდეთ, უბრალოდ ვერ ვამბობთ ვერაფერს. აქ კუთხით. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. ძალიან საინტერესო ტენდენციები გამოიკვეთება მომავალში ცისროვე ქონების ბაზარზე. მე მგონი ამ სუბსიდირების ნაწილშიც გაიაფება. მე მგონი ყოველ შემთხვევაში რაღაც თვეების განმავლობაში ალბათ გადავადდება. ამას თვითონ დეველოპერებიც ამბობენ, რადგანაც სუბსიდირება მოხდა, ისინი ფიქრობენ, რომ აღარ გაიაფდება უძრავი ქონება, თუმცა დავავალოთ სიტუაციას და მოვლენებს განვითარებას. ცოტა რთულია ვისაუბროთ იმაზე, რომ სუბსიდია რამდენად, ასე ვთქვათ, ზემოქმედებას მოახდენს ფასზე, იმიტომ რომ სუბსიდირება მე როგორც მომხმარებელს მიაფებს საბოლოო ჯამში კი ბატონო უძრავი ქონების თანხას, მაგრამ მიაფებს სესხს. ხო, მაგრამ ეს არ მგონი ისე დაასტიმული, რომ გაყიდვები, რომ მოთხოვნა ისეთი იყოს, როგორიც იყო, თქო. ხო, უბრალოდ რაღაც პერიოდში შემოვიდა რეგულაციების ნაწილი როგორ იქნება. ძალიან დიდი მადლობა, დიდი მადლობა არია ჯგუფის მართველი პარტნიორი იყო ჩვენი დღევანდელი რუბრიკის სტუმარი. მადლობა თათია ჩაფიჭაძეს ამ რუბრიკაში მასპინძლობისთვის, რომელიც ნინო ჯინჯოლოვას მასპინძლობდა. საქმიანი დილას ამით ვასრულებთ. საქმის კურს ეთერებში 8 დღის განმავლობაში. დროებით.